ბატონო, მომგესალმებით. და ჩვენ მართლაც განსაკუთრებული შეხვედრა გვაქვს. მადლობა მინდა უთხრა ყველას, ვინც მიიღო ეს წინადადება. ვარ ძალიან ემოციურად დაფრთული იმის გამო, რომ ბატონო გურამად ამერიკა რაღაც ხეობაში ძიმე პროცესები არისო და მე ვგადავდებ ყველაფერს და შემოგიერთები, თუ და ბატონი გურამ ქართველიშვილი სახლში უყურებ და ყველაფერს შემოგიერთებ. მინდა მადლობა უთხრა ქართველ ნინო ჩხობაძეს, რომელიც რომელმაც ასევე შეცვალა დღეს თავის პროგრამა. მე მინდა მოგახსენო თქვენ, რომ ყველა პიროვნებას გაუგზავნეთ, ყველას დღეს გამოქვეყნებულია სააგენტოებში, ტელევიზიებში, ყველგან თქვენ რომ წარმოიდგინოთ რა მდგომარეობა და რომ ვნახოთ, როგორ ქვეყანაში ცხოვრობთ. ეს არის რეალურად, როდესაც ეს ღონისძიება ცნობილია და 10 დღეა, 15 დღეა საუბრობთ, რომ შედგეს პირდაპირ დიალოგი. ყველა რაღაც მიზეზი მოიყვანა, რომ ამის გამო და იმის გამო, ზოგმა პანდემიის, ზოგმა რის გამო, ზოგმა რის გამო. ქუთაისის დეპუტატი ქუთაისში ვარო, მითხრან, ეს რაჭა-ლეჩხუმის დეპუტატი არ ჩანს, ყველაფერი დევს ფეისბუქზე, გვარების მიხედვით იყო ყველა გამოქვეყნება, ყველა, ესე ჩვენ მოვიწვიეთ, როგორც ეკონომიკის მინისტრი, გაუგზავნეთ ასევე კომიტეტის თავმჯდომარეს. ეს ქალბატონ ნინოს წინადადება იყო, რომ კომიტეტში შედგა ამის იმ პეტიცია წარადგინეს ახალგაზრდებმა და გაუგზავნეთ კომიტეტის თავმჯდომარეს. იქ ბატონი ლილუაშვილი უბრალოდ საუბრობდა, რომ თქვენ არ დაგავიწყდეთ $100,000 და მოვიწვიეთ ისიც, ანუ მოვიწვიეთ ბატონი დავით მიცხულავა, მოვიწვიეთ ბატონი პაატა ცინცაძე, ყველას როგორც შეიძლებოდა მივაწვდინეთ ხმა. ბატონი ანზორ ჭითანავა, ესე იგი შემდგომ სააგენტო, ეროვნული სააგენტო ბუნების დაცვის, იქ გამოდის მოადგილეა პიროვნება, რომელიც ამ საკითხებზე ძალიან ესეთ განმარტებებს აკეთებს. ყველა მოვიწვიეთ, სამწუხაროდ ხედავთ როგორ არის. მინდა ვიფიქრო და ეს იქნება ძალიან კარგი, რომ შემოგვიერთებიან რამდენიმე პიროვნება, მომაწოდა აგერ ინფორმაცია და ბატონმა ჯუმბერმაც მითხრა, რომ რეალურად პიტის დრო არის და რაღაც ანდროსავის გამო უჭირს მოსვლად, ვინც შემოგვიერთება ძალიან კარგია. ბატონი გიორგი ქუთათელაძე, ვისთან ერთადაც მე ვარ დღეს ამ დღევანდელის ორგანიზატორი, ისიც გზაშია და რაღაც შემოგვიერთება. მე მინდა მადლობა უთხრა ბატონ ამირან აქციაურს, რომელიც სწორედ ენერგეტიკის ინსტიტუტის დირექტორი, საერთოდ სერიოზული მოღვაწე კაცია, ტესლას წარმომადგენელი, უაღრესად საინტერესო წინადადებები მოგვაწოდა. ჩვენ ამ დღეს შემოგვიერთდნენ პიროვნებები, მოდით დაველოდოთ ყველას მოსვლას და მე ვისაც გაუჩნდება სურვილი, ყველას შევეხებით და გამოვაცხადებთ და ვიტყვით ამის თაობაზე. მე ძალიან მწუხარ, რომ რიონის ხეობაში ზუსტად ამ დღევანდელ დღეს დაამთხვეს და პოლიციის ძალით უნდათ მთის აფეთქება. და ეხლა მიდის, როგორც ითქვიანა, ესეთი ჩიკავ-ჭიკავი. ნუ რა იყო ეხლა ეს, როდესაც თქვა და ესეთ საუბარია, პირიქით დაუჭდეთ ერთად, მოვიდეს ყველა ტელევიზია, დავილაპარაკოთ. ჩვენ თუ მართალი ხართ ხალხო და ასე დიდ საქმეს აკეთებთ, ასე დაუბნელდით ამ ქვეყანაში, რომ ჩვენ არაფერი არ გვესმის და თქვენ ასე ძალით შეიძლება რაიმეს გატანა ქვეყანაში. ძალას ძალა დაუპირისპირდება და ხალხის ძალას ვერაფერი ვერ მოერევა. მიდის ყველაფერი იქეთკენ, რომ ხალხის ძალა რაღაც არნახულად შეიკრება. იმიტომ კი არა, რომ თქვათ, ჩვენ ხო არ მომბობთ, რომ არ აშენდეს ან აშენდეს. ჩვენ მომბობთ, რომ დავჭდეთ რა ერთად, იმიტომ რომ საზოგადოება ნუგაყავეთ. ენკამ თვითონ შექმნა ფეისბუქის გვერდი და გამოხავს ის ქართველები, რომელიც ამის მომხრეა და ყველა ამავე დროს სახელმწიფო აპარატის მუშაკია ძირითადში. ტელევიზია აკეთებს გადაცემას და ვთხოვეთ მას, რომ ჩართულიყო ამაში და ესე იგი მოყავს მხოლოდ მომხრეები, ანუ ხელისუფლების წარმომადგენლები გამოდიან. ბატონმა ისაკაძემ გააკეთა გადაცემა ძალიან ესე იგი ტელევიზიით და ბატონი პაატა ცინცაძე მიიწვია. მე რამდენიმე პიროვნების თანდასწრებით დაველაპარაკე მას და უთხარი, რომ ნუ გააკეთებთ ასე, ნუ დავაპირისპირებთ ხალხს, ან ერთად მოიწვიეთ ეს ხალხი ამას. ანუ ჩვენ ვართ დიალოგის მომხრე, ჩვენ ვართ ხალხის წინ ერთად დაჯდომის მომხრე, ჩვენ ვართ ერთობის მომხრე. ჩვენ ვამბობთ, რომ დასამალი რა გაქვთ ამ ხალხთან, ამ ხალხმა აგირჩიათ, ამ ხალხმა მოგიყვანათ, ამ ხალხმა მოგცათ ხმა, რომ პარლამენტში მიდით. რა არის ამაში ცუდი, რომ დავჯდეთ ერთმანეთთან მომხრე და მოწინააღმდეგე და ასე ცალ-ცალკე არ ვლაპარაკობდეთ? აი დღევანდელი
σαν χελιοσοπλευό πολιτικά. Ας είχω άντρε, ας έχλατς, αραπέρι αρίψουλευα. Λόγωρητσάνς αμίσχετ σου έσχε ουζλέον χωρούν χαλς. Με αρβέχευε, αιμ σαβίτς ρομέλης, τα καυσίρε μούλια, σωρέτε, τερτζιρόβιτ, με σέκητ χωτζάλιαν πέωρι μάξ, τα βελοδεύει ικνεύ, χελιοσοπλευής τα βίνμες αρωματγένλη μόβιδες, σεμογουέρτες, κάρετ ελοδεύειαν, καυχέλε μούλια χαλχή, ამოაცილებენ ზემო, დიდი პატივის ზემი, თუ ახლა ვინმე ჩაერთვება, ბარები ვინც დავასახელე, მოგძავდით ბატონებო, მოდით, აქ არ არის, ტყვიას არავინ ისმის, არავინ არსებს, აქ არის ლაპარაკის სიტყვაზე, ადამიანმა, რომელსაც ძმა ასეთ მდგომარეობაში ხავს, ბატონი გურამ ქართველიშვილი, გადადო ყველაფერი, მოვიდა აქეთ, ხომ? Ну, თანაც ახლა დღეს ორი დღე ესეთი პოსტები გამოაქვეყნა, რომ არც მეგონა, არც ვაპირებდი, რომ ამერიკა, იმიტომ რომ ვიფიქრე, მაგრამ ტკივა აწუხებს, უნდა რომ შეიცვალოს ეს, ხომ? Ну, თქვა, ეს ხო არ არის, ეხლა ის ხო არ ითხოვს, რომ პრემიერ-მინისტრად დამნიშნეთ და პარლამენტის თავმჯდომარედ დამნიშნეთ. არის ქართველი მამულიშვილი, ზედი კაცი, რომელსაც აქვს, მან გუშინ გამოაქვეყნა ისეთი დადომეთ ჩემ მოსაზრება დავწეროს, მხოლოდ გაბედულ კაცს შეუძლია დაწეროს და გაბედულმა კაცმა ვიღაცა შეიძლება რაღაცაში დაეთანხმოს, არ დაეთანხმოს, მაგრამ ეს დიდი გაბედულების გარეშე ასეთი რამის გაკეთება შეუძლებელია. თანაც ამავდროულს ღვთის მოშიშობით და ეკლესიისადმი ძალიან დიდი პატივისცემით, პატრიარქისადმი იგივე რადნაბიჯის გადადგა პატრიარქისადმი დიდი პატივისცემით, რო არ კონოდა იმ ჯილდოს წონა, მაშინ ამ გადაწყვეტილებას კი არ მიიღებდა რა, ანუ ხალხი ამას ვერ ხედავს ესე. მე ამით ხოლოდ ენერგეტიკას არ ვეხები. მე ვამბობ იმას, რომ მინდოდა რომ ბატონ გურამს ხოვე რო თქვენ თქვით პირველი სიტყვა არაობით და მაშინ ბატონ გურამ ჩვენ შეთანხმება იყოს ასეთ რომ ბატონ ნინოს მოუსმინოთ. ბატონ ამირას მოუსმინოთ, აქ ენერგეტიკოსები არიან, კიდე ვიღაც შემოგვერდება და თქვენი და ჩემი სიტყვა ემოციური იქნება და იქნება ბოლოსკენ, აი ეს ჯობია. ბატონი, მაგეთ მომძავნე. არა, ჯობია. მოგესალმებით ყველას, დიდი მადლობა. მართალია შეხვედრა როგორც მე დავტოვე ხაც მიმდინარეობს, მაგრამ შევეცდები ძალიან მოკლედ მოგახსენოთ არსი იმ პრობლემებისა, რასაც ჩვენ ვხედავთ. მე ვილაპარაკებ სუფთა პროფესიული კუთხით, სხვა არაფერს არ შევეხები ამ ეტაპზე. ეკონომისტებს ვიცებს საშუალება, რომ თვითონ განსაჯონ, რა ჯობია როგორ ჯერდებიან, თუმცა ამის ამ საკითხების უკანაც გავართ და რაღაცა შესწავლებით გასაცმობთ. ჩვენ რამდენიმე თემა გვაქვს პრობლემატური, რომელსაც ვხედავთ ამ კაშხალთან დაკავშირებით, ორ კაშხალთან, უფრო სწორად, პირვანდელი პროექტი იყო სამკაშხლიანი. დღევანდელი პროექტი არის ორკაშხლიანი. ჩვენ ვამბობთ, რომ თან კონსტრუქცია კაშხლის არის შეცვლილი და ეს კაშხლის კონსტრუქცია შეიცვალა წინა წელს ფაქტობრივად. დღეს ის არის გრავიტაციული, თუმცა პირვანდელი ვარიანტი, პირვანდელი ასე ვთქვათ, პროექტი იყო თაღოვანზე აგებული, მე იყო თაღოვან გრავიტაციული, დღეს არის გრავიტაციული სუფთა. ეს ნიშნავს იმას, რომ ნუ ზოგადად რანჟირებაში კაშხლების ითვლება, რომ ერთ-ერთი ყველაზე მდგრადია შედარებით, თუმცა ის პრობლემები, რომელიც ჩვენ გვაწუხებდა, როგორც პირვანდელ პროექტში, იგივე მდგომარეობაში ვართ ამ პროექტთან მიმართებაში, რადგანაც დღესაც ვთვლით, რომ ყველა კვლევა, რომელიც არის საჭირო, არ არის ბოლომდე ჩატარებული. პირველ რიგში დავიწყებ იქედან, რომ მე არ შევეხები ძალიან წიაღისეულს, უბრალოდ ვიტყვი, რომ შიგნით ხეობაში, იმ ხეობაში, სადაც უნდა აშენდეს ეს ორი კაშხალი, არის დაახლოებით 17 მეცხრე გრავიტაციული კერა და სადერევაციო არხი, რომელიც გადის ამ ახალ კაშხალთან დაკავშირებით, საიდანაც უნდა მოხდეს წყალადება, გადის ერთ-ერთ მეცხერში, რომელზეც ბევრი გეოლოგი ამბობს, რომ ეს არის ნახევრად სტაბილიზებული მეწყერი. თან ნებართვაში, რომელიც გასცა გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის სამინისტრომ, შიგნით წერია, რომ კვლევები ამ სადერევაციო არხთან დაკავშირებით უნდა გაგრძელდეს და მათ თან უნდა აშენონ და თან უნდა გამოიკვლიონ, როგორი მარშრუტით გაივლიან სადერევაციო გვერდს. ეს უკვე პრობლემას ვხედავთ ამაში, იმიტომ რომ ეს არის მეწბრული ტანი და შესაბამისად მიუხედავად იმისა, რომ ნახევრად სტაბილიზებულია, რა მოხდება ამ თაზე ჩვენ არ ვიცით. გომის მეწყერზე ვლაპარაკ. ზემოთ ჩვენ გვაქვს ძალიან დიდი დერჩის მეწყერი, რომელიც არის
საკმაოდ პრობლემატური, ჩვენ თავის დროზეც ვთხოვდით ენკასარა ამ შემთხვევაში Clean Energy-ს, რომ ნებისმიერ გეოლოგიური კვლევა ყოფილიყო დამყარებული ანალოგიაზე, რაც გააკეთა ლაჯანურმა, იმიტომ რომ ლაჯანურმა გამოიწვია გარკვეული გრავიტაცია, ესე ვთქვათ, მეწყრული პროცესები და შეფასებები გაკეთებულიყო არახაერიდან, არამედ გაკეთებულიყო ანალიზის თვალსაზრისით. ესეთი. ამას მეტი აღარ დავუბრუნდები, უბრალოდ ვიტყვირო აქ გარკვეულ საფრთხეებს, რა თქმა უნდა, ვხედავთ და ვხედავთ იმიტომ, რომ ჩვენ არ ვიცით დასიდან წყლის საკითხს. დღევანდელი მოცემულობით ამ პროექტის კაშხლის სიმაღლე არის გაზრდილი, კაშხლის ტანი გადატანილია კილომეტრ ნახევარზე ზემოთ, ხეობის ზემოთ, ანუ შეცვლილია, ანუ პირვანდელ კვლევებთან მიმართებაში, შესაბამისად ამას დამატებითი კვლევები ჭირდება, რაც მიუთითებენ თვითონ ნებართვაში სამინისტრო, რომ კვლევები არის საჭირო და გარდა ამისა, ჩვენ ვთვლით, რომ არ არის ბოლომდე გააკეთებული ანალიზი კლიმატთან მიმდინარე პროცესებზე, იმდენად რამდენად წინა წელი 2020 საკმაოდ ნაკლებად წყლიანი, უფრო ნაკლებად ნალექიანი იყო და პრაქტიკულად ყველა კაშხლიან პროექტებში, სადაც ჩვენ გვაქვს წყალსაცავები, ყველგან მოხდა გარკვეული პრობლემები, ანუ მინიმუმამდე იყო ყველა დონე წყლის დაცემა. დღევანდელი მდგომარეობით ჩვენ ვამბობთ, რომ რიონს აგრეთვე აქვს პრობლემა, თვითონ პროექტშიც ჩანს ამის შესახებ, რომ ჰქონდა ძალიან ფართო განხილვა სპეციალისტებთან ერთად და ვამბობთ, რომ პრობლემატურია, მიუხედავად იმისა, რომ მათ ვერ მონაცემებს ვეპნობოდით, პროგნოზი არის არასაიმედო იმ თვალსაზრისით, რომ აგრეთვე კვლევებში, ოღონდ სხვა ტიპის კვლევებში არის გაკეთებული, რომ დაახლოებით 6-დან 7%-ამდე უახლოეს პერიოდში შემცირდება წყლის ჩამოდინება და ის, რომ კაშხალს აკლია წყალი, ანუ შეიძლება დააკლდეს წყლის მოცულობა, თვითონვე დოკუმენტში ჩანს, იმიტომ რომ აქ არ არის საუბარი მარტო რიონის წყალზე, არის ლაპარაკი ცხენის წყლის აღებაზეც დამატებით. აგრეთვე ჩვენთვის გაურკვეველია რა მდგომარეობაშია მყინვარები, რომლებიც იძლევიან, იმიტომ რომ ჩვენ მდინარეები ნაწილობრივ არის როგორც წვიმის გენერაცია, წვიმიდან წამოსული წყლით ივსება, ამის გარდა ნალექზე აქვს დამდიდი მნიშვნელობა, აგრეთვე არის მყინვარების ნობასთან მიმართებაში. ბოლო პერიოდში საქართველოში მყინვარების ნობა დაახლოებით 1/13 არის შემცირებული, შესაბამისად ეს არის მტკნარი წყლის ბასეინი, რეალურად და ეს არის მარაგი, რომელიც ჩვენ გვქონდა, ჩვენ გვაინტერესებს რა დონეზე, რომელ წერტილში შეწყვიტა მყინვარი წყლის მოცემას ზოგადად. ანუ ეს პროგნოზი გვინდოდა რომ დაგვენახა დოკუმენტებში, იმიტომ რომ შეიძლება 15 წელია დაახლოებით მოცემული, როცა გენერაცია უნდა მიაწოდოს ამ კომპანიამ საქართველოს, შემდეგ შეუძლია რომ გაყიდოს ეს ენერგია, ეს იწერია ხელშეკრულებაში. შესაბამისად ჩვენ ვამბობთ, რომ ექნება კირიოს წყალი იმდენი, რომ საკმარისი. აგრეთვე ყველა წინა მონაცემებით, ჩვენ სპეციალურად დავეყდერით მაშინდელ ჰიდრომეტის მონაცემებს 90-იან წლებში გაკეთებული კვლევით, ჩვენ ვიცით, რომ ამ მონაკვეთში გარკვეულად რიონის წყალი ქრება, ანუ გადადის მიწის ქვეშა წყლებში. ეს ბოლომდე შესწავლილი ეს მოვლენა არ არის, თუმცა ეს დაფიქსირებულია ჰიდროლოგების და ასე ვთქვათ კვლევარების მიერ თავის დროზე, არსებობს ეს კვლევები და დევს ეს კვლევები დღეს გარემოს დაცვის სააგენტოში. ანუ ეს არ არის ბოლომდე გარკვეული, ამგვარად მასა წყლის იქნება საკმაოდ დიდი და ჩვენ გვაინტერესებს სადრენაჟო მდგომარეობა, დრენაჟი წყლის როგორი მოხდება, იმიტომ რომ ეს კვლევები აგრეთვე არ არის ბოლომდე გაკეთებული. რა მოხდება ქვედა ნაწილში კაშხლის ქვემოთ აგრეთვე არ ვიცით, იმიტომ რომ შეიძლება მივიღოთ უფრო ცუდი სიტუაცია, ამას ჭირდება ისევ კვლევა და ჩვენ ვთვლით, რომ ეს არის ერთ-ერთი მძიმე საკითხი, რაც გამოწვეულია რა თქმა უნდა გლობალური კლიმატის ცვლილებებიდან გამომდინარე, თუმცა გარკვეულ პროგნოზირებას მსოფლიოში ყოველთვის ექვემდებარება და გარკვეული სცენარები უნდა იყოს.
მეორე პრობლემა, რა თქმა უნდა, დგება უკვე სოციალური მდგომარეობა თვითონ მოსახლეობის, გარემოს ზემოქმედების შეფასების პროცედურა ითვალისწინებს, რომ აუცილებლად უნდა იყოს სოციალური გარემოზე შეფასება გაკეთებული, ანუ მოსახლეობის ინტერესების დაცვის მიზნით, არა მარტო პირდაპირის, როგორც ჰქვია კომპენსაციის გაცემა, არამედ რა მოხდება თუმდაც ზედანაწილში, კაშხლის ზემოთ და რა მოხდება იმ მოსახლეობას და მემართებაში, რომელიც რჩება ქვემოთ, თუ სადრენაჟო წყლებმა არაპროგნოზირებულად დაიწყო გაჟონვა კაშხლიდან. ყოველ შემთხვევაში ფილტრაცია ნამდვილად იქნება და დამატებით ამის შესახებ თვითონ გარემოსდაცვის გადაწყვეტილებაში პირდაპირ წერია, რომ ეს კვლევები ამ კომპანიამ უნდა გააკეთოს. ოღონდ როდის არ ვიცით, იმიტომ რომ უნდა გააკეთოს. წერია, რომ ეს აუცილებელი პირობაა გაკეთებისა ამ კვლევების. ამის გარდა პრობლემას ვხედავთ, რა თქმა უნდა, მიკროზონებთან დაკავშირებით, თვეშის ვენახები არის პრობლემატური, მე ძალიან დიდხანს ვმტკიცებდი გარემოს დაცვის სამინისტროს, რომ მეთოდოლოგია, რომელიც იყო ამ კვლევით, რაც წელიწადს წარმოგვიდგინა, ჩვენთვის არ არის ფლად, ასე ვთქვათ, მორგებული, იმიტომ რომ მეთოდოლოგიურად ეს კვლევა და გამოკვლევა გააკეთეს ექსპერტებმა საფრანგეთიდან და თურქეთიდან, არც ერთი მეღვინე ქართველი არ იღებდა ამაში მონაწილეობას მიკროკლიმატის ზონასთან მიმართებაში და შედარებითი ანალიზი გაკეთებულია ჟენევის ტბის, კანადის ტბის და ერთ-ერთი თვალმეშლება აფრიკის ტბის, ასე ვთქვათ, გავლენაზე. ეს იქნება ხელოვნური წყალსაცავი შესაბამისად ის სხვა გარემოებას შექმნის და ჩვენ არ ვიცით. თვითონ შიგნით ამავე კვლევაში წერია, რომ იქონიებს ზემოქმედებას 100 მეტრიან მონაკვეთზე, მაგრამ აუცილებელია დამატებითი კვლევების გატარება, თუ შეიცვლის ტვიშის ცოლიკაური გემოვნებას, მაშინ კომპანია იფიქრებს, რა უნდა გააკეთოს შემდგომში. ეს უკვე აბსურდია, იმიტომ რომ მიკროკლიმატი რო შეიცვლება, იმის უკან დაბრუნება ცოტა არის ძალიან რთულია, თუ არ მოხსნი იმ ფაქტორს, რომელიც ზემოქმედება მოახდინა ამ პრობლემებზე. ეს რატო ვამბობ, რომ ეს სოციალური საკითხია, იმიტომ რომ იქ არის ბევრი ადამიანი, ვინც ახლა იგივე ეკონომიკის სამინისტროს მხარდაჭერი ძალიან ბევრი ვენახი გააშენა, ემზადება თავისი ეკონომიკური გათვლის და ასე ვთქვათ გარკვეული მოგებების ნახვისთვის. ამიტომ ვფიქრობდით, რომ ანალიზი, ხარჯსარგებლობიანი ანალიზი უნდა გაკეთებულიყო და წინ უნდა უსწრებდეს პროექტს ასეთი ტიპის პროექტებს ყოველთვის, რა ურჩევნია ქვეყანას, რომ არჩევითად ყოფილიყო დადებული. ყოველ შემთხვევაში ეს არის ის კითხვები, რომელიც ჩვენ დღესაც გვეპატება და მე აბსოლუტურად გეთანხმება დადებულ. ჩვენ ცოტა უცნაურ მდგომარეობაში ვართ, როცა ჩვენ ვამბობთ, ასე ვთქვათ, არამომხრეები, მოდი ვიტყვი ასე, ფლატ არამომხრეები ესეთი ტიპის პროექტისა და ვამბობთ, რომ გარკვეულ პრობლემებს ხედავთ. ჩვენ პასუხობენ უკვე სხვა ეთერებში სხვა სპეციალისტები და ვთხოვთ, რომ ჩვენ ვთხოვთ, რომ მოდით პირდაპირ დავჯდეთ და ერთად ვისაუბროთ. იმიტომ რომ სულაც შესაძლებელია, რომ გარკვეული პრობლემებზე პასუხები უნდა იყოს გაცემული, თუ ამას ვერ ვკითხულობ დოკუმენტებში, მაგ შემთხვევაში პირისპირ უნდა გვიპასუხოთ, სად რა ხდება. ამიტომ ჩვენთვის ეს პროცესი გამოდის, რომ ცალმხრივია ყველა მხარისთვის და ჩვენ ვამბობთ, რომ მოდით გავხსნათ დისკუსია და ერთობლივად ველაპარაკოთ. ის, რომ წყლის ნაკლებობა არის რეალურად საქართველოში და ის მითი, უბრალოდ ვამბობთ მითი უკვე, იმიტომ რომ ყველას გონია, რომ დასავლეთ საქართველო ძალიან მდიდარია წყლის რესურსებით, თლად ესე ბოლო პერიოდში არ ჩანს, იმიტომ რომ ძალიან ბევრ მოსახლეობამ, ბევრ ადგილას დასავლეთ საქართველოში ჭებზე დააგრძელა, ასე ვთქვათ, თოკები, იმიტომ რომ გრუნტის წყალი ჩავიდა ძირს და ეს ერთ-ერთი მანიშნებელია, ერთ-ერთი ინდიკატორია იმისა, რომ კლიმატის ცვლილება ნამდვილად დგას. და ეს
რამდენიმე ფაქტორი არსებობს, რომელიც ამას მიუნიშნებს და ჩვენ საერთოდ ვამბობთ, რომ ზოგადად ჩვენი მოთხოვნა ორგანიზაციის, როცა ვთხოვეთ თავის დროზე, რომ ნუ გავაკეთეთ ისეთ პროექტებს რიონზე, სანამ არ იქნება რიონის აუზის მართვის გეგმა დადებული, როცა გვეცოდინება რაში გჭირდება წყალი, იმიტომ რომ ეს წყალი ჭირდება როგორც სასმელად, ასევე სარწყავად, ასევე თუმცა ყველას გონია, რომ დასავლეთ საქართველოში წყლა აღარ არის საჭირო, პირიქით დღეს უკვე დგება ის სეზონი, როცა წყალი ჭირდება მოსახლეობას. ამიტომ რიგითობით ყოველთვის იდგა ესე: ჯერ სასმელის უზრუნველყოფა ხდებოდა, მერე სარწყავის და შემდეგ ხდებოდა ენერგეტიკისთვის წყლის მიცემა. აქედან გამომდინარე, მიუხედავად იმისა, რომ დანახარჯიანი არ არის წყალი, ასე ვთქვათ, ენერგეტიკა უშვებს ამ წყალს ისე ქვედა ნაწილში, ქვედა ბიებში მდინარეს, მიუხედავად ამისა, ეს ყველაფერი ექვემდებარება დათვლას. ამიტომ ვფიქრობდით, რომ საუზო მართლის გეგმის შემოღება პირველ რიგში და ანალიზის გაკეთება არის ძალიან მნიშვნელოვანი. აგრეთვე ჩვენთვის ძალიან პრობლემატურია, რომ კატასტროფების რისკები ბოლომდე დათვლილი არ არის. და ვფიქრობთ, რომ ამას უნდა სერიოზული ანალიზი, იმიტომ რომ ბოლო პერიოდში განვითარებულმა მოვლენებმა, თუმდაც ბოლო წყალდიდობამ, მიუხედავად იმისა, რომ ბევრი ექსპერტი მიმტკიცებს, რომ შეიძლება ასტრალოგიაში ერთხელ იყოს, დღევანდელ დღეს ზოგადად ევროპაშიც გათვლა ხდება უკვე 1000-წლეული მოვლენით და არა 100-წლეულით, იმიტომ რომ კლიმატის ცვლილებამ სულ სხვა გარემოებები დადო წყალუხვთან და წყალ რაოდენობასთან წყლის და თვითონვე მათივე ექსპერტები ამტკიცებენ, რომ ჩვენთვის აბსოლუტურად გაუგებარია, რატო მოდის წყალუხვი რიონი ზამთრის პერიოდში, იმიტომ რომ თითქოს არ უნდა მოდიოდეს მაგ პერიოდში. იმიტომ რომ ტემპერატურა საკმაოდ მაღალია, ზუსტად ერთი კვირის წინ დასავლეთ საქართველოში 26 გრადუსი დაფიქსირდა, რაც საკმაოდ ექსტრემალური ტემპერატურაა ზოგადად დასავლეთ საქართველოში თებერვლისთვის დასაწყისში. ამიტომ ვფიქრობთ, რომ ჩვენ მარტო ამ ჰესზე არ გვაქვს საუბარი, ჩვენ გვაქვს ზოგადად ყველა ენერგეტიკულ ჰიდროელექტროსადგურთან მიმართებაში, რომ უნდა იყოს გადათვლილი იმ გარემოებიდან გამომდინარე, რა გამოწვევებს ჩვენ კლიმატი გვაკეთებს, მთლიანობაში პოტენციალი უნდა იყოს თავიდან შეფასებული ყველა ჰიდროტექნიკური ნაგებობის. ამიტომ ჭირდება, არ ჭირდება, როგორი უნდა მოხდეს, რა უნდა გაკეთდეს, ეს უნდა გამოვიდეთ იქედან. მე ყოველთვის ვამბობდი და ვიწყვე, რომ უწყლოთ ტურბინა ვერ ინტრიალებს და იმედია, რომ ეს მნიშვნელოვანი ფაქტორია. ამიტომ თუ ჩვენ არ გვაქვს ის რესურსი, ან არ გვყოფთ ის რესურსი, რომელიც არ გვაქვს, უნდა ვიფიქროთ, როგორ უნდა გავაკეთოთ მისი აკუმულირება, ან რა უნდა გავაკეთოთ და იქნებ ჯობდეს, რომ ხეობა შევიდარჩუნოთ, იმიტომ რომ ამ ხეობაში ნალექების რაოდენობა ისედაც მწირია, იმიტომ რომ ეს არის მერიდიანული ხეობა და 1400-ზე მეტი არ ფიქსირდება კვლევებიდან გამომდინარე ნალექის მოსვლა. შესაბამისად ვფიქრობთ, რომ ამას ანალიზი ჭირდება. თვითონვე ექსპერტებს ამ დადებული, რომ 6-7% იქნება კლება წყლის რესურსების დასავლეთ საქართველოში ამ რეგიონში. როცა ბედნიერება, როცა ექსპერტს უსმენ, სასიამოვნოა, ძალიან მიგვით, ეხლა ძალიან კარგი იქნება, რომ ვიმეს ჰქონდეს საწინააღმდეგო, ჩვენ სპეციალურად არ გითხეთ, შეიძლება აქ ვინც ხართ დამდებით თქვენ, შეიძლება ზოგიერთი მომხრე ხართ, ზოგი მოწინააღმდეგეა, შეკითხვები იყო, შეიძლება ქავდოდი. თუ ქავდონინოსთან არის შეკითხვები, რომ გაჩნდება პროცესშიც, მაგრამ მე ვიტყოდი ერთ შეკითხვას დავსვამდე. ქავდონინო, როდესაც ქართული ოცნება მოვიდა პროექტით, რომ დიდ ხესებს არ აშენებდა საქართველოს ხოსორი ეს. კი ბატონო, 2012 წელს პროგრამაში ეს იდო სოფლის მეურნეობას მიხედავდა. ესე იგი, ეს იყო მთავარი. აი, სწორია თუ არა, აი უბრალოდ ყველას ვეკითხები, სწორია თუ არა ის, რომ როდესაც პოლიტიკოსი ან პოლიტიკური ორგანიზაცია მოდიხარ არჩევნების წინ, პირდები, სულ მცირე უნდა განუმარტო მაინც მოსახლეობას, რატო ცხლია ამას. მე არ ვამბობ იმას, რომ არ შეეცვალათ. მაგრამ საუბარი, რომ თავარი ეს იყო, ხალხს ეს უთხარი, არასდროს არჩევნების წინ არ გითხოვს, რომ ხეს ააშენებ. პირიქით ამბობდი, რომ არ ავაშენებ. და ცხლი ამ გადაწყვეტილებას, სწორია თუ არა დასმა საკითხის, ამ შემთხვევაში მე როგორც
პოლიტიკოსი კითხულობ, რომ ელემენტარული პოლიტიკური კულტურა არის ადამიანებს განუმარტო. ბატონებო, ჩვენ ეს კი ვთქვით, მაგრამ ვცვლით ახლა ჩვენ მოსაზრებას ამ და ამ არგუმენტის გამო. საკითხს ვაყენებს, ორად ვეუწი რაღაცა ყვა რა. ერთი ეს რაც მინდოდა და მეორე ქალბული. აი მე მქონდა საუბარი გუშინ ძალიან საინტერესო ორგანიზაცია საერთოდ, რომელიც ამ ციაღისეულზე მუშაობს ინსტიტუტი. ბატონი აკადემიკოსი პატაშიძე გახლავთ იქ დირექტორი. მასთან მქონდა საუბარი და ძალიან შეწუხებულია, რომ ჩვენ არაფერ კვლევას არ მიკეთავენ. ესე იგი, კვლევებს აკეთებენ სხვები, ანუ რეალურად ინსტიტუტი, რომელიც ციაღისეული ყველაფერი ეცენი, აი მას მე მინდოდა რომ ისგან მიმეღო და მე ვიფიქრე რომ თუ მეტყვის ბატონი რევას პატაშიძე იმას, რომ ჩვენ გამოვიკვლიეთ და ის მაინტერესებდა როგორი იქნებოდა მოსაზრებები მისი. აბსოლუტურად არაფერში მონაწილეობა არ მიუღია. ირიქით მეუბნება, ეხლა ვამბობ მეორე გვარს, მანდ იყო ადრე ბატონი დათო არევაძე. ბატონ დათო არევაძეს ერთ-ერთ უსერიოზულეს, სწორად ვამბობ ბატონი, ნუ უსერიოზულეს პიროვნებას, გეოლოგს აქვს ინფორმაცია და მონაცემები იმის თაობაზე, რომ აქ ძალიან სერიოზული საბადოებია ოქროსი და სხვა. მე მისგან მომისმენია ამ დღეებში კიდე დავითადფირე, კიდე ვნახეს ყველაფერი. ეხლა ეს მე ხო არ ვამბობ იმას, რომ დადასტურებულია, მე ხო არავის არ ვეუბნები იმას, რომ თქვა აი რატო არ შეისწავლეთ. კაბოტონ ნინო მინდა დავიმოწმეთ რამეში. წერია თუ არა კაბოტონ ნინო ამ ხელშეკრულებაში, რომ თუ მშენებლობის პროცესში აღმოჩნდება რაიმე ესე იგი ციაღისეული, ლიცენზიის გარეშე მეორე დღიდანვე შეუძლიათ მისი წარმოება. მათ უწერიათ ესეთი რამ ხელშეკრულებაში, ეს ფართულ ვერსიაში კითხულობთ, მაგრამ ამიტომ ვერ ვაკეთებ კომენტარს ამასთან დაკავშირებით, მაგრამ ვიტყვი როგორ წერია, რომ ყველა ის სამშენებლო მინერალური მასალა, რომელიც მათ ჭირდება, ისე მათ უნდა მიიღონ ლიცენზიის გარეშე ამ ხეობაში თვითონვე და დასხვა ციაღისეული. აი დასხვა ციაღისეული. წერია თუ არა ინგლისურ ვერსიაში, რომელიც ჩვენ ახლა ეკონომიკის სამინისტროს რომ მოგვაწოდოს, არ ვიცით. ამიტომ გვაინტერესებს, იმიტომ რომ პრევალირებს ინგლისური ვერსია, წერია რომ საქმე გაირჩევა საფრანგეთის არბიტრაჟში, შესაბამისად ინგლისური იქნება პირველადი, ასე ვთქვათ, და მინდა რომ წავიკითხოთ ინგლისური ხელშეკრულება, ინგლისური ენოვანი, იმისთვის რომ ზუსტად ვთქვათ რა წერია საბოლოო ჯამში. ბევრი რამე წერია ესეთი გაუგებარი ხელშეკრულებაში, რაც მაგალითად ჩემთვის, როგორც ეკოლოგისტვის, ბიოლოგისტვის, ტექნოსისტვის და ზოგადად გარემოს დამცველისთვის არის გაუგებარი, იმიტომ რომ როცა მე მწერია, რომ მზეს იონურ გამოსხივება არის ფორს მაჟორი ბუნებრივი, ეს მზე რო კაშკაშე ბუნებრივი ფორს მაჟორია, ჩემთვის ცოტა გაუგებარია ჩანაწერში. მზე რო კაშკაშებს ბუნებრივი ფორს მაჟორია. ეს ძაღლების ორალური ვაქცინაცია. ესეთი ხელჩანაწერი არსებობდა ხუდონის ხელშეკრულებაში, ჩვენ ძალიან დიდი ძალისხმევით არასამთავრობო სექტორმა შევეცადეთ და გავასწორებიეთ და ეხლა ისევ წავიკითხე ამ ხელშეკრულებაში, ცოტა არ იყოს ძალიან გამიკვირდა. და ერთი აი გუშინ მე მითხრა კალოდონინო ბატონმა რევას პატაშიძე მითხრა, რომ ჩვენ გვაქვს შესავლელი და სილვა, რომელიც არის ძალიან დიდი იქნება. ეს იქნება კატასტროფული და ჩვენ ვიცით, რომ თავის დროზე როცა კეთდებოდა პროექტი ნამოხან კასკადთან დაკავშირებით, პირველი დიდი პრობლემა იყო ფოთთან მიმართებაში. ვიცით. და ეს არის საკმაოდ სერიოზული საკითხი. ჩვენ აგრეთვე სვამ საკითხს და ახალგაზრდების სვამ საკითხს, რა ეშველებას უთხს, როგორი რეგულირებით გამოუშვებს წყალს, იმიტომ რომ როცა გაივსება გარკვეულ დონემდე წყალსაცავი, ის უშვებს ქვედა ფარებს და ხდება ჩარეცხვა. ასე ვთქვათ, იმ დასიმულისა რაც არის. რა მოხდება ქვედა ნაწილში მდინარეზე ჩვენ არ ვიცით.
იმიტომ რომ ამ შემთხვევაში თან იმ პერიოდისთვის შეიძლება ეს მოხდეს, როცა იწყება ტოპობა ზუთხის. ზუთხი სამტრედიამდე ამოდის ფაქტობრივად და მეორე ვარ მოძრაობს, იცით თქვენ პატრიამორ ამის შესახებ, ჩვენ ვაცხელი სიყვაქვემოთ. შესაბამისად ეს უკვე პრობლემა გვაქვს. ის რომ დასილვა არის მაღალი, აი ეს ჩანს როგორც გუმადგესზე, რიონხესზე და ვაცხელზე ხედავთ. რეალურად ხედავთ, რომ პრობლემები გვაქვს. შესაბამისად აქაც იქნება ეს პრობლემა, ვიცით, იმიტომ რომ იქ არის კასტული, აგრეთვე კასტული წარმონაქმნები გვაქვს ჩვენ ძალიან ბევრი ამ ზონაში. ამიტომ ჩვენ არ ვიცით რა მოხდება და გვინდოდა რომ ეს ინერტული მასალა ყოფილიყო დათვლილი და დაახლოებით რა დონეზე იქნება ამოვსებული და როდის ამოივსება კაშხალი, ეს ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორია. რიონი საერთოდ მძიმე მდინარეა, ცოტა უცნაური მდინარეა, მთის მდინარეა, მას თავისი гидрология ცხადია და სხვანაირად მოქმედებს. ამიტომ ჩვენ არ ვიცით და ამიტომ ვამბობთ, რომ ამან შეიძლება დამატებითი პრობლემები შექმნას. ჩვენთვის გაუგებარია, როგორ უნდა მოახდინოს კოორდინაცია კომპანია სხვა ზედა ბიევში და ქვედა ბიევში არსებულ ჰიდროელექტროსადგურებთან, როდის იქნება წყალგაშვება დაშვებული შექმნა. ეს სახელმწიფოს ფუნქცია, ეს ვერ იქნება კომპანიის ფუნქცია, თუმცა ეს უწერია, როგორც ონის გასაც უწერია, ისევე უწერია ამასაც, რომ ენკასაც, რომ მან უნდა გააკეთოს კოორდინირება სხვა, ასე ვთქვათ, ჰიდროტექნიკურ ნაგებობებთან მიმართებაში. ცოტა გაუგებარია, ვფიქრობთ, რომ ეს ზუსტად ის თემაა, რაზეც სახელმწიფოსთან, უბრალოდ იმ პირებთან, ვინც სახელმწიფოს წარმოადგენენ, რომ ეს არის სახელმწიფოს დასაკავებელი და არამც და არამც კომპანიების. და ამიტომ ვითხოვდით, რომ საუზო მართვის გეგმა, რომელიც ამას აწესრიგებს საბოლოო ჯამში ევროპაში, ევროპულ კანონმდებლობაში, ჯერ ყოფილიყო მიღებული და შემდეგ ფიქრა პოტენციალის გამოყენების რიონის აუზს. აი, რამდენიმე პიროვნება ვარ დღეს აკეთა ჩვენ. შეიძლება გავცურდა, მაგრამ მე მინდა თქვა მანამდე, რომ აი ჩვენს მეგობრებს, ვინც გვიყურებს, ახლა 200-300 ადამიანი აქ დროულად ეს ტელევიზიას არ უყურებს ჩვენთან, ამიტომ მინდა გითხრათ, რომ უბრალოდ ყველას ვთხოვ, რომ რაც შეგიძლიათ გააზიარებთ ჩვენ, რადგან აი ასეთ სპეციალისტებს და პროფესიონალებს ხვდებით და გვაქვს შეკითხების დასმის საშუალება, რაც შეიძლება მაქსიმალური ინფორმაცია მივიღოთ. მე ხო უფრო გავაზიაროთ. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ყველას მინდა გითხოთ ერთი, აი ვინც უყურებთ, ან ვინც ნახავთ, აი ქალბატონი ნინო გამოვიდა, თუ თქვა ერთხელ, მაინც რომ არ უნდა შეხდეს. ამბობს ამას, ეს უნდა შევისავლოთ, ეს უნდა შევისავლოთ, ეს გამოვიკვლიოთ, ეს გავაკეთოთ, ეს გავითვალისწინოთ. მე კიდევ ერთხელ ვიმე, მე უფრო რადიკალური მეგონა იქნებოდა ქალბატონი ნინო. გეუბნებით თქვენ, რომ აი ეხლა ბედნიერი არ არის ნებისმიერი ორგანიზაციისთვის, მით უფრო უცხოური კომპანიისთვის, რომ ქვეყანაში ხდება ისეთი ერთ-ერთი ძირითადი ექსპერტი, რომელიც კი არ გეჭიდავება, გეუბნება, რომ მე ჩემი ქვეყნის ინტერესებს ვიცავ, მე ამ ქვეყნის შვილი ვარ და რომ მოდიხარ, თქვა ეს საიდანაც უნდა იქნება, ევროპიდან იქნება, ესე იგი თურქეთიდან იქნება, აზია, რა მნიშვნელობა აქვს ამას? რა მნიშვნელობა აქვს ამას? აი გაითვალისწინეთ ის, რასაც ჩვენ ვამბობთ და შევისწავლოთ, რა არის ამაში, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რა არის ამაში ცუდი. და შეკითხები არის აქ, მაგრამ აი მე ისე უნდა დავა კიდე ერთხელ გითხრათ, რომ აი ბატონმა რეზო პატაშიძემ თქვა ასეთი რამ, რომ აი შესაძლებლობები რაც მოქმედ ჰესებს გააჩნიათ, ამის მოქმედებაში არ არის მოყვანილი, ანუ ამოსაგებია ეს ინერტული მასალა ამბობს, რომ ჩვენ შევისწავლეთ ეს სასუქად შეიძლება იქნას გამოყენებული. ცადეთო კიდევაც გუშინ ბატონმა დათო მითხრა, რომ არა არ გამოდგება სასუთქათო, მაგრამ ამას ამბობს სახელმწიფო ორგანო მეორე და მას აქვს კვლევა ჩატარებული. ასაგებია ხა ბატონ დათო ენერგეტიკოსია, ისინი სხვა მიმართულების წარმომადგენლები არიან და ესენი ამბობენ, რომ ჩვენ ბევრი რამ არის ხეთხი საკითხი, როგორც ხდება იქ, რომელიც იმ ხეობაში, ანუ იმათიეს ამ შემთხვევაში იმ კომპანიის მხარეს არის, მას შეუძლია აიღოს ფენა, ყვასია რა, გარკვეული ფენა
ჰუმუსი, რასაც ქვია, რა მას ბიომასა. ხო და გაიტანოს გარეთ, ანუ სახელმწიფო რატომ და დაკარგო ეს თუ აშენებ ასეთ რამეს? ეს არის ვებერტელა ოქროა პრაქტიკულად, ამას ძალიან და გადის ეს გარეთ, ანუ რეალურად დღეს ბატონმა დემურ გიორხელიძემ მითხრა სწორად, ეს არ არის ენერგეტიკული პროექტიო. ეს სულიად სხვა პროექტია ბატონებო, მითხრა გიორხელიძემ. მას და მე სხვა დროს მივიდა მონაწილეობას ამაშიო, რომ აი მე კიდევ ვსწავლობ, ვრმავდები ამაში და აბსოლუტურად არავით არის საქმე ამას ენერგეტიკასთან არ აქვს. მე ყველას ვეუბნები, ვინც უყურებს და ვისაც ვინც ფიქრობს, მე ასეთი რამეებით ავტორიტეტს მოპოვება არ მინდა, მაგრამ ქალბატონ ნინო დამეთანხმება აქ არის, რომ საბჭოთა კავშირის დროს, როდესაც უნდათ არამის აღშენება, სხვა შორის დღეს გამახსენა არის ერთი ასეთი საინტერესო პიროვნება, პედაგოგი გოშხეთელიანი. და მან მითხრა, რომ მე პედაგოგი ვიყავიო ამ იმაში, თავის დროზე 80-ში დავამთავრე სკოლა, 91-92 წლებში პედაგოგი ვიყავიო და ესე იგი გეოლოგების სწავლობდნენ მაგ ყველაფერსო და ჩვენ ვიხაროდა მათთან ურთიერთობა და გავიხარდაო სოფელშიო, რომ ითქვა, რომ ხესები უნდა აშენდეს. ამ გეოლოგებმა გუგებმა გითხეს, ჯო აქ ცხოვრობთო პედაგოგი, რა გიხარიათ? ეს დამანგრეველი და უბედურება იქნება და მეუბნებოდნენ, მოგვეხმარეთ, რომ მოსკოვს მოერიოთო, რომ ეს არავაშენებინოთო. ქართველი გეოლოგები ამბობდნენ ამას. გამოოცა აი ბატონმა გოშეთელიანმა, რომ ერთ-ერთი ძლიერი პედაგოგია, საინტერესო პიროვნება არის და დღეს მომაწოდა ასეთი მოსაზრება. მეორე პიროვნება, რომელიც დღეს მესაუბრა და საოცარ წინადადებს, ეგ ბატონი ამირანი ისაუბრებს, ბატონი ხუხა ჭაბუკიანი, პროფესორი, დოქტორი სოხუმის სუბტროპიკული მეურნეობის უნივერსიტეტის. მეუბნება, რომ ჩვენ ბევრი რამ გვაქვს შესწავლილი ჩვენს უნივერსიტეტში და ერთადერთი საშუალება ზემოთ, სადღაც რაღაც ზემოთ შეიძლება რომ გაკეთდეს მცირე ხესების საკითხზე ლაპარაკობდა ისა და პროექტი გვაქვსო და ხვალ ქუთაისში მე მთხოვს ეს თურქული კომპანია შეხვედრას, უნდა შეხვედრას მეთქარი რომ მხოლოდ ქუთაისში შეხვდებით, რომ ჯაჭვისხევიდან მივიდეთ და ქალბატონ ნინოს მინდა მთხოვო რომ დამიდასტუროს, ანუ უარყოს რომ ქალბატონი თია გოდოლაძის, რომელიც შემოგვიერთება, ქალბატონი თია გოდოლაძის ანალიზი 33 მეტრი იქნება სიმაღლე ისა თუ 19 მეტრი წამში ჩამოდის, 19 წუთში ჩამოდის ჯაჭვის ხიდთან და იქნება 33 მეტრი. მაგრამ ქალბატონ ნინო მეუბნება, რომ კი ბატონო, აი მოსულა ქალბატონი. ასე ძალიან კარგი, ზუსტად მის სიმაღლეზე საუბრობდი და მეორე მნიშვნელოვანი რამე ქალბატონი ნინო მეუბნება, რომ თურქულ კვლევაში ა 2015 წელში წერია რომ 4 მეტრი იქნება 19 წუთში. სწორია ქალბატონო? ეს იყო პირველად კვლევაში, რომელიც იყო გაკეთებული 2011 წელს, ეს ხო ძველი პროექტია. რეალურად იქ შიგნით გარემოზე მოქმედების შეფასების ანგარიში ეწერათ, რომ უბრალოდ სხვა კაშკაზე იყო საუბარი პრინციპში, რომ თუ იქ რამე მოხდება, დაახლოებით 4 მეტრიანი ტალღა დაფარავდა 30 წუთში ქუთაისს. კაუ ჩავიდა თუ ბატონო თერა. კი ხო. ხო და ეს ცოტა გასაოცარი იყო ჩემთვის, როცა მაშინ გახელოს ეს რეპორტი 2010 წელი იყო ქუთაისში დაგებოდა ეს გახელვა და მაშინ იმ დროს როცა ამაზე გამახვილდა ყურადღება აი სამ კაშხლიანზე იყო რა თქმა უნდა საუბარი. მე მახსოვს, რომ კომპანია, რომელიც აპირებდა ამის გაკეთებას, დაგვეშვიდა. წარმოიდგინეთ ახლა, ნუ ესე იგი, მართლაც მე მოხიბლული ვარ, დიდი მადლობა ქალბატონ ნინო, ახლა ქალბატონ თია გოდოლაძე, რამდენადაც იცი, ქალბატონ თია გოდოლაძე არის ამიერკავკასიის, ნუ შესაბამისად ინსტიტუტია სეისმოლოგიური, რა, სეისმოლოგიის ინსტიტუტის დირექტორი. ახლა მოისმენთ მის მოსაზრებას. ეს კიდე მთავარი პრობლემაა ჩვენი სეისმოლოგიის. მე ბატონი ამირანის კიდე აი როგორი ალტერნატიული წყაროები აქვს. რაიცას გაუგნა და რიონის ხეობას. აი საოცარია კიდე, საოცარია. საოცარია რო. ვიცი ზურებმა, ვიცი. ჩვენ ვიცით რომ რუსთავიდან ჩამოვიდა სპეციალურად. მოძალეთ, მოძალეთ. აი ქეთ აი აგე სკამი თუ შეიძლება აქ საუბრობდა. აგერ არა, ჩვენ სიტყვა უნდა აიღოთ ახლა ზუსტად ქალბატონმა ნინომ დაამთავრა და ჩვენ ქალბატონ ნინოსთვის ყოველთვის თქვენი მოსაზრებები ვიცი და ჩვენ ბატონო და აი შემოვიდა საუბრობდი ზუსტად რომ ამიერკავკასიის პროფესორი გახლავთ, დოქტორი დღეს მოქმედი როგორც სიტყვიამ და ერთ-ერთი აქტიური და არის ამიერკავკასიის სეისმოლოგიური კვლევითი ინსტიტუტის დირექტორი.
ხლა უკეთესი ფიგურა ვინ უნდა მოგვეწვია რომ მეორე მხარეს კონდეს აი კავატონთი ეგ თქო რასაც ჩათვით საჭიროთ ებატონო ძალეთ ხლა რასაც საუბრობთ ხოლმე ვიდროსაზრებთან დაკავშირებით საერთაშორისო რეგულაციებით ჰიდროელექტროსადგურები ითვლება განსაკუთრებულ შენობებად რომელთაც მშენებლობის და რომელთა შენობის პროცედურასაც არეგულირებს საერთაშორისო კანონმდებლობა არამარტო ნაციონალური არამედ საერთაშორისო სტანდარტები რომელიც უნდა დაიცვას ქვეყნებმა და მათი ადაპტირება ამ რეგულაციების მოახდინოს და ეს არ არის მხოლოდ ერთი პუნქტი, ეს არის უამრავი რა და დაკავშირებულია ნაციონალურ უსაფრთხოებასთან. ხა რატომ არის ეს? მარტივი არის ხო? ამის დაკავშირება ნაციონალურ უსაფრთხოების საკითხთან, იმიტომ რომ როდესაც აი ამ ხელა ნაგებობა ან ავარმომარეობაში მოდის ხო? ან ინგრევა, ან თქვათ არასწორი ექსპლუატაცია ხდება მისი, რეალურად ხალხი რომელიც ამ თქვით ინცხოვრობს ხო? დატვირის არის ინცხოვრობს და ასე შემდეგ, სადატვირის არეალში ხდება ფაქტობრივად ძალიან დიდი რისკის ქვეშ. და შესაძლებელია ქვეყნის მასშტაბით გამოიწვიოს პარალიზება, როგორც მაგალითად ჰქონდა თბილისის მონელების დროს 2015 წელს. სულ ვამბობ ხოლმე, რომ 2015 წელს რაც მოხდა, ეს იყო ერთ ძალიან პატარა მდინარეზე. ვერესე ჩაოლაპრივი ხო ადიდება ვერესი რომელმაც ქვეყნის პარალიზება გამოიწვია ერთმა ქუჩამ. იყო თუ არა ეს ვალდომინო რა ვიცი ხო ისე ხარაფის კაცი დაგვეყო. ისე ხარაფის ლაპარაკობ რაც არ მომხდარა ხო? ერთ ქუჩამ მე ხარო. ხო და ფაქტობრივად ესე იგი მიუხედავად ქანა არისო მზად ასეთი ტიპის ასე ვთქვათ მოვლენებისთვის. ჩვენ შეგვიძლია ეს თქვათ ხო? არ არის მზად ქვეყანა, იმიტომ რომ ინფრასტრუქტურაც კი კრიზისების მართვისთვის აპრობირებული არ აქვს. იმიტომ რომ აი მოხდა რა სიჩას ზა ინფრასტრუქტურა რომ თქვენ გაქვთ საკმარისი ვერტმფრენები, ქუჩები ისეა მოწყობილი რომ თქვათ მანევრირება შეიძლება ამ ქუჩებში, სასწრაფოები და ასე შემდეგ. ესე ყველაფერი სისტემური ხასიათის არის. და წარმოიდგინეთ პატარა ვერეზე გვაქვს საუბარი 9 მეტრი დაიტბორა. აკე საბურთალოს გზასთან და რა გამოიწვია, ხო? იყო თუ არა ასე? იგივე ეფექტია, იგივე რაღაც ჭურჭელში აგროვებს წყალს და ეს ჭურჭელი არ გიბარგად, ხო? და ისე ცუდათან დაპროექტებული და გაკეთებული, რომ დიდი მიწის რა, დიდიც აღარ არის, საქმე ხა ვიტყვი რატო არის ეს პრობლემა. წყალდიდობა, მეწყერი, ყველაფერმა ამან, რაც თქვათ თავისუფლად მოხდენადია იმ რეგიონში შეიძლება გამოიწვიოს აი ამ კარტოს ავარიული მდგომარეობა და თქვენ ძალიან დიდი კატასტროფის წინაშე დადგა. ეხლა როცა ამობენ რომ ჩოპალტრი გაკეთებული სტრაფარეტული სიტყვებია და აი ხშირად ვისაუბრია მე ქალბატონინოს რატომ არის ეხლა სტრაფარეტული სიტყვები შევეცდები რომ ახსნა. როცა ჩვენ ვისაუბრეთ საერთაშორისო ნორმებზე, საერთაშორისო ნორმა ამბობს ერთ ფრაზას. ხო, ერთ-ერთი საერთაშორისო ნორმა ჩვეულებრივი რეგულაციებიო რაცო შენებლობის დროს, თქვა სახის შენებლობის დროს ხდება, ხო? არავითარ შემთხვევაში არ გამოიყენოთ კაშხლების დროს. არავითარ შემთხვევაში, გინდა პატარა კაშხალი გქონდეთ, დიდი კაშხალი გქონდეთ, ასე შემდეგ ესე. თქვენი ნაციონალური ინტერესებიდან გამომდინარე, ადაპტირება მოახდინოთ ამ რეგულაციებსა და ნაციონალური კანონი მიიღეთო. როგორ მართოთო ესები თქვენ ქვეყანაშიო? საქართველოს ეს კანონი არ აქვს. ანუ თქვენ საქართველოს დღევანდელი კანონმდებლობით შეგიძლია კორპუსის რეგულაციით აშენოთ ჰესი და ვერავინ ვერ მოგედავება. ხვდებით რაშია საქმე? ეს არის. მე ეხა ამ თქვა ამ რეგულაციაში ოწერი არის ერთ-ერთი პუნქტი. ეს არის უნიშნელოვანესი, რაც არის ასეთი ტიპის, თქვა კაშხლური ტიპის ჰესებისთვის მნიშვნელოვანი, ეს არის სეისმური დაძრითვა. ანუ ეს რას ნიშნავს? მიჯისტრის დროს რა ძალის მოქმედებას გაუძლებს. მეტი კი არაფერი არა. ერთ ციფს ვაძლევთ სეისმოლოგები, რა. ერთ ციფს ძალიან ლაპარაკი. ამ ციფში ყველაფერი ერთიანდება. გეოლოგია, გეოფიზიკა, რა ვიცი, ყველა მიმართულება, რომელიც ეუბნება, თქვა, შენებელს, რომ შენ ამ დროს ასეთი დატვირთვა გექნება ამ ტერიტორიაზე, რომ ცუდი ტერიტორიაა, ძალიან.
და მოდი ახლა ისე აშენო რომ ამ დატვირთვებზე გაძლოს თქვენმა ნაგებობამ, ხო? ეს დატვირთვა მარტივია ხალხო, იზომება თავისუფალი ვარდნის აჩქარებაში. ჟერუა, ეს ნიუტონმა რო 98. ხო, ნი ვაშვი. ხო, აი გარემოს სტატუსის მინისტრის მოადგილე რო არის, მაგალითად და ხელს უაწერს და იმ ჟეს თარგმნის მერე არის რა არის? ხო და გადათარგმნა და ჯილდაწერა ქართული ახლა. ამაზე დიდი სირცხვილი, ნუ აი მე არ ვიცი აი რა უნდა ვილაპარაკო საერთოდ აი შოკირებული ვიყავით ახლა რომ დავხედეთ, იმიტომ რომ ეს რა არის? დიდი სეისმოლოგია, კაცო, ეს უბრალოდ ციფრებში გამოხატული სეისმური პარამეტრია და ეს გამოხატული არის თავისუფალი ვარდნის აჩქარებაში, იმიტომ რომ ნიუტონის მეორე კანონის თანახმად ძალა მასისა და აჩქარების ნამრავლის ტოლია, ამიტომ იმ აჩქარებას გაძლევთ, ხო? ვთქვა სეისმოლოგი და შემდეგ თქვენ უნდა განსაზღვროთ უკვე რა ძალაზე და რა დატვირთვაზე დათვალოთ ეს ეს მე ფილოსოფია კი არა უმარტივეს რაღაცას ვაპარებ, მე გავიგეთ ხო რაღაცა. კი, აბსოლუტურად. აი ხო ძალიან მარტივ რაღაცას ვაპარებ, ხო მე ხო აბიგონებ რაღაცას სასწაულს რა, ნიუტონის მეორე კანონი მე-6 კლასის ფიზიკა ჩემ დროს ასე იყო ყოველთვის ხო შეიძლება ხა არ ვიცი. არა, ფინანსტორი. არა, რაცო აი ხა ხო გავნები, გადაგარგვის ესეთი რაღაც არ მინახავს. აი რა ვიცი მე ხა. აი დაწერენ მიწის უ. მე-4-დან გავხო. ხო, ანუ გადათარგმნეს ჟი, ვერ გაიგეს რა იყო ეს ჩემო რა. ხო და ასე გადასწრებ ჯულ ქართულად წერი ასეთ სასწაული აი მართლა არ მინახს თან ქართულად შედგენილი ეს ანეკდოტებს ყובה ხო ინგლისური ზეგმენი რა არა ხო და წარმოიდგინე ეხლა რა ხდება ამ ჯულს ვაძლევ ეხლა ნახე დანაკლებები მას ასევე ძახით ჩვენ სეისმოლოგები ხო დანაკლებები სეისმურობა ანუ რა მაქსიმალური ძალებით დაიკვირება იმ ტერიტორიაზე ხო ანუ რა მაქსიმალური ძალ ეს არის გაზომვადი სიდიდე და თანამედროვე სეისმოლოგია ამ სიდიდეს ზომავს. ხვდებით? ანუ ბალი აღარ არის ბალი როგორც ზომადი სიდიდე, ესე იგი აი ამ დაწერტვებისა და არის თავისუფალი ვარდნის აჩქარებაში გამოხატული მოკლედ ძალა. ეს თავისუფალი ვარდნის აჩქარებაში გამოხატული გრუნტის აჩქარება, ხო? იზომება აპარატურით მიწისძვრის დროს იცვლება კონკრეტული ტერიტორიისთვის და მაგას ვაცხებთ აი შენებლებს, ხო? არ 21 საუკუნე ამას სოფლიო იყენებს 1570 წლიდან დაახლოებით, ახლა თუ არ ვცდები, რაღაც შეიძლება ფილმში 5 წელიწადი იყოს ასე, ხო? საინჟინრო საზოგადოება და გავიდა 50 წელი და ქართველები ბალიო კიდე ვიძახით. ხვდებით რა ხდება? ეხლა ნახეთ. ამ დროს დანაკვირვები იქ დანაკვირვები, აი რომ მართლა მოხდა, ხო? 0.55 ჟეა. დიდია ეს. და მაგნიტუდა 5 და 5 გამოიწვია. ანუ მაგნიტუდა 5 და 5 ანუ ის რა მოხდა რაჯის დროს, იმ ტერიტორიაზე, იმიტომ რომ დანგრეული ტერიტორია, ცუდი გრუნტებია, აი ტერიტორია. ხო? გამოიწვია ისეთი აჩქარება, რომელიც უდრიდა 0.55-ს. ესე იგი, ეს არის აპარატურის გასაკვეთ გაზომილი რა მასში 91 წელს. თბილისის მიწისძვრის დროს დაახლოებით 10 კილომეტრში ეპიცენტრიდან, იმიტომ რომ ელიას მთაზე იყო ეპიცენტრი თბილისის მიწისძვრისა 2002 წელს, აი ეს აჩქარება ნუცუბიძეზე რომ გაზომეთ გრუნტის იმ ხელა იყო ეპიცენტრში დაცხრა და აგე ნუცუბიძე ქონდა 0.11 ჟე. დიდია, ესე იგი, წარმოიდგინე, ეპიცენტრში გეთებოდა დიდი აჩქარება, ხვდებით, ხო აი მარტივი რაღაცა. ახლა რას ნიშნავს ეს? მოდის ვინმე თურქული კომპანია ემელსუ, არ ვიცი, თან ამ მათთან ერთად იღებს მონაცემებს, რომლებიც გაკეთებული გვაქვს 25 წლის წინ და აღარვა და არასად. მე შემიძახეთ უკვე რომ დაძველებულია საერთაშორისო სტანდარტი, იმიტომ რომ 5 წელიწადში დაანახლო. ჩვენი რუკიდან იღებს 0.3 ჟეს. როცა დანაკვირვები აქვს 0.55, ძალიან დიდი სხვაობებია ესენი რა, დიდი რაღაცა. ეს პაუნდა ეს საუბრობ ინციცი ფიზიკა და და ესე იგი წარმოიდგინეთ 100 ჯერ ნაკლებ სიმძლავრეზე თვლის მიწისძვრას. ესე იგი ეს კაშკალი დათვლილი არის 0.3 ჯერს რო გაუკეთებ, ხო? 100 ჯერ ნაკლებ მაგნიტუდა 7-ზე რაც დაიკვირვება მიწისძვრაზე, ხო? 100 ჯერ ნაკლებ სიმძლავრე მიწისძვრაზე ითვლის შენამს. 100 ჯერ ნაკლებზე. ანუ ეს რა ნიშნავს? ასჯერ ნაკლები რომ მაგნიტუდა 5-იანი 178 წალი უნდა მოხდეს, რომ მაგნიტუდა 7-იანს გაუტოლდეს. ეს ლოგარითმოთი ზომება რა. ანუ
ესე იგი წარმოიდგინეთ თქვენ რომ ფაქტურად მაგიტო ვიძახი რომ თურთხზე აშენებ ამ ხელას აშხანს რა და მე მოდიხარ ჩემთან იმდენი ნაგლეს რომ აი ეს ეს თავხედი ხარ ხდები რომ შეიძლება პირობითაც ვამ რომ ნინომ ვერ გაიგოს დაზე ვლაპარაკობთ ხო რატომ თემურმა ვერ გაიგოს ჩაულებრივა მოკდამა ვერ გაიგოს ერთი კაცი ნუ პირობითაც ვამ რომ მე მესმის და შენ თავხედი ხარ მოდიხარ და ფაქტიურად ლაფს მასხავ თავზე ფალში ნაცარს მაყარე იტყუები თან ჩემივე ნაშრომს მე მატენი წავებში რა და გააპრავეო მე უკვე გოდიში ამ სიტყვებს ასეთ დონეზე არის ეს კრება დასული და რომ ავწეხეთ ერთი ამბავი იცავ მე ნუ არგუმენტი არა აქვს რა ა თამთან ამ ერთადერთი არგუმენტი არა მე ეხა გავაკეთე თუ რაღაცა უჯარს ხო ბატონი ნახეში რა ბატონი დათო მიწულა დავით მოწყვეტოთ გავაკეთეთო ასე გავაკეთეთ ისე რო გავაკეთეთ მაჩეთი გავაკეთეთ ეხა წელი ეხა ხო ახლა განახლავ ხო მაჩ მე მაჩ ზემიტო რა მაგნიტუდა 7-ზე კი არა 7 და 5-ზე უნდა დაცვალოს ანუ იქ სეისმოლოგები ვუმატებთ ამას რა და 5-ზე კი არა შეიძლება ობრომებზეც არის დასაწყვეტ მე რა ვიცი კაცო გასაწყვეტები ხო და ანუ არა გაქვს ანუ ზუსტად ისო ვერ გააკეთებდა იმიტომ რომ 13 მეტრის კაშხლისთვის საერთაშორისო სტანდარტები რომ დათვალოთ, ერთი მინიმუმ 5 წელი ლოკალურ სეისმონობას უნდა აკვირდებოდე იქ რა. ვინ დააკვირდება 5 წელი? აგერ ისა სტახანოვური გეგმა შესაძლებელი ბეტონიერი გასაპრავებელი. ანუ ამაზე არის აქ ლაპარაკი რა. რაც მე ყვის სწორად აღვიქვი. არა, მე რა იქნება მარტივი ახსნა. მიცულავან ფარო იაპონიაშიო კაცო ყველაზე დიდი მიწისძვრები ხდებაო და იქ აშენებენო ამას საქართველოს რა უკაცრავად განაცება მაქვს მიღებული ჩემი მასტერი ანუ რაცაც ქვია ერთ-ერთი და სურათი მაქვს დაკიდებული აქ იმის შენებობის მინისტრი მასდეს იაპონიის დიპლომს ძალიან დიდი ბოდიში რა უბრალოდ უკეთესად ვიცი იაპონიაში სამშენებლო კულტურა როგორი არის რა და ახლა ბატონი დავითი ახლა რაღაცას ლაპარაკობს ესე არ არის ღმერთო ჩემო ნო კეთარდი იაპონიაში დადებული სრაჭადო და ბატონი დავითი ტენდენციური არა იაპონიაში ნამდვილად აშენებენ ისე რომ ყველაფერი არის დათვლილი ესე არ აშენებენ ესე არ აშენებენ გამჩნდა ზოგადად აშენებენ ნამდვილად აშენებენ ძალიან დიცინგლავეზე ყველაფერი არის გათვლილი ისევე როგორც თავის დროზე ეგორი შეძებოდა იქაც მაქსიმუმზე იყო გათვლილი მაშინდელ მაქსიმუმზე იმისთვის რომ რაც შეეძლოთ რომ უფრო ძლავრი გაკეთებულიყო გააკეთეს და მთავარი რაც არის სურათი რომელიც დადო ტყეები არის შეფუთვა რო არ დაზიან კიდე შეიძლება დასაკითხები ანუ რა ძალიან საინტერესო რაღაცები ხდება იცი რა იაპონიის გეოლოგია იცის ბატონმა დავით მას არეთო აი ხე შეფარა იცის რომ ვულკანურია კი ვიცი ჩვენ საინტერესო სპეციალისტია კარგი სპეციალისტია აშკარად თუ ეხა ასე რამე და დაუპირისპირდი დათო არის ენერგეტიკოსი მარკისის და არც დათო ჩვენ მაგალითად დაგვეთახმა რომ წყლის რესურსის პრობლემა გვაქვს და სერიოზული არა დათული თქო არიცი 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 ანუ ბორში არ ბორშა კეთილი ბორში არაფერს და არაფერს გაკეთებს გასა საპარტია ჩავერთული მაშინ რაში ესაქმეს ის ამელეთო სადგურების გამოსყიდვის ვარდ არის 5-7 წელი 5-7 წელი ეს წყალი რათავდება რამდენ ხარში თქვა არიცი არა ნუ ხოშოს უფრო უკეთეს მაგრამ როცა გათავდება ხო საერთოდ დედამიწა მიდის იქითკენ რომ ნავთობის რესურსები თავდება ეხლა უკვე მოდაში შემოდის მზის ქარის და სხვა ენერგეტიკა იმიტომ იმას იცი რომ ის თავდება მაგრამ ეხლა ყველაზე ადვილად ასათვისებელი და უფრო კომფორტულია სხვა ენერგეტიკა უკვე ასეთ ვითარებაში იმიტომ რომ ზედა ქარი არის ცოტა უხერხული სხვის მიწაზე ხო ხო და ეს წყალი მართალი კიმულები ახლა დნება და წყალი დედამიწაზე დაბლა ოკეანებისკენ მიდის ნელ-ნელა საუბედუროდ და ოდესმე ჩვენ ძალიან ცუდია თუ ესე გაგზელდა მაგრამ ამათ ხო შვილები არ უყარა ამათ ოჯახები არა ერთი 10-15 წელიწადში ხო იქნება ის კუნძულები 7 წელიწადში ამოიღებენ
ერთი 15 წელიწადში პოლინდეს კიდე ამოიღებენ და მე ან მოგიგდება ან თუ აი მარმარილო და ეს ხო გრანიტი ხო იქნება რაღაცა ხო იმას და მიაგდებენ და აი აი მე უბრალოდ ერთი რაღაცა მინდა რომ ყველა ვინც გისმენს იმან კარგად გაიაზროს ორი მეოცე საუკუნეში ითვლებოდა რომ ტკნარი წყალი არის აღგენადი რესურსი ჩვენ ასე გვასწავლა ყველას 2000 წელს მილენიუმის სამიზე დადგინდა რომ ტკნარი წყალი არ არის ახლა. ანუ შეიძლება მიდგომა სოფლიოს. შესაბამისად ჩვენც ხო უნდა გადავეწყო. მე ჩვენ პულსი ახლა არ გიყავს. და მე ყოველთვის ვიძახი და დღესაც ვამბობ, ენერგეტიკული პოტენციალი ჩვენი მდინარეობის არის შეფასებული წინა საუკუნის 70-იან წლებში. მერე აღარ გაკეთებულა გადაფასება. და კლიმატის ცვლილება იმდენად სერიოზულად შემოდის, რომ ამას შეიძლება გადაფასება. მესამე შეტყობინებაში კლიმატთან დაკავშირებით. ამას არავინ არ კითხულობს. ეს მესამე შეტყობინება მოამზადა სახელმწიფო და გადასცა როგორც მხარე კლიმატის ჩარჩო კონვენციას. შიგ წერია 2050 წლის მერე იქნება კვეთრი ვარდა ტკნარი წყლის კაპაციტეტი. შედარებითი ანალიზი გაკეთდა სამი შეტყობინების, ჩვენი, სომხეთის და აზერბაიჯანის და კატასტროფული მონაცემი დადეს. ეს დაწყებულია ეს პროცესი უფრო სწრაფად, ვიდრე იქ წერია ერთ-ერთ სცენარში. და ამიტომ, როცა რამეს ვაკეთებ, თუნდაც ფოთის გაფართოებას, თუნდაც ანაკლიის მშენებლობას, თუნდაც ბათუმის პორტის ათვისებას, უნდა იყოს გათვლილი კლიმატური მდგომარეობა, როგორ მოხდება. უკაცრავად, ჩვენი კოლხეთის დაბლობი არის ნულზე ქვემო წყლის დონეზე, ჩვენ თუ 5 სანტიმეტრი, 10 სანტიმეტრი, 20 სანტიმეტრი, 50 სანტიმეტრი ზღვის დონე მოიმატა, შეიძლება დავკარგოთ ტემპორი. უკაცრავად, მაგრამ ეს არის ის გარემოება, რომელიც ჩვენ უნდა ვიცოდეთ და უნდა გავუსწორებთ თვალით, ხო? ამას ჭირდება კვლევა. თან უახლოეს 50 წელიწადზე, ხო, მაგარი? დიახ. ძალიან სწრაფად. ძალიან უფრო სწრაფად წავიდა. რაღაცა. კლიმატის ცვლილება. გეომეტრიული პროპორციით იზრდება. თებერვალში, ექსტრემალური ტემპერატურების საქართველოში ყოფილა. სხვადასხვა დროს ყოფილა უცებ ასვლა ზამთრის პერიოდში ტემპერატურის. პრობლემა ექსტრემალურ ტემპერატურებში არის. პრობლემა იმაშია, რომ ხანძლიობა ექსტრემალური ტემპერატურების სისტემის. როცა ზაფხულში იჭერს 40 გრადუს, რომელიც იშვიათობა იყო საქართველოსთვის. დღეს ის აკეთებს 1 კვირიან 40 გრადუს. 2 კვირიან 40 გრადუს უკვე გიცვლის სიტუაციას. და ზოგადად ყველა კვლევები, რაც კი არსებობს მსოფლიოში, ყველა უთითებს იმას, რომ ექსტრემალური ტემპერატურები არის ძალიან სერიოზული. და არსებობს ეს და ნუ არ ვიცი მე სამყარო, და არ მაქვს ტექნიკურად წარმოგებული, მე გაჩვენებდი NASA-ს კვლევას, როგორ შეიცვალა ექსტრემალური ტემპერატურების რიგი დაწყებული 2000 უბრალოდ 80 წინა საუკუნის პირველი წლები. კატასტროფულ მდგომარეობაში ვარ. ტემპერატურის და ნიშნობის აქტივაციას. შესაბამისად, როდის დაამთავრებს ყინვალი წყლის მიცემას ჩვენ აღვიცით. აღარა გაქვს ყინვალი საფარი. ანუ შორს უნდა თუ გეგმავთ გძელვადიან ფესების მშენებლობას დიდ ფესების ან ნებისმიერი ფესის, ის გძელვადიან პროგნოზში უნდა ჯდებოდეს. კიდევ ვამბობ, დღეს არსებობს მეთოდოლოგიები, რომლითაც პროგნოზირება და სხვადასხვა ტიპის სცენარების დადება შესაძლებელია. ქუშინ ახალი და დავითან ხალ კალტონინოს ახლა ემასე ძალიან კარგ ადამიანებთან ჰქონდა შეხვედრა ახალგაზრდა თაობასთან. ეს არის პროფესიონალები დაავალეს, რომ თქვა კონკრეტულად პატარა ფესი უნდა აშენდეს, პატარა. და აი თქვა რა გავაკეთოთ, ხო?
და ვეუბნები, გადავშალე ხო კვლევები, იქაც მამამ ჩვენთან რა გაქვს, ხო? რაღაც ესეთ სანდომინანი ხალხია. გადავშალე, აბა ეხლა ნუ იწყებენ რა, რაფასებენ, ეს არის ფიზიბილიტის ეცახეთ თქო რა, ფასები შეფასება. რამდენად უღებს კომპანიას ამ, თქვა, პროექტში ჩადოს ფული, ანუ აქვს რესურსი, არა აქვს და ასე შემდეგ. ვირველი საიდანაც იწყებს, ეს არის რომ უნდა დაიწყოთ ეხლა სანამ მიწისძვრებს მიხვალთ და სანამ თქო გეოლოგიამდე მიხვალთ, ეს არის გაქრო, არა ნედლეული, ხო? ამ შემთხვევაში თქვენი ნედლეული ხა. თუ არა გაქვთ ნედლეული მაგალითად, წეცხო არა შენებთ არა, თქვა თემისი ელექტროსადგურს, რომელიც გამოიმუშავებს ელექტროენერგიას, მაგალითად ქვანახშირზე, ხო? თუ არა გაქვთ ნედლეული, არ უნდა შემოიტანოთ ასე შემდეგ. ანუ შეშა თუ არა გაქვთ, უნდა დაწვათ, ხო? დაახლოებით ეს პრინციპია. ანუ პირველი რასაც იწყებ, როდესაც ჰიდროელექტროსადგურს აშენებთ, არა წყალზე, რომელიც წყლის მომარაგებაზე არის დამოკიდებული, ეს არის გაქრო წყალი. და გადავშალეთ ესე იგი კვლევაზე, ნუ აი სიმართლე გითხრა, ველოდებოდი ამასაც, ჩემთვის ახლა ახალი კი არა, ახლა ავტონომიაში ყველა პროექტი ასეა გაკეთებული, ეს ყველა მდინარეზე წყალი და საქართველოს ჰიდრორესურსები აქვს, აი ეს რაღაც მითოლოგია შემოიტანა, მის შემოიტანა თონდერ რო არ ვიცი. და წერია, ეს ძალიან საინტერესო რაღაცა. ინტერპოლირებული არის მასალა ანალოგურ მონაცემებზე დაყრდნობით. ანუ უკვე ცხადია, რომ მე არ ამაქვს მასალა, არ დაითვლია რამდენი მაქვს წყალი. დათვალა ვიღაცა ჭიჭი კომბოდიში ამერიკოს მაგა ჭიჭი კომ 1980 წელს რევოლუციანდელი ბავში გონერება ჩუნგი რო იყო და როცა მას არ ქონდა საქანაშო, იმიტომ რომ მეთოდოლოგიები და მიდგომები შეცვლილია და სხვა არის. ანუ მან არიცის და თან ყველაზე საუკეთესო შემთხვევა იმ დინარეზე, რომელსაც აშენებს და რომელსაც აი ეს კლევა არის, ეს აპრობირებული პია და მისადგენელი წყლის რესურსი არის დათვლილი, აგერ იქვე თურმე 10 კილომეტრში 5 კილომეტრში კიდე წყარო ჩამოდის და იქ დაუთვლია ვიღაცა 1986 წელს. იქედან არის ინტერპოლაცია გაკეთებული, სასწაული, ნუ მეუბნება რომ ხო რაღაცაო არ ვიცი თუ რა რამდენია ეს წყალი, ამიტომ მეგავატიო და შევამციროთო. ანუ ვის რაზე დაყმამ ისე მოიფიქროთო და გავანახევროთო. ანუ ა დათვლილიც არ არის. შულა და მეთქერე ასე შენებთ, ანუ და ეს პირველი შემთხვევა კი არ არის ხო? არც ნამახვანზე არის ამ საწყალზე დათვლილი არაფერი, მაგრამ ეს თურქები მიხვდნენ, ის აღწერდნენ რომანის რო წყალი არ ეყოფათ. ეს ის წყლის წყალი და ხელშეკრულებაში ჩაწერეს ეხლა რომ შენო იციო რაო ქართველებს ეუბნებიან. შენო იციო რა არის, მე აქ წყალი არ ეყოფაო, რაღაც ისეთი ამბავი გაგვაქვს და წყალი მინდაო და აგერო გადმოიტანოთ ცოტი წვიდანო. გესმის? არა, გადმოტანილია, უფრო ცუდად წერია. ქვედა შეიძლება საერთოდ ვერ მუშაობს ზედა ნაწილის ჰიდროელექტროსადგური. იმიტომ რომ წყალი უნდა მიცეს ამას. ხო, ესეთი რაღაცა. კიდევ ერთხელ დასტურდება, რომ ქესთან არ აღვობს საქმე და ქესი შენებლობას და რაღაც სხვა არის. მეუბნება, შეიძლება ცოტა უნდა გავცეთო შეხვედრამდე და მე მინდა ერთი მაგალითი მოვიყვანო, ბატონი ლახტანგი უფრო კარგად იტყვის, მაგრამ ეს მაგალითია ბატონი. ძალიან მარტივ რაღაცას ვიტყვი, ჩვენ გვაქვს უკვე ისეთი кейსი, როგორც ვამბობთ ხოლმე, ანუ მაგალითი, რომელიც შეიძლება კარგად გამოვიყენოთ. ეს არის დინარი არის ესეთი ცაგერში რაჭა, რომელზეც გაიცანება თქვა 2011 წელს 10 მეგავატიან ჰესის შემოქმედება. მე პატრონებს გადაპიკა ეს ესე არაუშენებია და უფლება იყიდა სხვა. ნებართვები აფხორვატები ვეუნებოდით, რომ წყალი არ აქვს რაჭაზე, თუმცა იცით თქვენ, რომ რაჭას არ ძალიან საინტერესო ზემეთი, იმიტომ რომ მიწისქვეშ ჩადის მდინარე და იყო ლაპარაკი, რომ ქუთაისის წყალმომარაგება შეიძლება და რაჭიდან წამოგვეხო, იმიტომ რომ მიწისქვეშა წყალი არის სუფთა. მეუცე სარფოზე ის გარეში ადის წყალი. ხო და ოღონდ ეს მიწისქვეშა წყალს ვიტანებ შეიძლება რაჭხეს მიწის. ზედაპირული არ არის ამდენი ჩამონადენი, 10 მეგავატზე გათვალეს, გადაყიდა პიროვნება, ვინც იყიდა, დაიწყო დათვლა წყლის. აღმოაჩინა, რომ დავიდა 3 მეგავატამდე. 10 მეგავატი, 3 მეგავატამდე, ოღონდ 3 მეგავატის ვერ იღებს რაჭხიდან წყალს და უნდა რაჭი გარშემო წყაროები არის კოპტაჟი, წესით წამოიღოს ეს წყალი. ასე. და
შევთავაზე რომ იქნებ ჩაწეროთ გარემოს ზემოქმედების შეფასების იმაში რომ ამან ცისტერნები დაიტანოს წყალი და ჩაასხას შიგნით. იმიტომ წყალი არ ექნება, ამისიც არ ექნება. იქ თავის დროზე საბჭოთა კავშირს ჰქონდა აშენებული 1 მეგავატიანი ჰიდროელექტროსადგური, რომელიც გააჩერეს და მეტის პოტენციალი რაჭას არ გააჩნია ზედაპირულ წყალს. აი ეს არის კარგი მაგალითი. როგორ უნდა გააკეთოს? აი რა ბრა თქვენასაც საუბრობ. ჯერ ერთი კიდევ ხელები და დავადასტურო აგერ ფატორი ვარდან ზარკოვაც მე შემოგვიერთება და ამას ენერგეტიკოსი დრო მე ვითხეს რომ ერთი ენერგეტიკოსი მაჩვენეთ რომ რომელიც ამის წინამდეგი იქნება ხო თქვენ მოისმინეთ ორი ექსპერტი არ არის ბედნიერება ნებისმიერი ქვეყნისთვის ერთი სწორი და მეორე ნებისმიერი ვინც მოდის ჩვენს ქვეყანაში და რაღაც საქმის გასაკეთებლად ერთიც და მეორეც ორი ქალბატონი ეუბნებიან რომ წინამდეგი კი არ ვარ ეს გაითვალისწინე ეს გააკეთე და ამას არაკეთებენ და ესე იგი ჩვენ რა აქვეყანა ვარ ჩვენ აი ასე აი ეს არის რა რატო გვაყენებენ შეურაცხყოფას ყველას მოგმართავ ბევრი ჩემი მეგობარი ხარ ძალიან საინტერესო პიროვნებები ხართ ვამბობთ რომ მე ვენდობი პატა ცინცაძეს და მის მოსაზრებებს მე ვიცნობ მას ვენდობი ბევრ რამეში ვენდობი მე და ბატონ დავით მიცხულავას როგორც ენერგეტიკოს მაგრამ ეს არ არის მარტო ენერგეტიკა მაგრამ აბა ბატონ ნიუტონის კანონები არ ცოდნია ისეთ ერთთან მაგრამ არჩიან არა ბატონ როგურამ რო გითხრა შეხრა რო გითხრა და აი შეიძლება იციან კარბატონ გინონ და კარბატონ მათია ენერგო სისტემის დირექტორის მოადგილე საქართველოსში არის პედიატრი ეუბნებით ენერგო სისტემის ხელმძღვანელის მოადგილე არის საქართველოს პედიატრი ჩვენ ვერც კი წარმოგვიდგენიათ რა ბაფიოზური კალების ხელში ვარ ჩვენ და ისი რა არის შესაძლებელი ამ ქვეყანაში ერთი ხეცი დაჩენება არ აღენება ზოგი საუბარი როგორც იყვიან ჯანდაბას აქ არის ლაპარაკი მთელი მაფიოზური კლანური სისტემა რა უნდა ენერგო სისტემაში პედიატრს დირექტორის მოადგილე შეიძლება რაღაც იყოს აი ექიმი გვესრება ორი აგერ და უდიდეს პატრიუსზე მომთავეს ახლა ესენი სხვა ისინი არიან და დიდი სიამოვნება რომ მოგზავნით თქვენ მაგრამ თქვენ თვითონ გაგეცინათ პირველი რომ ენერგო სისტემის მოადგილე არის პედიატრი ესაა ენერგეტიკის ადმინდამოგინდება ორგანიზე ზეგავენას საუბრობს აი ცი ბატონი ენერგია ვახტანგი მინდა რომ აგერ აი ენერგეტიკოსი ბატონი ვახტანგ ზარქოა რომელსაც თქვა აი ენერგეტიკოსი მოისმინოთ ასე თქვის ენერგეტიკოსი სეისმოლოგს მოუსმინოთ ეკოლოგს მოუსმინოთ აი ახლა თქვა მოუსმინოთ ენერგეტიკოსი დიზიმაზობა მოწვევისთვის მოგესალმებით სულყოლას პირველ რიგში რაც მინდა თქვა არის ის რომ ბატონმა თემური კარგად თქვა ჩვენ არ აგვაქვს საქმე ეკონომიკურ პროექტთან. აბსოლუტურად არავით არის საფუძველი ამ პროექტს. არა მარტო დამახვან ჰეს, ის კასკას, არა მარტო ნენსკრას, არა მარტო ხუდონს, საერთოდ აი ესეთი მაღალი კაშლის მქონე ჰიდროელექტროსადგურების პროექტებს არაფერი საერთო არ აქვს და წალსაცავი არ რეგულირებულ საზოგადოებრივია საუბარი არაფერი საერთო არ არის ენერგეტიკასთან არც ეკონომიკასთან საფუძველი არ არის ამ პროექტებისა ეკონომიკური კეთილდღეობა ენერგომოხმარების დაკმაყოფილება იმიტომ რომ აი ნამახვან ესი ვარ ნამახვან ესე 2018 წელს სოფლიო ბანკმა შეასრულა ანგარიში საქართველოს ფინანსთა მინისტრის თხოვნით. აი, მასში შედიოდა სამი სადგური. ეს არის ნამახვანი, ნენსკრა და კორომხეთი. ერთი სვანეთშია, მეორე რაჭა ლეჩხუმსა და იმერეთში, მესამე აჭარაში. ესე იგი, გამოგნებელი დასკვნები დადო. მანამდე ჩვენ მეც და სხვა სპეციალისტები ვეუბნებოდით რომ არ არის საჭირო ეს ჰიდროელექტროსადგურები. ის 52 არის რაც გამოგვიყენებს. თვითონ ეკონომიკურად არ არის საჭირო, ენერგეტიკულად დამაზიანებელია. და აი დადო ბატონო 2018 წელს სოფლიო ბანკმა ანგარიში სადაც თქვა რომ ამ ჰესების მიერ გამომუშავებული
ელექტრო ენერგია არის პრობლემური საქართველოს ბიუჯეტისთვის. ფისკალურად ის ზიანის მომტანია ქვეყნისთვის. რატომ? იმიტომ რომ ვერ მოხდებოდა აი ამ ასეთი ძვირი ტარიფის მქონე ელექტროსადგურის რეალიზება შიდა ბაზარზე. ესე იგი ფისკალურად დაასაბუთეს რომ მაშინ თუ ვერ მოხდებოდა რეალიზება, ასე იგი საჭირო არ არის ეს ენერგია, ხო, ამ ჰიდროელექტროსადგურის გამომშვებული ენერგია. მაშინ რა უნდა ექნა? მოიფიქრეს ჩვენმა ბედოულათმა აი ამ ენერგეტიკოსებმა და მათმა მხარდამჭერებმა და პროექტირონშიკებმა და ინვესტორებმა კარგი რაღაცა. Ну, ახლა თუ რისკები დიდია ამ რეალიზაციისა, ამიტომ მოდი სახელმწიფოს ავგიდოთ ეს ვირთი. ხელში გულებაში ჩაწერეს, რომ ნების გარანტიები აიღეს, ესე იგი, სახელმწიფოსგან, რომ გამოიმუშავებდა, თუ ვერ გამოიმუშავებდა, აი ამ ჰიდროელექტროსადგურები საჭირო ელექტროენერგიას არ ჰიდროლოგიური უკმარისობის ან სხვა მიზეზის გამო სახელმწიფო იღებდა ვალდებულებას გარანტიის სახით, რომ მას აუნაზღაურებდა, მას არ დააზიანებდა, აუნაზღაურებდა აი ამ ზიანს. ესე იგი, მიწები მიკიდეს ჩალისფასად, ფაქტობრივად, ზოგი სიმბოლურად ზოგი ჩალისფასად. ჩემო ბატონო, მისცეს გარანტიები თითქმის, რომ შენ ბიზნესში არ დაზარალდებიო. რაც არ უნდა მოხდეს, აგინაზღაურებ ყველაფერსო. და ამას აკეთებენ ჩვენს ხარჯზე. იმიტომ რომ ეს ბიუჯეტი ინვესტიცია არა, ნიკანდრო ქილიასი კი არა, ან რაღაცა იმისი გასწორ. ეს არის ჩვენი ყველასი. აბსოლუტურად ყველას ჩვენი ჩვენ უნდა ვიხადოთ. ჩვენ ვაკეთებინებთ აი ამ ვაჟბატონებს ბიზნესს. იმიტომ რომ დიდი მოდიშვარი ნებისმიერი ჩვენ დაგარი, ახლა ასეთი გარანტიები რომ მომცეს მე სახელმწიფო ამ ბიზნესში არა უამრავ ბიზნეს მოგიდებ ხელს. რატომ აკეთებს ამას ესე იგი სახელმწიფო? იმიტომ რომ აქ არის სერიოზული მიზეზები იმისა, თუ რატომ აკეთებს ამას. პირველი მიზეზი არის ის, რომ დაინტერესება აქვს მას უშუალო, თვითონ ხელისუფლებას. ხელისუფლების წარმომადგენლებს მაღალი რანგის სახელმწიფო მოღვაწეებს აქვთ უშუალო პირდაპირ დაინტერესება აი ამ პროექტებში და ისინი ლობირებენ აი ამ პროექტებს. მეორე მიზეზი და ყველაზე საინტერესო მიზეზი ჩვენი აზრით არის ის, რომ ისინი ეყრდნობიან იმ რეალობას, რომ ეხლა პოლიტიკურ ნაწილზე უნდა გადავიდე და მე მოგახსენებ რატომ გადავიდე, ენერგეტიკოსი რატომ გადადის პოლიტიკურ ნაწილზე. ისინი ეყრდნობიან იმას, რომ ძალაუფლება, მთელი ძალაუფლება არის კონცენტრირებული ვიწრო ჯგუფის ხელში. ხელისუფლებისა და ხელისუფლების გარეთ მყოფი ვიწრო ჯგუფის ხელში, რომელსაც ჩვენ ვეძახით ავტორიტარულ რეჟიმის, ასე ვთქვათ, გუნდს, წარმომადგენლებს, რომელთა ინტერესია დაეუფლოს ქვეყნის რესურსებს, ბუნებრივ რესურსებს, განკარგოს, მართოს, მიიღოს მოგება და აი ამ ძალაუფლებით დაიკმაყოფილოს თავისი კერძო ეკონომიკური ინტერესები. ეხლა მოდით ძალაუფლება სანამ არის ამ ბატონების ავტორიტარული ჯგუფის ხელში, მანამდე ჩვენ სამართლები, მე მეცინება ხოლმე ცით აი გამოდიან და აღმტკიცებენ სამართლებრივი ნორმებით აი ასეა და ისეა და ეხლა მე თვითონაც გარემოს დამცველი ვარ, კაცო, ჩემი ბუნებით, ხასიათით, წვალეთა მოძრაობის ერთ-ერთი თანადამფუძნებელი ვარ თავის დროზე და ასე შემდეგ, მაგრამ გარემოს დამცველებიც, აი გარემოს დაცვა ძალიან მნიშვნელოვანია. სერიოზული საკითხია, იმიტომ რომ ჩვენი გარემო თუ გაუარესდა და იქ ცხოვრება შეუძლებელი გახდა და დაბინგრია ყველაფერი, დაბინა ასეთი ან ელექტროენერგია, ან შემოსავალი, ან რაღაც, არა, მაგრამ პირველი საკითხი, რიგით ნომერ პირველი საკითხი არის ეკონომიკური და ენერგეტიკული საკითხები. რატომ? იმიტომ რომ პროექტი იწყება ეკონომიკური იდეიდან. და პირველი ანალიზი არის ჩასატარებელი ზუსტად ეკონომიკური საჭიროების კუთხით. საჭიროა განა ეს
ან სარგებლიანია ეს დაუშვათ სახელმწიფოსთვის თუ არ არის სარგებლიანი. აი, ფარს სარგებლობის ანალიზი უნდა გაკეთდეს სახელმწიფოსვიდან რა სარგებელს მიიღებს აი ამ დიდი პროექტიდან სახელმწიფოს, სახელმწიფო ეს უნდა გაკეთდეს პირველ რიგში და მე გეუბნები თქვენ რომ არავით არის სარგებელი სახელმწიფოს პირიქით, აგერ მოგიყვანეთ ერთ-ერთი მაგალითი სოფლიო ბანკის და საერთაშორისო სავალუტო ფონდის ამკიცებდნენ რომ ეს პროექტები არის წამგებიანი და ნუ აკეთებთ ამას რომ უფრო დელიკატურად უთხრეს. და ანგარიშია სპეციალურად გაკეთებული, მაგრამ ეს მხოლოდ ერთ ნაწილში უთხრეს, მაგ ანუ ფისკალურ ნაწილში უთხრეს მხოლოდ რომ წამგებიანია, მაგრამ სხვა ნაწილებს რა უყოთ? მე ახლა მოგახსენებ ტექნიკურ ნაწილში რა ხდება. ტექნიკურ ნაწილში ხდება შემდეგი რა. ეს ბატონები გვეუბნებიან, რომ აი ენერგო დამოუკიდებლობა და მას დააბრეხებენ ხოლმე, რომ ისა უსაფრთხოება, ენერგო უსაფრთხოება, ჯერ ეს ერთი, ეს ენერგო დამოუკიდებლობა ცოტა გაურკვეველი ცნებაა, უნდა იხმარებოდეს ტერმინი ენერგო უსაფრთხოება. იმიტომ ენერგო დამოუკიდებელი არც ერთი ქვეყანა არ არის, რომ ის გაცვლა გამოცვლა ელექტროენერგიისა, ენერგო სისტემები არსებობს. და ეს ფაინთან ვაჭრობენ, უბრალოდ საჭირო არის ჩვენ ვისოდეთ რამდენი პოტენციალი გააჩნია თვითონ ქვეყანას, რაც მეტი ენერგეტიკული წყაროები მას გააჩნია და უფრო მეტად არის თვითკმარი, მით უფრო გარანტირებულია, მით უფრო ენერგო უსაფრთხოა ასეთი ქვეყანა, ხო? ეხლა ჩვენ გვეუბნებიან რა ენერგო უსაფრთხოებისთვის და ენერგო დამოუკიდებლობისთვის. ზუსტად ასეთი მარეგულირებელი წყალსაცავიანი ჰიდროელექტროსადგურები არის წამგებიანი ენერგო უსაფრთხოების თვალსაჩინო. რატომ? იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს პიკური სადგურების სიჭარბე. ეს სადგურები გასაკვირ გაშენებული წყალსაცავიანი ყველა აშენდა საბჭოთა კავშირის დროს. ამხელა უზარმაზარი ქვეყნის, აი ამხელა უზარმაზარ რეგიონში, კრასნოდარი, ამიერკავკასია და ასე შემდეგ, აი ამის დაკმაყოფილებისთვის ამ ჭრილში იხილავდნენ ამ სადგურებს ისინი და მით უმეტეს, როდესაც საბჭოთა კავშირი აღარ არის უკვე და ჩვენ დამოუკიდებელი ქვეყანა გავხდით, ასეთი სადგურები, პიკური ტიპის სადგურები ჩვენ საკმარისზე მეტი გვაქვს. ეხლა გვეუბნებიან, რომ ბაზისური ნაკლებადა გვაქვს. ესე იგი, გვიჭირს, დეფიციტი გვაქვს ბაზისური სადგურების და ჭარბადა გვაქვს პიკური სადგურები. გვეუბნებიან, რომ აი რაც ჭარბადა გვაქვს, ის უნდა აშენოთ კიდევ. და როგორ შეიძლება ესეთი სადგურების აშენება, რაც ისედაც ჭარბადა გვაქვს, ეს უქმნის პრობლემებს თვითონ ენერგოსისტემას, ენერგოსისტემის გრადი ფუნქციონირებას უქმნის პრობლემას. აი თქვენ წარმოიდგინეთ, ეხლა ეკონომიკურ ენაზე რომ გადავთარგმნოთ ეს რაც მე თქვი ეხლა ენერგეტიკული თვალთახედვი, აი პური მაგალითად, პურზე მოთხოვნილება სადა მიწოდება შორის იმოს ძალიან დიდი დისბალანსი. კრიზისი ხო შეიქმნება ეკონომიკური? ასე არის ის. იგივე პრობლემასთან გვაქვს ჩვენ საქმე ენერგეტიკაში. დაბალანსებული არ არის პიკური და ბაზისური სადგურები. ეს დისბალანსი ქმნის პრობლემებს ტექნიკურად. და იმდენად სერიოზულია ეს საკითხი, რომ ამაზე არავინ არ საუბრობს. ეხლა რატომ ბევრ ქვეყანაში მაგალითად ასეთი მარეგულირებელი წყალსაცავიანი სადგურები არ აქვს, მაგრამ იქ პიკური მოთხოვნილების დაკმაყოფილება მანდამაინც დიდი პრობლემას არ წარმოადგენს. რატომ არ წარმოადგენს პრობლემას, იცი? იქ ბაზარი გახსნილია და ადამიანმა იცის, რომ პიკური პიკში ელექტროენერგია ძვირია. პიკურ პერიოდში, აი დღეგამოდი რეჟიმი ჭრილი რო ამიღო ჩვენ ხო დღეგამოდი. პიკში ელექტროენერგია არის ძვირი. ამიტომ ის გადაეწყობა, მეწარმეზეა საუბარი ამ შემთხვევაში, რა და ელექტროენერგიას მოიხმარს და თავის სამეწარმეო საქმიანობას განახორციელებს ზუსტად იმ რეჟიმებში, როდესაც არ აქვს ეს ძვირი ელექტროენერგია.
ამდენად აი ეს საბაზრო პრინციპები გარკვეულწილად ამარეგულირებელ ფუნქციას ასრულებენ პიკების დაუშვათ მოხსნის საქმეში, რომ არ გახდეს საჭირო პიკური საფუძვლების მშენებლობა და განსაკუთრებული ღონისძიებები ენერგეტიკაში. საწუხაროდ ჩვენ ყველაზე ჩამორჩენილი ქვეყანა ვართ ბაზრის ენერგეტიკის სექტორში, ბაზრის გახსნილობის კუთხით და ამ მიმართულებით არავითარი ნაბიჯები არ გადაუდგავს ქართული ოცნების ხელისუფლებას, რომ ბაზარი გახსნილი ყოფილიყო დროულად, შეექმნა ტექნიკური ბაზა, როგორც საინჟინრო, ისე სამეცნიერო ბაზა, მოეწესრიგებინა კანონმდებლობა, ჩემო ბატონო, და ის ძველი სადგურების გარკვეულწილად რეკონსტრუქცია, განახლების მიმართულება აიღო. ამავე დროს მწვანე შუქი აეთო განახლებადი წყაროებისთვის, როგორიცაა ქარი და მზე, და ქარი და მზის გარდა ჩვენ გვაქვს კიდევ შესანიშნავი მიმართულება, რომელსაც ჰქვია ესე იგი გეოთერმული ენერგიის გამოყენება. მაგალითად, გერმანიაში და შვედეთში უკვე მთლიანად ამორიცხეს საყოფაცხოვრებო სექტორიდან, ლამის მთლიანად, იმიტომ რომ სადღაც 60%-ზე მეტია უკვე, გაზი გამორიცხეს მთლიანად და იყენებენ სწორედ გეოთერმულ ენერგიას. იქნება ეს მიწიდან ესე იგი იღებენ სითბოს და აი ამ მიწიდან, ამ ზვიდან, ან შავ ზღვას და ასე შემდეგ. აი ამ სითბოს იყენებენ ისინი და ეს არის ფაქტობრივად ულევი წყარო, აბსოლუტურად ესე იგი უფასო წყარო და მთელი 60%-ზე მეტი უკვე საყოფაცხოვრებო სექტორისა არის გაზის, ანუ აი ამ ნახშირწყალბადიანი ესე იგი რესურსის მოხმარების გარეშე. ეხლა მე მინდა თქვენ გითხრათ ასეთი რამე, რომ ჩვენ ხშირად ლაპარაკობენ, აბა რა ვქნათ ჩვენ, ესე იგი ელექტროენერგიაზე მოთხოვნილება გვეზრდება და რა გვეშველება, რომ ცოტა ხანში ელექტრომოთხოვნილება იზრდება სწორედ ბაზისურ ენერგიაზე და ამას უნდა მიაქციო ყურადღება, რომ ბაზარი გახსნა და ეს გარკვეულწილად რეგულატორის როლში ასრულებს, ესე იგი ენერგო სისტემაში. ამავე დროს ენერგოეფექტური ტექნოლოგიების დანერგვას მისცე მწვანე შუქი. ესეც ენერგოუსაფრთხოების ერთ-ერთი მთავარი კომპონენტია ევროკავშირის ქვეყნებში. და განახლებადი წყაროები, როგორიცაა ქარი, მზე და სხვა, კიდაც გეოთერმული ენერგიის გამოყენება, აი ამას და ბიოგაზის გამოყენება, აი ამას აუნთო მწვანე შუქი. ჩვენ შეგვიძლია 40 მილიარდი კილოვატის საათის პოტენციალი აღმოგვაჩნდეს ყველა ამ წყაროების შეჯამებით. აღარ ჩავაგონებდო შორს წაგვიყვანს ეს თემა. და ეს იმდენი ელექტროენერგია იქნება, რომელიც ჩვენს აბსოლუტურად საკმარისი იქნება. 31 მილიარდი არის. ამავე დროს გავიტანთ კიდეც ნაწილს ექსპორტზე. ისე რომ არც გარემოს დაცვითი პრობლემები გვექნება და არავითარი სოციალური პრობლემები არ შეგვექნება. ზუსტად ჰიდრო რესურსებზე ჩამოკიდება და აი ამ თემის, ესე იგი, ტორპედირება, ესე იგი, განაპირობა ის, რომ გადაუკეტა გზა განახლებადი წყაროების გამოყენება, სპეციალურად არ ვითარდება ეს დარგი, რომ აი მწვანე გზა ქონდეს ზუსტად ჰიდროენერგეტიკული ობიექტების და დაუსაბუთებელი პროექტების განხორციელებას. და ამ მიმართულებამ ასევე ჩაკეტა, ესე იგი, დაცული ტერიტორიების დაგეგმარებამ და მათ გამოცხადებას გადაუკეტა, ესე იგი, გზა. არადა ჩვენთან რაჭა, ლეჩხუმი, სვანეთი, სხვა ტერიტორიები მართლაც ისეთი ზღაპრული ადგილებია, რომ იქიდან გაცილებით უფრო დიდი შემოსავალი გვექნებოდა ჩვენ. აი საოცარ საკითხებს შეეხო ბატონი ვახტანგი, ჩვენ აი აქ შემდგომი უკვე, რადგან დიდი მადლობა მინდა უთხრა, ვინც აი როგორც გითხარით, კალბატონი ნინო ყველაფერი გადააწყო, რაღაც გარკვეულ დროზე ვიღავით შეთანხმებული კალბატონმა თიამაც ეს წინასწარ, ვიდრე ბატონი ვახტანგიც რუსთავიდან ჩამოვიდა სპეციალურად,
ბატონო ამირან, სწორედ ამაზე ექნება შემდგომ და თუ მოგეცემათ საშუალება მერე ნახეთ, უბრალოდ თქვენ ვიდრე დაძანებულ ხართ, მე ამიტომ თხოვე. აი მინდა თქვა ერთი რამ, რომ სპეციალისტების მონაწილეობით პირველი სოფლიოში ბატონებო მიღებულია წარმოებაზე რო ფიქრობდეს ხელისუფლება. სოფლიოში მიღებულია რომ მეწარმეს აქვს სწორედ ისე გადანაწილებული ელექტროენერგია, ვიღაცას უნდა ამის 12 საათამ დიჩვილში საათამ იმუშაოს. სხვათა შორის ბატონი დათო გეხმარებოდა ჩოკუტაიში და სწორედ ეს იყო ჩვენ წინადება და ამას ვაკეთებდით, მაგრამ ერთი რამ უნდა გითხრათ, რომ ქვეყანაში სადაც ხელისუფლება ამბობს რომ ვაძლიერებ ელექტროენერგიას და მე ვაძლებ მოსახლეობას ერთი წლით აუნაზღაურებ დანაგეს, მაგრამ მეწარმე არ მაინტერესებს, დამთავრებულია. გეწყინებათ ახლა მოსახლეობას, მაგრამ ვამბობ, რომ სოფლიოში ყველგან მეწარმეს უქმნიან ხელს, პირობას უქმნიან მეწარმეს, რომ ელექტროენერგია, წყალი და გაზი კონდეს იაფად. საქართველოს მდგომარეობა არის ურთულესი, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს ჯერ ძველი მოწყობილობები, რომელსაც დიდი ენერგია, დიდი წყალი და დიდი გაზი ჭირდება. ჩვენი ეკონომიკა არის პრაქტიკულად უმძიმედ მდგომარეობაში, ვერავით არ კონკურენციას ვერ უწევს ვერავინ. ამიტომ ხო დამიდასტურებთ თქვენ იმას, ვინც იცით ეს, რომ ქვეყანა, რომელიც ფიქრობს ეკონომიკის განვითარებაზე, აკეთებს ყველაფერს იმისთვის, რომ მეწარმისთვის, განსაკუთრებით ამერიკაში მაგალითად, სოფლის მეურნეობაში თითქმის ნახევარი ფასი აქვს. ასე იგი, და ასე იწევს და ბანკებს აქვს 100% რომ დანარჩენს ხარ პირიქითა, მე მგონი. რატომ გააკეთეთ ჩვენთან ფულის წარმოება რომ არის, იმას ელექტრონიკით ფულს რატო არ ახდენენ? ვინ დგას ამის უკან, ხო ვიცი და რა? ესე იგი, რა მაშინ სხვა კვების მრეწ, არა, ჩვენ მკიდულობთ არა იმპორტს, იმ საჭმელს და იმას ყველაფერს და ჩვენ იქ არ შეიძლება თუ მეწარმისადმი დამოკიდებულების სხვა პროექტი გვაქვს ჩვენ ამაში ჩადებული ჩვენს პროგრამაში და ეს არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი და მე მინდა გითხრათ აი სამთავრო მინდა დავიმოწმოთ ერთი რამ. თქვენ ხო იცით რომ 800 მილიონი არანთარი ინვესტიცია არ შემოდის. ამ 800 მილიონს 5-6 წელს განმავლობაში ანაზღაურებს უკვე, ან როგორ მოხდა? მეწარმე შემოვიდა, გააფორმა ხელშეკრულება ხელისუფლებასთან, ხელისუფლება მიცა გარანტია, წავიდა IBR-ში, IBR-ში აიღო სესხი, ჩვენ გვისვამენ ამას ტარიფში და ჩვენ ვიხდით ნელ-ნელ ამ ფულს, ანუ საქართველოს მოსახლეობა იხდის ამ 800 მილიონს და ველაპარაკებიან ჩვენ. აი რატო არ ზიხართ ბატონებო, რატო არ გინდათ ამ კითხვებზე მე პასუხი გაცეთ, ისევე როგორც ვითომ გვეუბნებოდა ჩვენ წინა ხელისუფლება რომ აეროპორტს ვაშენებთო. ერთი მითხარით რომელი არიხდით უფრო ძვირს აქედან ფას როცა მიფრინავთ აეროპორტით ვიდრე იქედან რომ მოდიხართ აქედან. რატო? იმიტომ რომ ჩვენ ვიხდით იმ ფულს რომელი ჩვენი ხელისუფლების გარანტიით აიღო IBR-ში ისე თურქულმა კომპანიამ აეროპორტში, ჩვენ უნაზღაურებთ იმ ფულს და იმან მოიტანა თურმე ჩვენთან ინვესტიცია. რომელი ინვესტიციაზეა ბატონებო? ეს მათხოვარი როზის დღეს თბილისის პროსპექტზე იმას უთხარით ეს თქვენ ოჯახს რომ ამიღებს და იგი გააკეთებს რაღაცას ასეთ პირობებში და ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი რა მინდა ვინ არის წინააღმდეგ იმისა რომ რაც ბუნებას მოუცია ჩვენთვის, ეს არის ოქრო, მარგანეცი, ენერგეტიკა, ზღვის პოტენციალი, დინარეების პოტენციალი, აეროპორტების, პორტების პოტენციალი და ასე რატო ბორჯომი, მინერალური წყლები და რატო უნდა ეკუთვნოდეს ეს ცალკეულ პიროვნებებს და რატო არ უნდა იყოს სკანდინავური, შვედიური, შვედური მოდელი გამოყენებული, რომ ის რაც ჩვენ უფრისგან გვაქვს, ის რაც ჩვენ გვაქვს ბუნებისგან, აქედან მიღებული შემოსავალი მოგება გადანაწილდეს მთელ საქართველოს მოსახლეობაზე. აი რატო არ გვინდა ეს? აი ამაში მითვლიან მე ისინი და მითხრეს დაგადუმებთ. აი ესე შემომითვლეს, დაგადუმებთ, ამას არ შეეხო მეორე. ჩვენ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ჩვენ მარტის ბოლოს, აპრილის იმაში თუ ხელისუფლება ამ წინადადებებს არ მიიღებს, მთელი საქართველო უნდა დადგეს ფეხზე რაღაც ფორმით და ჩვენ ხალხს უნდა უთხრათ, რომ ჩვენ თქვენ მხარეს ვართ, ბატონებო. და გეუბნებით იმას, რომ ეს მაფიოზული პლანები უნდა დავამარცხოთ. აი ასე მინდოდა მე ეს მეთქვა ამ სპეციალისტების მონაწილეობით, ვინმეს ვარ დარჩეს აზრი, რომ აი ისინი როცა იყვნენ ეს არ თქვით. მე არ ვეხები იმ ნაწილს, რომელიც აშენდეს არ აშენდეს. ბედნიერია ნებისმიერი მეწარმე, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, როცა ასეთი ექსპერტები ხდებიან, არ ამბობენ მე ესენი, მე კიდევ ერთხელ ვიმეორებ, მე მგონი ამათ აშენება უნდა თავისი ისეთ საბედილება დამჭა, თუ ამას ყველაფერს გაითვალისწინებ და აშენეთო და მე პლატასი არა ვარ იმაში. ანუ ვიმეორებ, რომ ამ ხალხს ვითხავთ ხო,
ან ამ ხალხს არ უსმენთ, აი შეიძლება მე არ მომისმინოთ, იმიტომ რომ რადიკალური მქონდეს პოზიცია, რომ ამ ექსპერტებს ბატონო რა თქვეს, ხალხს ვიცავთო, ჩვენ ქვეყანას ვიცავთო, ჩვენი ქვეყნის მოსახლეობას ვიცავთ, თუ გინდა დააშენეს, მაგრამ ესენი გაითვალისწინეთ, ეს გამოიკვლიეთ, ეს შეისწავლეთ, ამას ეუბნებია და ამას არ ითვალისწინებს, სიცხვილი. ეს ქვეყანა აღარ აქვს. ვიცით ამას, ყველაფერს სხვას არ შეიძლება, მინდა ჩამოგარდა. ძალიან დიდი მადლობა, რომ ასეთ შეფასებები გაგეთქა. აფილაპარაკეთ მართლა იმ საკითხებზე, რატო არ უნდა გითავლოთ, ბატონო თემურმა იხუმრა, რომ თითქოს ხო, დახმობას ვაძლევთ, გაითვალისწინეთ ეს ყველაფერი და აშენეთ, ბატონო, მაგრამ ვერ მომისმენია, რომ აშენოთ. იმდენი კითხვის ნიშანი გაჩნდა, რომ გონიერი ადამიანი ამაზე პასუხის გამცემი ვერ არის. სხვა კითხოს, რატო არ მოდიან ესენი ჩვენთან? რატო არ მოდიან ჩვენ? რატო არ შეხვდებიან ასეთ გონიერ პროფესიონალებთან, რომლებსაც დიდი ხანია ვიცნობ და ჩვენი ქვეყნის ეს დარგები, მე ფაქტიურად ეხლა ვიცაკავდანდებით ამ ადამიანის მეგულება, რომ შვიდათ ვიყო, რომ ჩემ ქვეყანაში მათი საქმე, მათზე განპირობებული საქმე იქნება დაცული, მაგრამ მოდით ეხლა სხვა კუთხით შევხედოთ ამას. მე ჩემი აღმოსავლეთცოდნა ვარ, ირანისტი. ჩემ კოლეგებთან ხშირად მაქვს უკვე ამ ბოლო დროს ამაზე ლაპარაკი. ერთი ორჯერ გამომედი და ვთქვი კიდევაც, რომ ეს არის გეოპოლიტიკური ომი და აქ არავითარი ბიზნეს პროექტები, ასეთი ალოგიკური თან, ასეთი პირდაპირ ვითხვი სულელურად შეფუფული, რომელსაც მთავრობა ემალება. ეხლა ამ სიტუაციას რომ მთავრობა დაემალება, აი დავით მირცხულავას მიმართავ ნებისმიერს, მე რასაც ვიტყვი, შეიძლება აი ამ დონეზე, ენერგეტიკოსების დონეზე, ეს არც არის, იცით, გაჟღერებული და მათ ამ თემაზე არც უნდა ქონდეს ლაპარაკი, მაგრამ ეს არის გეოპოლიტიკური ომი. აქ არის საქართველოში ტერიტორიების ხელში ჩაგდება, სადაც გააკეთებენ ხვალზე, ესე იგი 100 წლის განმავლობაში, როდესაც რიონის ამხელა მონაკვეთი უჭირავს თურქეთს, რომელიც არის დღეს დაპირისპირებული რუსეთთან. ჩრდილოკავკასიიდან მომდგარია რუსეთი. აქედან გავარ ჩვენ. ამიტომ აქედან და დადგეს ის ძალა, რომელიც უპირისპირდება რუსეთს. რუსეთის მიზანი არის დღეს დროშა დასოს ბათუმში და თურქეთის მიზანი არის რაც შეიძლება მიუახლოვდეს კავკასიას და დასოს დროშას, იმიტომ რომ თურქეთი თავის ისტორიული მიზნების გასახორციელებლად ჩვენივრად იყენებს ეს. სხვა საკითხებშიც ვიცით, სხვა რეგიონებშიც ასე ხდება. დასავლეთს ის მოგხსენება წევრია დასავლური გაერთიანებების და ორი პოლიგონი აქვს რუსეთის წინააღმდეგ დასავლეთ და რუსეთს ორი ცხელი წერტილი აქვს დასავლეთთან. ეს არის უკრაინა და ეს არის საქართველო. ამიტომ ამას არც ენერგეტიკური, არც ბიზნეს პროექტების სარჩული არ აქვს. ეს არის გასაიდუმლოებული გეოპოლიტიკური ომი, სადაც 100 წლის განმავლობაში რიონის ხეობის ამონაკვეთში რას გააკეთებენ, იმიტომ რომ არ შეიძლება წყლის მარაგი არ ქონდეს, აგერ მოვისმო. არ ქონდეს არაფერი, რასაც დაქონდეს. არ ქონდეს საერთოდ დათვლილი არაფერი. და თვალში ნაზარს მაყრიდე, სახელმწიფო პასუხს არ იძლეოდეს, პრემიერ-მინისტრს სულიდეს, აპარებდეს და ამ ყველაფრის გამკარგავი კულისებში როდის, ისე იგი ჩვენი მეცენატი ეს თითქოს სადღაც წავიდა, მაგრამ მისივე კადრი, მისივე აი უკვე ერთხელ გამონაცვალი ადამიანი საყდრისის ამფეთქებელი დღეს ჯდება პრემიერ-მინისტრის ტახტზე. რატო ხდება ეს? იმიტომ რომ მიდის დროის გაყვანა და ამის ფონზე დავაკვირდეთ ქართველებო, მარტო ენერგეტიკასა ხო არა გვაქვს საქმე, მიდის განათლების სისტემის გადაგვარება ბოლომდე. ჩვენი მომავალი თაობების ტვინიდან ქართული აზროვნების, სახელმწიფო აზროვნების ამორიცხვა ამ ფონზე, 100 წლით რო ფორმდება აგერ ხელშეკრულება, მას თაობა უნდა ყავდეს იმ 100 წლის განმავლობაში გარანტირებული, ისეთი რომ ამაზე პროტესტი არ გაუჩნდება და საერთო თაობები გვესდება მათი მიზანი გაქცევა ამ ქვეყნიდან. ეს არის გეოპოლიტიკური ომი. ირანი განსაკუთრებულად ყიდულობს აქ ტერიტორიებს, მიწებს პირდაპირ, თუ რამე იყიდება საქართველოში მიწა, ყიდულობენ ირანელები. თურქები განსაკუთრებით. ისტორიას გადავხედოთ, რომელსაც ასე გვავიწყებენ, ხო? ისტორიაში პირდაპირ ხედავთ, რომ იმპერიებს შორის მოქცეული
იმპერიებს შორის მოქცეული საქართველოს ანალოგიური პრობლემების წინაშე იდგა საუკუნეების განმავლობაში, მაშინ სხვა მეთოდები იყო ამიცის ათვისების და დღეს არის სწორედ ასეთი ფსევდო რაღაცა ეკონომიკური პროექტები, რომელზეც ეცინებს ჩვენ პროფესიონალებს და მე ვარ შეძრული, იმიტომ რომ ჩემთვის დღეს კიდე დადასტურდა ეს ფორმი, რომ ეს არის იმპერიების დაპირისპირების თემა და არავითარ ენერგეტიკასთან ჩვენ აქ საქმე არ აქვს. და გვაქვს დაპირდაპირ იმ რესურსების დაწესებასთან, რაც ამ პროექტებს ახლავს ჩვენი მაფიოზა მთავრობის მხრიდან, იმიტომ რომ ოღონდ ეს განახორციელებინონ, რა უმიც აქ მიდის, აი მართლა უცხო ძალებისგან ნაყიდებს, ეს შეძლოთ და დანარჩენი მიცემული აქვთ, რაც გინდათ, როგორც გინდათ მოიხმარეთ ეს ქვეყანა, გაძარცვეთ, მოასწარით ფული შეჭამეთ და ამას ყველაფერს უკვე უკან ბიძინა ივანიშვილი, რომელიც თითქოს გადადგა და რომელიც ჩვენ აი ზუსტად ისევ მოქმედებს, როგორც უნდა მოქმედებდეს. გახარია, რომელიც არის დამნაშავე პირდაპირ ამ პროექტში, აი ამისთვის რა მნიშვნელობა, ისე აყარებს ხელს, მე ქართველების გამბირებია. რო გახარ და ვი გახარია ეს აპარელი. იცით რაშია საქმე ხო? ნუ აი რასთან აგვაქვს საქმე, ჩვენ თვითონ არ ვიცით. მე გიყურებ, იცით ქართველებს სუკუსე ხელი მიდებს. გამოკიდებულება გვაქვს ქვეყნისადმი ისეთი, რომ გვიყვარს გახარიები, გვიყვარს ვიღაცა ღარიბაშვილები, ასე შემდეგ და არ გვიყვარს საქართველოს. არ მიყვარს ის ქვეყანა, რომელშიც ასეთ ბარბაროსობა შანდიანებს ხალხი, კაცო. განა რა დღის თქვენი ნათესავების მოწყობა სამსახურში, თქვენი კეთილ დღეობა ყველაფერი რო თავზე წამოვიცხოთ ეს ქვეყანა. აქ მოხდება ძალიან ძიმი ამბები, იცოდეთ, იმიტომ რომ ეს არ არის ენერგეტიკა, ჩემი აზრი ეს არის. როდესაც პირდაპირ ვამბობ, როდესაც იერარქებიც კი უპირისპირდებიან ამ საქმეს, არ დავმალავა. იერარქები უპირისპირდა სექტანტებს ეძახიან, აი გმირებს დღეს უყურებს, გამწარებული ბიჭები, ერთი ამბობდა აქ ჩაუბეტონდებიო. აქედან ფეხს ვერ მომაცლევინებთ. და აქეთ არის ასეთი დამოკიდებულება, წაყრუება, ნიღაბაფარებული პოლიციელები ამ სუფთა ჰაერზე რეიონზე ზემოთ, ხო? ხეობაში, იმიტომ რომ დაემალონ ქართულ საზოგადოებას, ცოლშვილს, ოჯახებს, წავლენ მერე ალბათ საქართველოს ჰაერზეს დაレვენ ყანცით. რიპები დიდი აქვს, მოგეშე მაგზავის პორტული პოლიცია არ აქვს ჩვენ სადამიჯელოდა ლარტაბი ომარეობაში. ეს არის ჩვენი საშინელი ფორმი. ო გეოპოლიტიკური ომი ქვია მას, ჩემო გარეო, არავითარი ეკონომიკაზე ახარაც ვაპარებ. ბატონი გურამი ალბათ მე კიდე რაღაც მას იყვის ვერა. ერთი სასაულად კარგი ნამის მომსენი გავხდით ამისთვის დიდი მადლობა მინდა უთხრა. ორი მოდელი გიგიტა კალბატონი ნინოს და კალბატონთიასო. ესე იგი რომ დაიწყო ბატონმა გურამმა წასვლა უნდა დათ, მაგრამ აი ესა ბედნიერება რომ ისინი ექსპერტები არიან და იციან ხელოვანის ფასი და არ მიცეს თავისუფლება რომ ბატონი გურამი დროს საუბრის დროს გასულიყო. აი ეს არის ქართული კულტურა ბატონო. აი ეს მიხარია რომ აი ამას უხედავთ ეს და აი მოხმოდრე კილი ვარ და აი ადამიანურად გამნები ადლობათ ყველაფერი ამისთვის და თუ რაიმე ესეთი გზელ კიმას არ იყოს. არა არა, მოკლედ ძალიან მოკლედ. ძალიან ვიცარგებდეთ მათ. ანალოგიური გესები გაჩერებული უწყლობის გამო არსებობს დღეს, აი ახალი აშენებული ეს ერთი საკითხით. და მეორე წინსწრება არის გესზე ნებართვის გაცემა თუ მიწაწყლის გასვისების. მათ ხომ არ არის რამე ხელშეკრულებებია პრაქტიკულად ყველა ბევრი ხელშეკრულებას ვხედავთ ახლა ჩვენ მიწის გასვისებასთან დაკავშირებით და სპეციალურად სწავლობთ ანალოგიას რა მოხდა შუა ხევზე, რა მოხდა ნესკრაზე და რა მოხდა რიონზე. რიონზე არის მომხდარი ცოტა უცნაური რა, რომელსაც მე თვითონ ვერ ვხსნი. ჩვენი კანონმდებლობით მდინარის გაყიდვა ან გადაცემა არის აკრძალული. და საჯარო რეესტრში არის გაცემული ჩანაწერი, რომ მდინარე რიონი გადაეცა აღნაგობის წესით 99. რას ამბობ ბატონებო, მაგიგეთ ამბობებია შეგიხედეთ ხო რა კი 32 კილომეტრზე ალაპარაკი. ეს ამიტომ ის საფუძველი, ის საფუძველზეც რეესტრს გაატარა. ეს ამაკ მოთხოვნია, იმიტომ რომ მაინტერესებს რა წერია შიგნით. არ ხოთ და დუბლება, დინარე რიონი არ უნდა ჩაიწეროს.
არ შეიძლება წყლის კალაპოტის გასხვისება. სარგებლობა შეიძლება მიცე, მაგრამ კერძო პრობლემებში 99 წელი ცოტა 127 ლარი. ხო და ეს აღნაგობას ეხება და მიწები გადაცემულია. ну, узурпрукутит უკვე კერძო საკუთრებაშია 300 ჰექტარზე მეტია გადაცემული. ეს ერთი. მეორე, ცოტა სხვა სიტუაცია გვაქვს შუახევხესზე და ცოტა სხვა სიტუაცია გვაქვს ნესპრესზე. რაც ეხება რომელი არ მუშაობს. იმის გამო, რომ ბუნებრივი კატასტროფა, არა მზის გამოსხივებით, არამედ მოხდა და არ იყო გათვლილი, ჩვენთან დღეს არ მუშაობს ლარსი ჰესი, არ მუშაობს მესტეა ჭალა, ცუდად მუშაობს ბახვი ჰესი, წყალსელოდება ყოველწელიწადში. და შესაბამისად კიდე გვაქვს ბევრი ესეთი პატარა ჰესები, არა ფიშობა დიდი პატარა დაფრილი, როცა არ არის ანალოგით არის გაკეთებული. ზოგ შემთხვევაში ეს განცირულია, რომ ეს შეიძლება გაჩერდეს. და კახეთში ლოპოტაზე არის პატარა ჰესი აშენებული, მართალია 3 მეგავატიანი პატარა, მაგრამ ეძებს წყალს. ნოლია ზოგ შემთხვევაში. სისტემებიდან. არა, სისტემებიდან ნოლია, რა, უბრალოდ ეძებს წყალს. პერიოდულად. ეს ეს ის პირველად გამიგა. და ამიტომ ჩვენ ვამბობთ, რომ თუ არ გავთვალეთ სწორად, თუ რისკი არ შეფასდა, ძალიან ძნელია რამის გაკეთება. ამიტომ ვფიქრობ, რომ შევეცადე გავეცა პასუხი, რა. რა სიტუაციაში თუ გამოსავალი რეკონსტრუქციაში რაღე ენერგო საფრთხეობა გვჭირდება. რეკონსტრუქცია არსებული გესების მცირე გესების გავაკეთებია ენერგეტიკოსებს და თხოვე მე ჩვენ მქონდა პატარა საშუალება და გავაკეთეთ შეფასება. არსებული ჰესების რეაბილიტაციის შემთხვევაში მატულობს დაახლოებით 20%-ამდე გენერაცია. და თუ რეკონსტრუქცია რეაბილიტაცია მიდის, ანუ კიდე დამატებით რაღაცა ქცევა, მაგ შემთხვევაში ცოტა მეც. მარტივ რაღაცას მოვიყვან, პატარა ჰესი არის გაკეთებული, აწგესი, აჭარის წყალზე, რომელიც ააშენეს 25-27 წელს. წინა საუკუნის. მისი კატასტროფული ხარჯი დათვლილია 2500 მეტ კუბ წამს და მისი ხარჯი, რომელსაც ის რეალურად ხმარობს, არის 45 მეტრ კუბ წამში. ციფრები დიდია, ხო? გათვლა, რადგანაც იქ 1000 წრეული ხარჯი რა თქმა უნდა არ ქონდა, გათვლა რამდენიც მე მივხვდი, გააკეთეს თამარ მეფის ხიდის მიხედვით, ანუ რამდენი იყო კლეთა იქედან და იქიდან ათვალეს 27 წელს. ამ პატარა ხეს იყო 8 მეგავატიანი. გაუკეთდა რეკონსტრუქცია კი არა, რეაბილიტაცია გაკეთდა ტურბინის და ის დღეს გამოიმუშავებს 10 მეგავატს. და ერთი თუ შეიძლება რომ მართლაც ახლა მეტი კითხვას არა, მაგრამ რომ ჩვენ კიდე გავაგზავნებთ ამას, მაგრამ ეს ძალიან აჭარაში რომ ეს მოხდა შუახევხესთან, აი თუ შეიძლება რომ ამასთან შუახევხესთან დაკავშირებით, ვინ აშენებდა თურქული კომპანია ის Clean Energy, რომელიც არის კონტრაქტორი, პირველადი კონტრაქტორი ნამოხვან ხესზე, ის აშენებდა შუახევხეს. Clean Energy ეხლა შეიცვალა სახელი, პირდაპირ გიცებენ, რომ Clean Energy კი არ წასულა, უბრალოდ სახელი შეიცვალა და არის ECA Renewable. აჭარის წყალზე, რაც აშენდა შუახევხესი, იქ იყო თითქოს ყველაფერი და ჩვენი მეცნიერები ამტკიცებდნენ, რომ გეოლოგი არის დამატებით შესაძლებელი და ეწერა პირობებში. პრობლემა მოხდა ის, რომ ვერ გათვალეს რო სადრენაჟო ეს არხს უბრალოდ არხი არ იყო, გადამდებს ამ წყალს, სადაც უნდა გასულიყო, რომ ეს იყო თიხნარი, არ იყო კლდოვანი და ჩამოინგრა ორი თვის მერე, რაც გახსნეს. შესაბამისად ეს დამატებით დაუჯდა ქვეყანას 200 მილიონი
ევრო, რაც ახლავს ქვეყანას უკვე ევრო კრედიტით, EBRD-ის პროექტის და EBRD-ის დაფინანსების ქვეშ იყო და 400 მილიონი დაიხარჯა, მე მგონია, ახლა დაუჭრა კიდე დამატებით 200 მილიონი, იმიტომ რომ უნდა რეაბილიტაცია მომხდარიყო. და ერთ-ერთი გეოლოგის კომენტარი, ერთ-ერთი მინისტრის მოადგილის კომენტარი ენერგეტიკის დათვინა გეოლოგია. ხო, ნუ ეს იყო. მე ბევრჯერ გამიგონია ესეთი რამ და პრობლემა ამ შემთხვევაში მე ყოველთვის ვამბობ, ხა მე მგონი მიცნობთ რომ ვიყავ სახელმწიფო მხარე. გვახსოვს. ხო, ევროპის რეკონსტრუქციის და მსოფლიო ბანკი და აზიის განვითარების ბანკი. კერძო პირებს ესხებს არაცებს. გარანტად აუცილებლად გება სახელმწიფო. ამიტომ ნუ ვიძახით რომ ეს არის კერძო სესხი. ეს არის სახელმწიფო სესხი. ზუსტი. აქედან გამომდინარე, როცა ვამბობ, და ინვესტიცია არის. ეს არის. არა, ეს არის ინვესტიცია, უფრო დიდი. ჩვენ ხალხი ანაზ გამომდინარე. შესაბამისად, რაღაც არ ჩნება გარანტი. თუ რამე მოხდა მაგ შემთხვევაში, აი როგორც მოხდა შუა ფესზე, ჩვენ დაგვდგა დამატებითი კრედიტის აღება. იმისთვის რომ გაგოსწორებია ნაკლოვანებები არასწორად აშენებული რაღაც. ანუ ჩვენ ვფიქრობთ, რომ ყველაზე დიდი პრობლემა, რომელიც შეიძლება ახლა ჰესებს შეექმნას, ახლა აშენებს, ის რომ რეალურად არსებობს სახელმწიფო სტრუქტურა, რომელიც უნდა გააკეთოს ზედამხედველობა მშენებლობის დროს, ეს დამეწმუნე ძალიან მნიშვნელოვანი სამუშაოა ჩვენ და სამწუხაროდ ჩვენ უფრო მეტი არავის არც პროფესიას არ მინდა შევაწყობინო, მაგრამ ტექნიკური მეცნიერების პროფესიები ახალგაზრდებში გვაკლია. ჩვენ გვაკლია საინჟინრო კადრები, ჩვენ აღარ გვყავს საინჟინრო კადრები, ჩვენ არ გვყავს გეოლოგების ნაკლებობა, ძალიან სერიოზული ახალგაზრდა თაობაში, ჰიდროლოგების ნაკლებობა გვაქვს საკმაოდ სერიოზული, ექვსი ჰიდროლოგი გვყავს და აქედან სამი არის გადაცილებული 80 წელს. ერთი ჰიდროლოგი და ქვეყნიდან და რომ წავიდეს ახალგაზრდა ის ხო და იმიტომ რომ ვერ დახურობ საკუთარ პროფესიას, ქიმიკოსებში იგივე სიტუაციაა, ცოტა ცოტა უკეთესობა გვაქვს ბიოლოგებში, მაგრამ იქაც პრობლემები გვაქვს. ანუ ჩვენ ტექნიკურ მეცნიერებებში გვაქვს უდიდესი პრობლემა. საინჟინრო კუთხე არის ძალიან პრობლემატური თემაა და ეს არის ის თემა, რომელსაც მე ყოველთვის ვამბობდი, რომ თუ ეს განათლების სისტემაში არ იქნება მოწესრიგებული, ჩვენ პროფესიებს კარგავთ და ჩვენი პრობლემა იქნება უფრო დიდი. არა, ის და მეც არ მესმის ეს კათედრა. ხიდები და ტონელების კათედრა. არა, ხიდებზე და ტონელებზე და იმასე ნუ ვილაპარაკებთ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ახლა დაშენებული ხიდი ვერ უძლებს დაპროექტებელებს. ყვირილა ადით და 4 წლის წინ და გამორეცხა ნაპირები და ხიდი იყო შუაში. მე ხა რეკორდში შეიძლებაობას უყურებდი. არა, იქ სასწაულებდა. არა, იქ მოჭრეს ძალიან ბევრი, მე ვნახე მაგ პროექტებს, ვიცი როგორ ხდება. იქ მძიმე მდგომარეობაა, იმიტომ რომ ჩვენ ცოტა რთულად, ესე იგი, ხო გეუბნებით, ხა არიან გარკვეული ინჟინერები, რომელიც ამას უყურებენ, მაგრამ იქ ყოველდღიური დაკვირვება ჩნდება, რომ რა საკეთებს შეიძლება. რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა, გზაჭირდება. რა თქმა უნდა, უნდა გავა. უბრალოდ საკითხია როგორ და. სწორედ. როდესაც ასეთ მეწრულ ზონაზე გავა. არა, როგორ არის? მე ძალიან მინდა ყველა კარგად გაიგოს. გარემოს დაცვა არ არის ამძალავი ფაქტორი. გარემოს დაცვა იწვევს ერთ რამეს. სად მითხარი, სად აშენებ? როგორ აშენებ? და რამდენად რისკი მექნება ნაკლები და ზიანი ნაკლები გარემოს. აი ეს არის ის პრინციპები, რომელიც უნდა იყოს გარემოს დაცვის პოლიტიკაში. აი მეტი რა ვთქვა ახლა? სხვანაირად არ გამოდის რა. ძალიან დიდი მადლობა. ის როგორი რაღაცა არის, კიდეც დავადებდი ფალტუნიუსს. როდესაც ფაქტობრივად თურქეთს იგივე შვედეთის მეზობელ სახელმწიფოს ეს პრობლემა დაუდგამთ, რომ მისი სამშენებლო ინფრასტრუქტურა იყო ძალიან დაბალი ხარისხის, ეს არის 1599 წელი და დაუდგა ეს ფაქტი, იმიტომ რომ იცით თქვენ 1599 წლის მიწისძვრა და თქვენი სამშენებლო პოლიტიკის ვაგისიანობა ისაზღვრება მიწისძვრის შედეგებით, ხო?
და მაგას ვიძახი ზუსტად რომ მოდით რა ასე კი არ ვაგოთ პასუხი ჩვენსავე ნამოფრედაზე არა ცოტა გავითვალისწინოთ თქვა იგივე მეზობელი ქვეყნის გამოცდილება და როცა ნახავ საზოგადოების საზოგადოებამ რომ ფაქტობრივად ეს იყო სამშენებლო სისტემის სრული კოლაფსი და სამშენებლო სისტემა შედგება უამრავი სპეციალობებისაგან რაც ხალხმა რინომ ჩამოთვალა ეს არის დაწებულია ჭანჭიკიდან ხომ ჭანჭიკის ელემენტარული ჭანჭიკიდან დამთავრებულია მაგალითად კონსტრუქციების ინჟინერზე და ასე შემდეგ ეს უამ ძალიან ბევრი სპეციალობა და ჩვენც ასევე სეისმოლოგებიც ამ სპეციალობების ნუსხაში შევდივა როდესაც ეს სამშენებლო უსაფრთხოებას ეხება ხო და წარმოიდგინეთ როდესაც ეს ნახავს სოფიო საზოგადოებამ დაიწყო კადრით საკადრო მომზადებით, იმიტომ რომ მნიშვნელოვანი არის ადამიანები, ხო, ბეტონი კი არ არის მნიშვნელოვანი, არის თქვენი კადრი. ვისაც თავარი ინვესტიცია, ეს არის საგანმანათლებლო ინვესტიცია, დავეთანხმები, ხო, კავოტონინას. ეს ერთი და მეორე, რა თქმა უნდა, რეგულაციები და მესამე ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი. ეს არის აი არ ქონდა თურქეთს ეს on-site inspection, ასე ქვია ამას ინგლისურად. ანუ შემოწმება აბსოლუტურად დამოუკიდებელი ადამიანების მუნიციპალიტეტის აქვს კორუმპირებული ჯგუფი რომელიც პროფესიონალი არ არის იმას ამაზე კი არა მაქვს ლაპარაკი არა ეს არის ჯგუფები პროფესიონალებისა რომელიც თქვენს ნამუშევარს ამოწმებს როგორ აშენებს ან on-site inspection არის მონიტორინგი სამშენებლო მოედების ხო ყოველდღიური მონიტორინგი რომ ის რაც კონსტრუქტორმა გააკეთა და შემდეგ შენებელი აწარმოებს ხო ამის განხორციელებას იყოს სტანდარტების შესაბამისი ეს საერთოდ არ აქვს არ არის აფოპანაში არ არის ეს მე ერთი მომენტია ხო ასეთი ტექნიკური ინსპექტორების დროს მე კარგად ამ სისტემას შესწავლილი და ვიცი ტექნიკური ინსპექტორების დროს მე წარმეს არ აფხინე მე როდის შედის. ხო, ნუ ეს. იმდენად მკაცრი. და მას შეუძლია ყველაფერი გააჩეროს. აი ხო, ხო, აგრეთ თვათ განვითარებული ლიბერტალისტული ქვეყანა გაშურმიშებული და ეუბნები რომ ბიზნესია მთავარი და რაღაცა არა. თუ გარემოს დაცვის ინსპექტორი და ამან უსაფრთხოების ინსპექტორმა თქვა რომ არ შეიძლება ის ჩერდება. სხვა გამოსავალი არ არსებობს. რას თქვენ ბძანეთ კაბატონიუმის სახელმწიფომ არ უნდა გამოიყენოს ეს დამშლელი. მე ვხედავ აგერ ზესტა პოლიტიკიატურასთან დაკავშირებით რაც გამოიწენეს, როდესაც ჭირდებოდა დაადეს უნდა გააგდო მის ინვესტორი იქიდან და რეალურად ესე იგი 420 თუ 450 მილიონი დოლარი დაადეს ჯარიმა და ამ დროს უნდა თუ წამოიღონ და ვიცით ვისაც უნდა ამის ხელში ჩაგდება, იგივე ხალხი დააბობნეს, რომელსაც თქვენ ძალიან კარგად იცით, რომ ვებზოდით იქეთ, ანუ რეალურად კრანები იგდებენ თავარ ეკონომიკას ხელში. მე არ მინდა დავიჯერო, რომ აი ამ დღეებში ეს ცალკე საუბრის თემაა, კიდევ ვიტომ რაიმე 3 წლის განმავლობაში კონდათ მიცემული და ინიშნენ მართველები ჭიათურა ზესტაფონი, ამ იმაზე აბსოლუტურად არაფერი კიდე უფრო უარესი მდგომარეობა. ამ თემას არ ვეხებით დღეს, მაგრამ ამისი მე ბათუმიდან აჭარიდან ამერიკაში პიროვნებამ და მითხა არც მინდა დავიჯერო და ესეთი რამე თუ ის არის, მაშინ უნდა დავიხუროთ, თქო წავიდეთ ახლა რომ ნაგავ საყრი მიკეთებაო ჩვენთანო აჭარაშიო თურქეთიდან უნდა შემოვიდეს რაღაც ისე. აი უბრალოდ კიდე ერთხელ მეუბნებ რომ ეს არის ბატონი. ეს რა კანონმდებლობა 85 ჩვენში მეუბნებათ 87 კონსტიტუციასთან შესაბამისობაში მოვიდა ეს კანონი, რომელიც ძალავს ნარჩენის შემოტანას საქართველოს ტერიტორიაზე. მართალია, ეხლა დევს იდეა აქვს ვიღაცებს აწუხებს ძალიან დროის კანონპროექტი გააჩერონ მისი მოქმედება. მაგრამ ნუ ზუსტად ეს მითხრა ზუსტად ეს მითხრა ბატონმა ნოდარ ბერიძემ ძალიან ცნობილმა პიროვნებამ ლეჟავა საქმის გამძლებელმა და მითხრა რომ მე იქ ჩავატარე უკვე მიტინგი და გითხეს რომ არაფერი განსაკუთრებული ჩვენ თურქეთიდან არ შემოგვაქვს შემოგვაქვს მარტო სამშენებლო ნარჩენები და ისინი და დავკეტა აი ეს მეგეუნებით მის იმას ეს არის აჭარაში საერთოდ ვაკეთებ აჭარაში ცოტა სხვა სიტუაცია ამაკ აჭარაში ცოტა სხვა პრობლემები დაგვეკვეთა ორი ჩვენ ურთულეს პრობლემებს შევეხეთ დიდი მადლობა კიდევ ერთხელ ვიმეორებ ჩვენს მაგურებს გავაზიაროთ ბევრმა უბრალოდ მინდა მინდა აი დიდანის გასწესებასთან დაკავშირებით თუ ასე გადაცემასთან აღნაგობის წესი თუ არსებობს პრეცედენტი მსგავსი საქართველოში
საქართველოში? მაგას ვისწავლობდა არა ჯერჯერობით ბაზარზეა. თუმცა ერთ რამეს ვიცხოვ. 2006 წლიდან მოყოლებული 2010-მდე ჩვენ დავაფიქსირეთ პირველი შემთხვევები, როცა წყლის ობიექტს უწოდებთ მდინარეს, ტბას და ასე შემდეგ ბუნებრივს, გასხვისებულ იქნა როგორც მიწა. ეს არ ყოვლად დამუშავებული. ოღონდ ის ფიქსირდება როგორც მიწა. ეს არის გაკეთებული სამცხე-ჯავახეთში, არ მდინარეზე არ ყოფილა. მდინარეზე იცით თქვენ ვისაც უნდოდა და ტელეაჟიტირება ატყდა ამასთან დაკავშირებით და არ დაუშვა. ეს იყო 2004-2005. ყოფილ, ანუ გარდაცვლილი ადამიანი და არ მინდა რომ ელაპარაკო. ბატონ ბენდუკიძეს პირდაპირ გეუბნებით. ხო და ეს პრობლემა, ეს სოფლიოში არ არსებობს ქვეყანა, რომელსაც შეუძლია გადასცეს ან მისცეს კერძო საკუთრებაში მდინარე წყლის ობიექტი, როგორც ჩვენ ვამბობთ. ას პლაჟი არ შეიძლება მოგას. აფლიაჟები შედის ამ მდინარის ყველაფერი. ეს არის, ეს ითვლება წყლის ობიექტად საბოლოო ჯამში და ეს არის საერთო საკუთრება. სოფლიოში ესე არის. წყლის დირექტივა ამას ახლავს. ასოცირების შეთანხმებიდან გამომდინარე ჩვენ უნდა დაგიაროთ წყლის დირექტივა და შეგვიდეს ახალი კანონი და კანონში პრაქტიკულად ყველაფერი გავასწორებიეთ კანონპროექტში, რომ ესეთი რამე ჩარაწერი აქვს. უბრალოდ ვამბობ, რომ წყლის ობიექტების გასხვისება არ შეიძლება. შეიძლება შენ იხმაროთ წყალი სარგებლობი, იყო ესე ჩანაწერი წყლის კანონში მოქმედში, სარგებლობა შეიძლება, მაგრამ ეს სარგებლობაც უნდა იყოს მკაფიოდ განსაზღვრული რამდენით, იმიტომ რომ არ უნდა დააზიანო ქმედა მდინარის ნარმაში ყოფილ მოსახლეობას. ანუ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი წყალთან მიმართებით. ამ შემთხვევაში ქუთაისი ხო, არა, მარტო ქუთაისი არ არის. მარტო ქუთაისი მდინარეს ეს არის, იქ ჰიდროენერგეტიკაც არსებობს. ანუ ყველაფერი არის. ანუ ყველაფერი ეს უნდა იყოს გათვლილი. იმიტომ რომ სხვანაირად არ შეიძლება. ჩვენ უბრალოდ ცოტა გაოგნებული დავჩი, როცა ეს ჩანაწერი ნახე. საგერის მუნიციპალიტეტი მდინარე არავისაც შეეკითხან და გაასვენეს. ესე იგი, ბატონებო, როდესაც იყო შეკრება იქ, ეს იყო მარტას მნიშვნელოვანი 7 თებერვალს, კალბატონი თია ეგზანდებოდა, ჩვენ დაახლოებით 1000 მეტი მანქანა, როცა ყველაფერი ტრანსპორტი გადაკეტილი იყო, ანუ ესი გახდა უკვე როგორც თქვენ საერთოდ. მე უამრავი ადამიანის თვალზე ვნახე ცრემლი, როცა უყურებდნენ ამ ბუნებას, აეგერ ბატონი ჯუბერი გახდა, როცა უყურებდნენ ამ ბუნებას, აეგერ მეგობრები ვართ, ვინც ვიყავით მაშინ და ტიროდნენ იმას, ეს წყალში უნდა დაიხოს. ხო, ადამიანები. თანაც ერთი რამ არის, რომ დინარე გიომი არის ყველაზე გრძელი მდინარე, რომელიც იწყება და მთავრდება საქართველოში. ერთი, როგორც იტყვიან, ქართული მდინარეა. საქართველოში იწყება და მთავრდება. ასეთ შეიძლება მდინარე იყოს. არა, ამ რესურსების გამოყენება ხო სხვა უამრავი მუხის შეგვიძლია. ხო, დიდი მადლობა მინდა უთხრა ქალბატონ თია გოდოლაძეს, როგორც გითხარით, ამიერკავკასიის სეისმოლოგიური საკვლევი სამეცნიერო ინსტიტუტის დირექტორს, რომელსაც უდიდეს პატივს მიაგებენ, მოქმედ პროფესორს, დოქტორს, ძალიან საინტერესო პიროვნებას. ასევე მინდა უდიდესი მადლობა უთხრა ქალბატონ ნინოს, ერთმანც მეორემანც დღეს შეცვალეს თავიანთი განრიგი და მოვიდნენ. აი სამწუხაროა, რომ მეორე მხრიდან ყველა განახეც Facebook-ზე, ყველა ზგვარია ჩამოწერული, ვიწრებთ ყველას, მაგრამ ну, რა ვიცი, რა გითხრათ, ახლა ასეთი დაპირისპირება, ასე გაყოფა საზოგადოების არ ვარ და დავჯდეთ ერთად, მოვისმინოთ, იქნებ თქვა კონდად რაღაც საწინააღმდეგო და პირიქით ხალხი მოისმინოთ. ჩვენ რა შევთავაზეთ ხელისუფლებას, რომ სულ არ მინდა ღია შეხვედრა, ექსპერტები, მომხრეები და მოწინააღმდეგეები დაჯდნენ ჩუმად
დაილაპარაკო როგორ ვიცოდეთ, რომ გარკვეული პერიოდის შემდგომ გამოვლენ და ხალხს ეტყვიან, რომ ვიღაცამ თქვა, ეხლა ეს ეთერში იქნება კონცერტი, არავითარი კონცერტი, ნახეთ, როგორი კულტურული და როგორი წნარი ამბობენ, ქალბატონ თეამბოს არა აქვს არგუმენტი და მე ხარ როგორც არაპროფესიონალი, რაც მომისმენ, უგონო ადამიანი არა ვარ, მაგრამ ამას რა უნდა დაუპირისპირო? რა შეიძლება ხა ამბები? ამბები კითხვის ნიშნს არ მე ну лавиц ეხა აქ არის მალე არა ინტერესებთ იქეთა მხრიდან გაჩუმებული პროფესიონალების და ენადაბუნების და მეორე მხრივ უციგნურების დამოკიდებულება ხო ეს არის ვერ ამბობენ ვერც იყვიან იმიტომ რომ ის მომენტი რაც ჩვენ კარგად ვიცით ხა ბოლო არგუმენტი თუ მოყვება ნინო ბიოლოგია და შეიძლება არ იცოდეს მე უკვე როგორც ეკოლოგი უთქიცებდი, რომ არასწორი კვლევაა მეთოდოლოგიურად ქვიშთან დაკავშირებული. როგორც ეკოლოგი. აა, მე მეორე თქვენ მარტო ხوارყავთ, მე თქვენთან ხალხს ვწერ. თქვენთან არის ხალხი. მე ვარ გაუცებული სპეციალისტები, რომლებაც იციან რა, ისე ვერ შეთანაც რა. მე უკვე ამიტომ არის მეცნიერთა ერთობა ყველაზე კარგი საქმე და ეხლა სასაცილოზე მე სახელგოთ ეხლა ამ შემთხვევაში წარმოვადგენ ინსტიტუციას და მე ჩემსაც არ ვაპარაკო სპეციალისტებთან რა. ქართული სამეცნიერო ბუტიკი არ არის ხალხმა მარტო უმცამას ვაპარაკო, ეს არის საერთაშორისო საზოგადოება, ეს არის ეს კვლევები რაც გავაკეთეთ ამერიკელებთან ერთად არის, რომელსაც ამერიკის მთავრობა აფინანსებს, ეხლა ესე ხო არ არის არა მართლა და უბრალოდ აი ეს ერთობლივი კვლევა ვისთანაც გავაკეთეთ სერიოზული საფუძ ბოლო რუკა რაც საქართველოს გაკეთდა და ვთქვათ აი ეს კვლევები გაკეთებულია ლიბერმონის ნაციონალურ ლაბორატორიასთან ამერიკის და top level scientist-ები რომ ესე იგი ერთ-ერთი ადამიანი ავტორი ამ რუკის არის გაეროს უსაფრთხოების პროგრამის 4 ავტორიდან ერთ-ერთი და ეხლა ნუ ძალიან რთულია ასეთ რამე რა კარგი რამე ვიტყვით ესე გასაოცრე ვისაც გაქვთ ეხლა რაიმე აი გქონდათ რაღაც საეჭო რა ჯერეთი მე ვიცნობ ორთავე მიმართულების სპეციალისტებს არამარტო საქართველოს მასშტაბით ქუთაისში თემურ კაბულაძე დამეთანხმება ქალბატონ ნინო ერთ-ერთი უცესიერესი და თავის დროზე ჩვენ როცა დავიწყეთ ამაზე მე პირველი ვისკითხე პროფესორი დოქტორია ეგეთ დამეთანხმება ბატონ ამირანს ვეთანხმები მაგრამ ბატონ ამირანმა მითხრა რომ პირდაპირ ენერგეტიკოსი არ ვარ მე უფრო მომარგვის იმაზე მუშაობდა ბატონი ომარ ზვიზივაძე რომელიც არის ენერგეტიკოსი თქვენ გქონდათ მასთან ენერგეტიკოსი ინსტიტუტის დირექტორი იმენი უცხინვალესი პიროვნება კეთილშობილი ადამიანი იქ იყო ეკონომიკური მიმართულებით ბატონი რამაზ გამიჭეიშვილი გახსოვთ როგორ ის და იმან გააკეთა და ის იგივე ბატონი თემურ კებულაძე მე ზეპირად კი არ ვილაპარაკე ეს ხალხი შევხვდით და ვინ მოусმინე მათ ვალაპარაკე აი ხლა აგერ უკვე თქვენ მოისმინეთ როგორ რამა არასდროს არ გამოდის მეორე მხარე ნუ რაღაც ამიმაზე და ჩვენ ამ ქვეყნის შვილები ვართ ასე რომ შეიძლება დამოკიდებულება იყოს ბატონებო მე ყველა ხელისუფალისგან მესმის ერთ კაცს რომ განსხვავებული აზრი გქონდეს იმას უნდა ვეთანხმირო ერთ კაცს კი არა 90% მოსახლეობას აქვს განსხვავებული აზრი და დაილაპარაკეთ რა მე მეორე გითხარით როგორი დახვეწილი კულტურა ვნახეთ ურთიერთობის აგერ ხელოვანი ადამიანი წამოვიდა სახლიდან და შემოვიდა შემოგვიერთაკეთ აგერ როგორი დამოკიდებულება გამოიჩინეს ხელოვანებს არ გავიდნენ გარეთ გადადეს ყველაფერი მე ქალბატონ ნინო ამისინ ეცრებოდა იმ ხალხმა ვინც ხეობაშია და ბატონმა ვარლამმა ბატონი ვარლამ გოლეთიანი და ამ გუნდმა 10000 კაცის ხელმოწერა შეგროვდა და პეტიცია შევიდა ჩვენ გვეგონა რომ პარლამენტი დაიწყებდა მოკლევას ძალიან ბევრი იბრძოლეს იქ მაგრამ ქალბატონმა ნინომ თქვა რომ არ უარი თქვეს და გადაცეს გადაუგზავნეს ისევ ინსტიტუტებს იმას თავრობას თავრობას ჩვენ რომ ის არ აგვაქვსო ხალხი არ გვყავსო რომ შევისავლოთო რა ხალხი აგერ არის ინსტიტუტებია მათი ხელფასუხთიან ადამიანებს და მზად არიან როგორ მოგცენ რაიმე დავალებო და დაწერთო მაგრამ ისინი იმდენად კარგი მეცნიერები არიან ისი არ დაწერენ როგორც მათ უნდა და ამიტომ არაკეთებენ ეხლა ამას ამ ასევე არის ქალბატონ ნინო დამეთანხმება რომ ქუთაისში ახალგაზრდების გუნდი თვითონ მისგან ვიცი შეიქმნა რომელიც რაღაც წარმოუდგენლად ესეთი კარგ ანალიზებს აკეთებს ეს არის ბედნიერება როცა გადავიდა ხალხში გადაედო და ნუ თქვათ მე თუ მექნება საშუალება ხო მირეკავდა სწორედ აგერ ინკასარომადგენელი რომ თუ ხვალ მე შევხვდები მათ მე მათ ვეთქვი რომ თქვენ თუ ხავთ სპეციალისტები დაჯექით მათთან პირდაპირ ტელევიზიაზე ესაუბრეთ ხავს გასაგებია მაგრამ მე რას შევთავაზებ იმას გეუბნებით იმიტომ რომ მათ რადგან თვითონ ვერ მოდიან საუბარზე რომ ჩვენზე არიფიქრო რომ ჩვენ ვეშინია მათთან მისვლა
მე მათ ვეუბნები რომ მოდი ქუთაისში შევდეთ და გაჩვენებთ იმ ჯაჭვის ხიდს 2015 წელში თქვენ რომ დაწერეთ რომ ქალბატონმა თიამ დაწერა გარანიზი გააკეთა 95-მეტი წყალი მოვაო და ისინი თვითონ დაწერეს რომ 4 მეტრიო კარგი ვეუბნები ქალბატონ თიას იმას ხვარცნობ 4 მეტრი ნახეთ ჯაჭვის ხიდზე რომ მოვიდეს თქვენ დასვნაში რომ წერია ხო უწერიათ იმას აი რუგაცა აი ელემენტარული აქ ერთად შევეთყობა არ ფიქრობა რომ მათემატიკა არიცით 100 მეტრია წყლის სვეტი ხო ჩვენი დათვლებით, უხეში დათვლებით კი არ არის. ეს არის ამერიკის სამხედრო სისტემის მიერ შექმნილი მეთოდი და software, როგორ არის ფართო პროგრამა. ეს არის ჰიდრავლიკური მოდელირება, ხო? ეს მათემატიკა და ფიზიკა, ანუ ჩასხმით ტოპოგრაფიაში, იმ თქვათ გეოლოგიურ პირობებში წყალი და სად რა წავალ, ხა? ეს აპრობირებული მეთოდია და თბილისის თქვათ წყალთობის მოდელირება გაკეთებული და ერთი ერთში ზის. სადაც შეჩვენ კვლევა ჩავატარეთ, შევზნადით ჩვენს ვებგვერდზე და ზუსტ მონაცემებს ნახავთ, ხო? ეს არის იგივე ვამბობთ ამ მოდელირებაზე, რომ ეს არის არა სრული მონაცემები, ეს ასნიშნავს, რომ შედეგებს გარკვეულ წილად +5 -5 მეტრიც დომინება აქვს, ხო? ას მეტრია სვეტია ლაპარაკი რამდენი მეტრი საერთოდ კილომეტრია ნახევარს ქუთაისამდე ნახევარსაათში შემოდის ნახევარსაათში შემოდის ტალღა ეგეთ 4 მეტრ ტალღა შემოვა ნახევარსაათში როგორ ფიქრობ შემოდის ზუსტად 40 მეტრიანი ტალღა არა პირველადი იმაში ეწერა 4 და რა მშლობა 4 და 4 რო იყოს ცოტა ასაკუ ეს ლაპარაკი ამაზათასიანი ქალაქი რა მოსეინოს ის 4 მეტრი მაგრამ ამით სასწაულია მას შეიძლება გეოლოგი და გეოგრაფი ასეთი იყოს რა ქვეყანაში არ შეიძლება ასე ატყუოთ მოსახლეობას ხალხო წყლის სიჩქარე აჩქარებით რომ მოდის ნანახი გაქვს მასშტაბები რა შეიძლება 1 მეტრის წყალს თუ იმას მას აჩქარება აქვს დიდი ვერ უძლებს ადამიანს ხო ადამიანს აქცევს 1 მეტრი წყალი ჩიქია ყველაფერი მოქ ეს არის ელემენტარული ფიზიკა როცა ჩქარდება სხეული მას გაცილებით უფრო მეტი სიმცა ძალა ელემენტარული სკოლის ფიზიკაზე გვაქვს ლაპარაკი რა თქმა იმას ლაპარაკი რომ წყლის არაკმას რეზერვუარში მეწყი რო ჩავდო ის გაცილებით უფრო საშიში არის ვიდრე თქვათ ჩაცურება არის კარგი წყალმომარაგება თუ არის სახში უნგან თითით ვერ დააკავებ უნგან და წყალს კარგი მომარაგება თუ არის მოკლედ ბატონები ჩვენ ძალიან საინტერესოა საუბრის მონაწილენი გავხდით მე ბატონ ამირანთან ერთად და დავით ადგილოთ აგერ რომ ბატონ ამირანს აქვს მოხსენება რომელიც არის დაკავშირებული რომ კარგით გურგეუბნებიან გვინდა ენერგია ამ პიროვნებამ ჩამოაყალიბა როგორც ინსტიტუტის დირექტორმა და სპეციალისტმა რომ არავითარი ხესები არ ჭირდება და იმის გარეშე ხდება ეს თუ ბატონი ამერანი მიიღებს ამ წინადადებას ჩვენ შეიძლება სპეციალურად მარტო მისი მოხსენება მოვისმინოთ ვისაც ექნება საშუალება მოკლეს ახლა ჩვენ სტუმრებს რა დავაკავეთ, გავაცილებთ და მოკლე რაღაც შეიძლება შესავალი გააკეთოს, რომ იმედი მიცეთ. ხალხს გონია, ბევრი მეუბნება, რომ კი, მაგრამ ჩვენ აი მაგალითად ერთ-ერთმა მან მითხრა, რომ ჩვენო თქვენს ხესები არ ავაშენოთ, უხარიდეს ის ქვეყანა ვიქნებით რამდენი. ჩვენ მეოთხარი არ არის, მეცნიერებს უთხარით ეს და დაჯეკით მეცნიერებთან ერთად და აი აგერ ერთი მეცნიერი, რომელიც საპირისპიროს ამტკიცებს, ის არის ნასას წარმომადგენელი საქართველოში და საერთოდ ჩვენ გვერდზე, ჩემს გვერდზე თეიმურა შაშიაშვილი დავდეთ ყველა მასალა რიონის ხეობასთან დაკავშირებით. იქ არის განკარგულებაც, იქ არის ხელშეკრულებაც, იქ არის წყალმა რა გააკეთა ბოლო პერიოდში ჩინეთსა და ამერიკაში, ანუ სადაც ყველაზე მეტად უკეთესად არის ისინი რაები გააკეთა იქ და შეგეშინდებათ რომ მოისმენთ ამას ყველაფერს. აქვე არის ვთქვათ აი რას ნიშნავს აი ეს ზღვის ენერგიის და იმისი თერმულის გამოყენება იმ წინადადებები იქვე არის ბატონი ამირანის მიერ მომზადებული თერმული წყალობის სამწევარი სახელი და პრემიერ-მინისტრის სახელი არ გიძებს ეს ხესები და ჩვენ ესნიერთა გარკვეული ჯგუფი ვიღებს იმაზე რომ უნიკალური რამეები აქვს გაკეთებული ხარს ჩვენ შევხვდით უკვე ერთი 20-მდე სხვადასხვა ორგანიზაციას რომლებსაც პატარ-პატარა პროექტები განხორციელებული აქვთ ელექტროენერგია დაუდგეს სახში ხალხს, აი აგერ მისივე ანალიზია და გეტყვი თავი მას ეს იქნება თუ შემდგომში რომ მისივე ანალიზია რომ 300,000 მოსახლეს 150-180 მილიონად საქართველოში მომარაგება ისე რომ არც ერთი ოჯახი ფულს არ იხდის ხალხო. წარმოგიდგენია თქვენ რაზეა ლაპარაკი, ჩვენ ხალხს ვფიქრობ, თუ იზე ფიქრობ. ისინი უნდა გავამდიდროთ? ესენი არ არიან მეცნიერები, ტესტას არ მომადგენელია.
ეს არის პიროვნება, აიგერ მინდა ქალბატონ თიას და ქალბატონ ნინოს უთხრა, რომ 7 წლის წინ ჩართო ნატურა, ყველგარი წყაროს გარეშე, ნატურა არ ჩამქრალა დღემდე. ანუ პრაქტიკულად ეს არის მარტო მისი კი არა, უცხოელებთან ერთად აკეთებს და თეორიული დასაბუთება გააკეთა ამ კაცმა და უცხოელები ეუბნებიან მიღებული პრინციპებიდან გამომდინარე, ვინც თეორიულ დასაბუთებას გააკეთებს, იმ ქვეყანაში უნდა ჩატარდეს საერთაშორისო კონფერენცია. და ეუბნებიან მას, რომ თქვენ იყავით ინიციატორები და ჩვენ ჩამოვაქვს მთელი საფრთხეს ენერგეტიკოსები, რომ ამისია მომავალიო. ტესლას მიმართულებას აგზელებს, რაც აიგეთ მასკმა უკვე გააკეთა რაღაც საოცარი რამეები, ხო? რაღაც დააშენა. აი, არის პიროვნება. მე ეს შესაძლებელი რატო გავაკეთე? მე არ მინდა რომ დაღან მდგომარეობაში იყოს და მე მინდა რომ ძალიან ძლიერი გუნდი და იქნებ, მერე მაინც მოვიდნენ ისინი, მოიწვიოთ. პატარა სიტყვას მივცემთ ახლა იმას, რომ ერთი სერიოზული მოხსენება მოისმინოთ სწორედ იმ ხალხის, რომელიც საქართველოს მოსახლეობას ეტყვის. ბატონებო, არავით არის პრობლემა, თქვენ არ გეკნებათ. პირიქით, ელექტროენერგია სხვა მიმართ, ამას მეცნიერი ამბობს და არა პოლიტიკოსი და არა ის არა ესე რაღაც ატყუებენ ხალხს და რაღაც დააშენდო. ეს არის კიდევ ერთი უბეური, სერიოზული მეცნიერი, პროფესორი, დოქტორი, ნამდვილი, რომელსაც აქვს სოფლიოს რამდენიმე ქვეყანაში ითარგმნა მისი წიგნები, საქართველოში კაცი არ აქცევს ყურადღებას, ნატურა ალთებულია, 7 წელი არ ყრება. ეხლოცება ენერგეტიკის მინისტრი მოყოლებული ყველას, ბიჭო, მოდით ნახეთ, კითხეთ, რომ როგორ არის, ეს არ აინტერესებს. დადონთებს ასეთ ადამიანებთან დებატებში ვინმე დაჭიდეს იგი და როდესაც ფაქტურა აფეს აფეთქების მაგვარა გავიგარდა ცივილიზაცია რაღაცებული 19 საუკუნის საქმე. როდესაც შეიქმნა პირველი ტურიზმავები ფაქტურად იქიდან დაწყებული კაცობრიობის განვითარება წავიდა არასწორად. იმიტომ რომ ეს იყო იმხელა ნახტომი სიცხური ზრავა, სიკაცრის ზრავა, კორქლის ზრავა და იყო იმხელა გადატრეალება და იმხელა ეფექტი გამოიწვია ადამიანის შრომის ნაყოფიერებაში, რომ ფაქტიურად კაცობრიობა გონი დაკარგა. გადაერია სამყარო, გადაერია. ამას მოყვა ისეთი ასეთება და გავითარება, რომ მე აი ამ გავითარების მოდი ორი მსოფლიო ომის კი მოახერხეს ადამიანებმა ინდონეზია აფეთქდა შესაძლებლობები და ინდუსტრიას აგროვილი ძალა, რომელიც შეიძლება გაანადგუროს დედამიწა. აი, ამ დონეზე აფეთქდა მეცნიერება და ამან ააფეთქა დედამიწა. ეხლა, როდესაც ეს ენერგეტიკა შემოვიდა ახალი, სრულიად ახალი, მაგრამ ცხენი და წავიდნენ ესე ხო? ამას თავისი თეორიული დასაბუთება მოყვა, ამას არქვია ფიზიკა, თერმოდინამიკის კანონები და ნათქვამია, რიტურამი არ დაწვიდა თუ არა ცხელი სხეული და ცივი და თუ ზემოთ ამ ქვემოთ რაღაც არ ვარეს დორბალი არის და ერთ ელემენტარულად ლაპარაკო და ესეთინაირ ყარა ჩამოყალიბდა ეს თეორიული საფუძვლები, რომ ამას წყალი ერთ შეხედვით არ დაუღა. ბუნებრივია, თუ წყალი ზემოთ ამ ქვემოთ არ ვარდება, ეს ხვი არ ეტრევა. ეს ძალიან მარტივი ელემენტარული ნებისმიერი ადამიანი აბა სხვა როგორ წარმოგიდგენია, მაგრამ არა. თუნდაც მაინც ეტრევა, ვიდრე წარმოვარდებოდი. ეს ძალიან ძნელი წარმოსადგენია. ძალიან ძნელი. თუ აქ მოლეკულურ დონეზე ხდება, ესე იგი, რა წონასწორობა ემუქრება კაცობრიობის განვითარებას. უნდა იყოს წონასწორობა, მაგრამ მიკროსამყარო არ ექვემდებარება წონასწორობას. ეს ჩვენ ნუგეშინია რომ წყალი სუზემოდან ქვემოთ მოდის. სისხლი მაინც იგონებს, ოღონ ამაში დაგვეხმარება მიკროსამყარო. აი ეს მარტივად როგორ. და როდესაც ამას დაუპირისპირდა ამ კლასიკურ თერმოდინამიკას, ჯერ მაქსველი და მერე ტესლა თავის გამოგონებებით, ისინი ბიჟებად გამოაცხადეს ამ ნაწილში თუ ისე ორივე ძალიან დიდი მეცნიერებია, მაქსველი და ტესლა. მაგრამ მათი ნაშრომების ეს ნაწილი ჩათვლეს, რომ ძალიან მაგათი ძალიან გაუბერეს, რა დაიგზადა რა, უბრალოდ აგზავნეს ამის ისწავლება. იმიტომ რომ ეს ეწინააღმდეგებოდა ენერგო ინდუსტრიას. ეწინააღმდეგებოდა უამრავი
ბიზნეს ინდუსტრიების ინტერესებს. წარმოგიდგენთ ეს ლამბობს და მედენს გადავცემულ უსადენო დაბოს მორგანი, მისი დაფინანსებელი იყო სპინელენდის მაგნატი, რომელიც მავთულებს კედიდან. ხოდა როგორ შენი დაფინანსებული კაცი ამბობს, რომ მავთული საჭირო არ არისო. გაიგეთ, ამოხდა, ხო ხდები და ეგრე დაუხურა ეს ლაბორატორია მორგან 1892 წელს. დღესაც იგივე მდგომარეობაა. ხო, ეს ეგრე შე როგორ გაბი, ხო ხდები. ხო, ესეთი რაღაცა იყო და მისი გამოგონებები, მისი იდეებზე მარკონიმ შექმნა რადიო და რაღაცა და იმან ბიზნეს ეს ეგრე აფეთქდა რადიო, მე ტელევიზია და ყველაფერი ეს ბიზნესი მოედოდა. პრაქტიკული გამოყენების თვალსაზრისით გაცილებით მცირე მეცნიერებმა უფრო დიდ აღიარებას მიაღწიეს და იგი გიზად გამოაცხადეს, რომლებიც ნაპატიეთ იმასთან შედარებით ესეთი ელენი არავინ არ არის, მარკონი და პოპოვი და ესეთი ხალხი ტელეფონებზე იმებს იგონებდნენ, არაფერი არა მათი გამოგონებები, რასაც ტესლა მოდა, მაგრამ იმას საუკუნი დგას სამყაროს და ეხლა დაშვებული იმ ხელა შეცდომა, რომ დედამიწა არის დაჭრილი. დედამისა არის სასიკვდილოდ განწირული. ესე დნება ყინულები, ლაპარაკობთ ყინვარებზე, მდინარეები აღარ იქნება დაშვება. ამ დროს გადაგვარებული ხალხი ფიქრობ, მე ხო ვიქნები და ახლა თავისი შვილი როკას მოროვას შვილი მისია თუ არა, მაგრამ მისი აღარც უყვარს მომავალითაობა, ოჯახი რო აერია, ხო? თუ არ იქნება შენი შვილი კარგი, რა ვიცი, შვილია. აი ესეც სამყაროში იმენად გაუცხობს. ხო, ესე და თაობასაც мама არ უყვარს, იმანაც ვარ мама თუ არა, мама რო ახალგაზრდა რო არის, мама თუ არა, мама აი სადარი ოჯახი რო, ოჯახი ტინგრევა სამ ოჯახის განგრევა ტინგრევა სამყარო. არ უყვარს მომავალი, არ ფიქრობს ეს მაგნატი ვიღაცა. სამყაროზე ის ფიქრობს სანამ ვიქნები მოდი ელექტროსადგურზე, ხო 1-2 წელიწადში ხო არ დაშრება, 5 წელიწადში ამოვიღებ და მე სამემდენი ხო იქნება კიდე იმასაც მე დაუტოვებ რა ბეტონ ქართველებს ხეობაში, ხო ხდებით რაზია ლაპარაკი, ხო და ჩვენ რა შვებით ახლა, ჩვენ ვამბობთ რომ რაღაც გვინდა ენერგია და რა თქმა უნდა თუ გამოსავალი არის შეიძლება мало моичра хел და რაღაცა გაყიდო, როცა რაღა გინდა რა უცი, მაგრამ თუ არის გამოსავალი, რატომ უნდა გაყიდო შენი ხეობა? თუ ეს ქვეყნის გადასარჩენად გინდა, თუ ისვის გინდა? თუ გამოსავალი რაღა არის, მაშინ გამოუვალი, მაშინ ვიხედოთ, ხო ზომიალურად. უბრალოდ კი ბატონო, ჰიდროენერგეტიკა იყო გადამწყვეტი გასულ საუკუნეში, იმიტომ რომ არ იყო ეს ფოტოელემენტები და ესეთი რაღაცები მაშინ შექმნილი და ენერგია უნდოდა და აღებული ჰქონდათ ისეთი გეზი რა ომები და რაღაცები ტანკები იყო საკეთებელი და ენერგია უნდოდა და ქარხნების შედეგად გუგუნებდა ყველაფერი და ეს ძველი უზარმაზე გენერატორებს აბზარიარებდნენ და კი ჰიდროენერგეტიკა წამყვანი იყო. ახლა განვითარდა სხვა ტექნოლოგიებია და ახლა მე ამისი ეს ფოტოელემენტების ზისენერგეტიკის სპეციალისტი ვარ, მაგრამ სპეციალურად ახლა ამ ძებში დავინტერესდი რა მიმართულებით მიდის ენერგეტიკა, მზის ენერგეტიკა და ქარ თავისთავად ქარი არ არის იმდენად კომფორტული. ხო და გადავხედე და ახლა თუ კი 10 წლის წინ მწვანე ენერგია ქვია, ენერგი მწვანე ენერგეტიკა. პროცენტულად 5%-ამდე იყო ესეთი რაღაცები. უკვე 23 წელიწადში 30%-ზე არის საერთო ბალანსი მზის და ქარის მწვანე ენერგეტიკა. აქედან ძირითადად არის მზის. ძირითადად ორჯერ მეტი ამზის ვიდრე ქარი. და თეიგი კომპანიები უკვე ამ პანელების წარმოება ინდონეზია ასული, რომ ესე იგი უკვე მასიურად წამყვან ქვეყნებში, საკუთარ სახლებზე, ჭერებზე, სახურავებზე, ეზოებში კეთდება ესეთი რაღაცები და ეს რომ წახაზეს, ხო შემკული არ გვაქვს, ხო? აი უკრაინაში ახლა ვისაც ჩვენ მეგობრობები და საგმუშოები მაშინდა, თუმცა ბევრ რამეში არ ნომაში არ საგმუშო, მაგრამ რაღაცები მას წინააღმდეგ ჩვენზე დაადგინეს მწვანე ტარიფი, სახელმწიფო უხდის კერძო პიროვნებას, ვინც მწვანე ენერგია, ესე იგი ქარის და მზის ენერგიას ვინც გამოიმუშავებს, იმას ნაცვლად ჩვეულებრივი ტარიფსა სამჯერ უნდა უხდის, ყიდულობს მისგან. ეხლა მე რო ვიცი, მე თუ დავდგავ ამ დანადგარსა, სახელმწიფო მე გადამიზის ნაცვლად 18-ის სამჯერ დაახლოებით 60-ს, ხო? მე სიამოვნებით დავდგავ ჩემეზოში 10 კილოვატიან ასე მზის იმას, სესხს ავიღე. შესავირე. და კი არ დავჭირდება თურქი და ვიღაცა არაბი ვიღაცა. მივა ბავში ავიდე, ესე იგი, ნუ 1 კილოვატი თავის დადგმიანად 1000-1200 დოლარი ჯერ დამონტაჟიან ყველაფერი მორმორი და დაგიყენეს. მაგრამ და კონდეს რა ფული? წადი ბანკში,
აიღე და თუ სახელმწიფო შენგან ამას იყიდის, ვერ გათვლილია უკვე რომ ასე შემთხვევაში შენ იმ შემოსული ფულით ამ ბანკის ვალს დაფარა რომ 5 წელიწადში გაისტურე ბანკი და მე სულ შენია. მთელი ცხოვრება. აი ეს ტიპის ენერგიის. აღარი და თუ დარგა 30 კილოვატიას ერთ ოჯახში ხო 30 კილოვატიას თუ და ასე სესხი შეიძლება აიღო რა წვანეთ არის არა თვეში 500 გრამი იქნება შემოსავალი ხოდები ხო ეს თული რას მაზე უნდა დაიხარჯოს ამ ამახვალებით თუ უნდა დაიხარჯოს ასეთი ფული თუ მოძერ გინდა ისე რაღაც სახელმწიფო რომ ნელ-ნელა წვანეთ არებში დახარჯოს და 6 წელს განმავლობაში სამ კაცი გამოიცხიდეს. უცებ კი არა ეს ფული საჭირო. 6 წელზე განათიროს, ყოველ წელს 60 მილიონი გამოყოს, თქვა დოლარი, ხო? უცებ ერთი 200,000 მაცხოვრებელს ავტონომიურ ავტონომიას მივანიშნებს. ესე იგი, აფი აღარ გადაიქცეს, უცებ თავის 6 წელსაში იქნის ბანკის უნდა მე ეს ფული მაცხოვრება. ხო ხდები და საერთოდ უფასო ისკერ შემოსავალი გაუხდება თუ კი სერიოზულად 500,000 არა, დიდ მაგას патара ра руса арафия гехадება თუ ეს 500 ლარი თქვა აი გააკეთე 30 კილოვატიანი და თუ ეს 500 ლარი გექნა 30 კილოვატიას თუ და სახელმწიფო ბანკებმა გასცეს ესხები ამან წვანეთ არაფი ორი მხრიდან არა ბატონო ვერა იცით რომ ძალიან ბევრი ქვეყანაში უკვე გერმანიაში ევროპაში ასეა და თანაც როგორ არის ცირო აი ეს ორგანიზაცია ვინც ამას ამზადებს უფასო თუ დგას ხო მე ხო აბა ეს სხვადასხვა მექანიზმია ვისაც უფასო თუ ყველა მოიგეს ყველა მოიგეს ელექტროენერგიაში ვიხდი ეხა ეს ხო აქტივ გამოსავალი შენთვის გადახდილი თანხა იქნება ოპერატიულად ბანკში შეტანილი არა მე რამდა მეგობრებო გითხრათ მე მაინც მგონია რომ ну რაღაცა ჩვენ რაღაცა ბიუროკრატიული სიმსივნია ჩვენ ქვეყანაში რაღაცა გეოპოლიტიკური რაღაცა მოდებული სახელმწიფოში რომელიც არ იცვლება არის არა არც ბიზნესზე და ეს საკმაოდ დიდხანს გამჯდარი რაღაცა კრანებია რომელიც იცვლება მინისტრების ზედა ეშენონები ეს ხალხი არის და თავის აკეთებდან ერგებიან და ყველგან ნახულობენ თავის სავაგზას ისო მხოლოდ თვითონ იყიე რომ და თვითონ ისო ხო და ჩვენ რაღაცნაირად უნდა არ ვიცი ამ ხელისუფლებას უნდა მივაწვინოთ მე ის ყოველ შემთხვევაში შეიძლება ეს მის კიდევაც მაგრამ ხალხმა უნდა იცოდეს რომ მან გაიგო თვითონ შეიძლება ეს მაგრამ ისე დაიჭერს თავს თვითონ არ გამიგიაო და ალუ არ ვიცოდი ბატონო თორე გეტყვა და გავაკეთებდი რამენაირად უნდა მივაწვინოთ აი ახლა მეტყვის ახალი პრემიერ მინისტრია ახალი ხო არა ნუ როგორ ხო ყველაფერი ახალი დემოკრატია არა ვიცი რომ ახალი არა მაგრამ ვითომ ახალია და ვითომ არაფერი არ იცოდა ისიც რა თავალ ხო შედეგია მაინც და არა ისო ვიღაცას კისერი მოვტეხოთ თორე კისერს რომ მოსატეხია სუყელა და სუყელა რომ სანაგოზია გადასაკრული ვიცი მაგრამ ჩვენ პრაგმატულები უნდა ვიყოთ იმიტომ რომ ამ ჭიდაობა შეიძლება ვაი გავეყარო და ვის შევეყარო არა არაფერი არ შეიცვალო სინაფილეში შეიძლება ჩვენ ზედასართულები მოგონტო და ის ხალხი ისე დარჩება და დარჩება გადააგდება ვიღაცას ერთობას ხო ხო მაგრამ რაღაცნაირად სხვანაირად მიდგომას არის ხალხი მიდგომას ვაუ დაგამი ორ სიტუაციაზე ჩვენ რა ჩვენ განსაკითხები ძალიან მკივა ეს ყველაფერი ამდენ პროფესიონალი ბრძანდებით ახლა ახა მე ჩემას გეტყვი ხო ვიცით ეს საზოგადოება პრემიერი შეიცვალა აი ეს ქვედა ფენა ფერუკი რომელიც მომიშავა ის არის ის არის რა მაგრამ მათ ოჯახებში ახლა ვისი პრემიერის მომიდა რომელი კლანისაც არის სუფრები და შე ხო კეიპობები იქ მიდის რეკლამი ლოცვები ისა რომ მათი დრო მოვიდა მათი დრო რა არის ბიუჯეტის გამოყენება რომელიღაც კლანის მიერ. მე ის შეიძლება მეორე კლანი. ის დაბალანსი კლანებია, იმიტომ რომ მე რას შევესწარი, ცი? ერთი გაიძვერა კაცი დადიოდა ჩემთან ძალიან და რომ ეს ბიზინა ივანიშვილის რაღაცეში მოუკვედრილიყავი, ამათ ხო მეტი ტვინი არა აქვს, ცით ვერ ხვდებიან, მისთან მიდი მოდიან და ამ კაცს რო ხვდებოდი ხოლმე. აი ზუსტად ის დრო იყო რომ ესენი ერთი ორი წლის მოსულები ხოდა ეს იყო დაახლოებული ბიზნესთან. ჩემ ბავშვობის ახლობელი რომ ვიცნობ, მის ირგვლივ ხალხი კრეალებდა ხვეწნით, მუდარით, იგივე თითი ჩამაყოფინო, იქნებ ეს ბიზნესი მე დამატრევინო, იმაზე იმას წავართვა ბიზნესი, იმიტომ რომ ის ნაცია და იმანის გადაიბარა. ეს
саранча русулат вице хо сашинели пена ჩვენ საზოგადოებაში რომელსაც цакуда дар მიაჩნია აგაფერს არ დაგიგებს როგორ საშფული წაიგოს ღობის შეგინი შეიტანოს ეს არის ჩვენი პრობლემა და ამაზე დგას ჩვენი ხელისუფლება და დგას ზალოვნებზე ბატონო არიან პირდაპირ მიდის რასაც რიონის ხეობაში უყურებ საშინელი ვერისადმი დამოკიდებულება მე გამიხიბავთ ბატონებო აი როგორც ისტორიკოსი შაჰაბას შაჰაბას მე არაფერი გაუკეთებია ხო ბანაში ჩვენ აი პროფესიონალებს ძალიან დიდ პატივს მუსმენ ახლა კეთილშობილ ადამიანებს წესიერ ადამიანებს ღრმად მცოდნეებს ამ საკითხის რასაც ჩვენ დღეს გამიხილავთ და გული მიკუდება იმაზე რომ ჩვენ გავართ აქ და საზოგადოებაზე იხარჯება უზარმაზარი ფული ყველა ფენაზე დღეს აი ესე ჯიბეში გადარიცხვით იქ ნეპოტიზმი მუშაობს იქ თელი ამბავი ეკლესიაში ცალკეყავთ ნაყიდი იქ ის ამას ყოველთვის ნაწილაცდებით და ეს მუშაობს ჩვენი ჩვენი საზოგადოების გახლეჩვაზე ახლა გერმანიაში მიერეკებიან კიდე სამუშაო ჩვენ მიცა ხო მოხანით უკვე დაუყვავთ და გერმანიაში გამოუხნათ ახლა მისა იმიტომ რომ განთვითონ მუხტი პროტესტის ამაზე იხარჯება უზარმაზარი ფული ქალბატონებმა ეს ახლა ნახრა ყველა ფულები დაიხარჯა გადაიხარა მაგათაც აჭარის ესე ხო წალშია გადადგა თურმე კიდე ჩვენი ჯიბიდან აქვს ამათი სისულელები სახდები და ეს პროექტებიც მაგრამ ის ფული რომელიც ჩვენ ხო ვიცით თავრობა გედაღამე რო ხარჯავთ საიდან როგორი 1000 რო იშოვით და თუმანს რო ჯიბეში ვიღაცებს აძლევთ რომ ჩუმად იყვნენ გახეთკილება შეიტანონ საზოგადოებაში Facebook-ზე გამოიწვიონ საშინელი დაპირისპირებები აი ამაში მიდის თქვენი ფული ეს არის თქვენი მიზანი რომ ქართველი ხალხი აღარ განიხილება ქვეყანაში მე აი ამ იმაზე დავამთავრებ ხო იმიტომ ეს სახეზე უდიდესი რამე მე უბრალოდ ეს მინდა ბატონო მე რა დაუბრუნდა იმას რომ მე იმდენად მნიშვნელოვანია ჩემთვის და თქვენთვის ყველასთვის ბატონი ამირანის ხსენება მინდა რომ ამას თქვენ სპეციალური რა მიუძღვნათ კიდე თვითონ გადაწყვეტს ვის მოიწვევს ჩვენი მხალსაცა ეს რამე მე მინდა ბატონო ამირანს უთხრა რომ აი ახლა აგერ ზის ჩვენთან ერთად დღეს ყველას მინდოდა სიტყვა როე თქვა კალბატონი ციური გარუჩელა წიგნი გამოვიდა ვლადიმერ მეგრეს რომელსაც ანასტასია ქვია თარგმნა ამ კალბატონმა ესიც კალბატონია რომელსაც დღეს შეძუხებს უყურებდი აგერ ვამობდა მდინარეს ზუგდიდში და იქეთა აქვს გადასვლა რომ წყალი და რაღაცა და სოფელი უნდა გავაკეთო ისევ როგორც იმ წიგშია მოცემული ანუ ეს ანასტასია არის კალბატონი რომელიც დღეს ცხოვრობს ულამაზეს კალბატონი აბსოლუტურად ყველა წიგნი რომ მივიდა ეს განათლებული კაცი უთხრა მე საკითხული მაქვს ეს გადაცემა ნახეო როგორო და ჯო ეს ტელევიზიით რომ უყურებთ ამასო გადაწყვე რომ უყურებთ ეს ისინი ხო გადადის სხივებითო და მე იმ სხივებს ვიჭერო აქო და ყველა წიგნი და ყველა ფერიცი ანუ თქვენ რაც ძალიან წერან რომ ელექტროენერგიის გადაცემა აი აგერ არის რეალურად დოკუმენტალური წიგნი აგერ ხალხს ვამბობო ხალხო შევიდეთ რა ამ იმაში ნახოთ ესენი წავიკითხოთ ეხლა თქვენ საუბრობთ დღეს ერთ დეტალზე აგერ რომ ეს სწორად თქვა აგერ ბატონმა გურამა საერთოდ რო ყავს ესეთი გაბედული კაცი წერალი რა ხომ და უნდა გიყვარდეს არა ყველაფერი ა თუნდაც შენ არ უყვარდე ა თუნდაც შენს მიმართ ძიმედ იყოს განწყობილი თუნდაც ახლა სხვანაირად აზროვნებს კაცო მოусმინე რა იქნებ რაღაცა გამდიდრდე თვითონ თორე არ არის ლაპარაკი ახლა მე საერთოდ ინტელიგენციისადმი სხვა განწყობა მაქვს სხვა დამოკიდებულება მაქვს და ამას აიქეთ აი ნახეთ ისინი ნიშნავენ ა მინისტრებს ბატონო გურო თქვენ სწორი თქვით ის კრანები ნიშნავენ ა მინისტრებს პრემიერ მინისტრებს ხელისუფლება მოყავთ ქურდებს და სხვა ხალხს. აი ნახეთ აგერ. აქ ძის დღეს ბატონი დავით ბეჟუაშვილი, მაგრამ ეს სხვა დავით იმიტომ და ბოდიში მოუხადო მას, თორე დავით ბეჟუაშვილი არის რომელსაც 9 ენერგეტიკული ობიექტის ხელმძღვანელია მეორე პიროვნება. ეს ექიმია ცხინვალე პიროვნება. ბეჟუაშვილია ჩემი. კი ბატონო მე მისი ნამდვილი კი არ ვარ, მაგრამ ნახეთ თქვენ როგორ არის მისი ბეჟუაშვილია. ნახეთ რომ ყოფილი მინისტრი, ყოფილი პრემიერ-მინისტრი რომ იყო ამის წინ ეს ახალგაზრდა კაცი ის პრემიერ-მინისტრის გვარის ლუკაიზია იზეიცხლება რომ მისი დირექტორი იყო ბახტაძე დირექტორი იყო მისი ბახტაძე მასთან მუშაობ დღევანდელი ეკონომიკის მინისტრი მისი დირექტორი იყო რეალურად
მე ვამბობ ერთ რამეს რა თვითონ აგერ აქ ვინ ძის ბატონი დავითი მხარს უჭერს იმას რომ ენერგეტიკიდან მიღებული შემოსავალი ყველაზე უნდა ნაწილდებოდეს ხაცვა რომ გიგივარი თქვენი ბიძაშვილი შეგეჩენ მეგობარი ახლობელი იყოს მაგრამ ჯო ხალხი არის უგაჩურებული მდგომარეობაში ამათ მოყავთ მინისტრები მთავრობები ხელისუფლებები ყველანი და ჩვენ ეს სისტემა გვაქვს შესაძლებელი ამ ქვეყანაში სწორედ ეს ითქვა რომ გეოპოლიტიკურთან ერთად გეოპოლიტიკური დაქვემდებარია ის მის მოიყვანებენ ხელისუფლებაში აბა თუ ხალხმა არ მოინდომა ქვეყანა მე დავდე გუში მასალა რომელიც ისლანდიასთან არის დაკავშირებული მე ყველას გეხვეწებით და ვთქვი წაიკითხეთ ეს აი პრეზიდენტი აღმოჩნდა კაცი რომელიც დაუდგა სათავეში ამას ყველაფერს და შეიცვალა ისლანდია და 20 მილიონი 20000 დოლარი ქონდა არავინ არ ლაპარაკობს ამაზე არც ქვეყანაში არც ქვეყნის გარეთ მე ამაზე მითვლიან რომ დაგადუმებ დაანები ამინდეს თავიო ესე იგი დახეთ როგორი ის არის 20000 დოლარი გუთხრეს რომ ყველას ისლანდიელს ბანკის ვალი გაქვთ ევროპული ბანკებისო პრეზიდენტი აღმოჩნდა რომ ამას თქვა არ ვიცი ჩვენ ეს ვინ არის არ დაიხარჯა რა დავიდა, გავიდა ხალხი, დაადგა, ერთი დღე გამოცხადდა ესა და უთხეს, აბა ხელისუფლება ვიდრე წაგლეკე, წადით აქედანო და ქუჩაში დაწერეს პროექტი, კანონი, კონსტიტუცია, ყველაფერი და სულიად სხვა სახელმწიფო შეიქმნა, ბატონებო რა. აი აგერ არის კონკრეტული მაგალითი. ცივილიზებული, აი ამას მე ვინმეს გონია რომ ტანკი ამ პოლიტიკოსების ხელში დღეს, ეხლა კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რა ხდება ქვეყანაში ბოლო 3 დღეა. აქ რაიმე კონსტრუქციულს, ან კულტურულს, ან სამომავლოს ვინმე ხედავს, ან ერთი ან მეორე მხრიდან. სოროსული ძალები არიან გამარჯვებული, იმიტომ რომ თან საქართველოს ეუბნებიან. ან ოცნება, ან ნაციონალური მოძრაობა. ამ ორს გარდა არავინ. დარია თელი საქართველო. არადა ეს ორი კლავს ამ საქართველოს. დაელაპარაკია იმაზე, რომ არც ერთი, ესე იგი, ან ერთი, ან მეორე. ამას ვტენიან ჩვენ უკაცრავად ამ გამოთქმაზე და ლიტერატურული კი არის და ამის ერთ აი ახლა თქვენ წერან იყოს საუბარი ამის. აი წიგნი როგორც ხშირად ვიღებ ხელში ამას და დიდი მადლობა ერთხელ ბატონმა გურამა ძოცა იკითხა ასევე დაიჭირა ხელში და თქვა ხალხო სასწაულები წავიკითხეო აქო კი მაგრამ უნდა წერალმა კაცმა წაიკითხა ბაზილები ჩვენ მომხრეებს წერალმა კაცმა წაიკითხა ამაში რა წერია თქვენ გონიათ რომ ბატონი ამირად რასაც საუბრობს ახლა დღეს ამას მე ვისმენ ერთხელ მითხრა რომ აი ბაყაკები იყიყინებენ იმ ისინი რო გადისო აქო მის სიტყვები აი ეს ნავთობსადენები და ისინი როგორ რა დროს რომელ ეპოქაში ცხოვრობთ მე მეუბნება სხვა რაღაც ეხლა ეს ავიღე და მე ვეხვეწებოდი და მიდასტურებს თვითონ აგი რომ სამ პიროვნებას წყალთან დაკავშირებით აი ეს გუნდი რომელიც ბატონი გიორგაძე და ეს თამაში წერია ყველაფერი ეს პროგრამა მეორე პროგრამა რომელიც წერი ენერგეტიკისა და ტექნოლოგიებში სიახლეების დროა ბატონი ამირანის ესა და მესამე ეს არის ნახეთ როგორი სათაური აქვს შინაურ დელ შენდობა რა აქვს ქართველი მეცნიერების მიერ შექმნილი ორი პრეპარატი, რომელსაც შეუძლიათ, რომელსაც შეუძლიათ ესე იგი აცილონ კაცობრიობას, სასურსათო კრიზისი, ძიმე დაავადებები, კლიმატური კატაკლიზმები. ვინ არის ამის ავტორი? ეს არის შოთა ჩხეიძე. ვინ არის შოთა ჩხეიძე? ნატოს და გაეროს ექსპერტი კვების საკითხებში. დღეს ამერიკაში ორი წელი ეს კაცი. ყველაფერი ამერიკული მოგწონს და იქ არის ეს კაცი. მისი შვილი ამერიკაში ჩვენი ესე მისი ხელმძღვანელია, დიასპორის ხელმძღვანელი იქ ცხოვრობს. ეს პიროვნება არის გაეროსა და ნატოს ექსპორტი. მან დაადასტურა, რომ გახუკიძის მიერ გაკეთებული ეს არის კაცობრიობისთვის მომავალი ბევრ სახელმწიფოში აღიარეს. ეს სამი პროექტი აქ არის შეტანილი. ერთი მიშა ქურდიანის კიდე შეტანილი არის პოლიტიკოსთა ცხოვრების წიგნი, უნიკალური კაცი მყავდა ერთი ძალიან პიარ პოლიტიკოსთა ცხოვრების წიგნი, სადაც წერს ის კაცი, რომ ნოემდრობით ამ პოლიტიკოსებს ერთი 20-30 კითხვა ჩამოწეროთ, ყველამ გასული გაგცეს და მერე ვემდოთ ამ ხალხსო, მერეო, მანამდე ნოემდრობით რომ დაგუპავენო. აი ეს პროექტები წერია ამაში. თუნდაც ესე იგი ეს წიგნი რატო ახსენ ეს წიგნი? პრეზიდენტს გაუგზავნეთ. 3 წლის წინ. პრემიერ-მინისტრს გაუგზავნეთ. კატაბურბული. ხელში გადავეცით პირადად ამ ხალხს და უთხარით რომ ეს არის 200 მეცნიერის მიერ შექმნილი კრებული. გზა ცივილიზებული სახელმწიფოსკენ. და ვინმეს დაავალეთ, რომ წაიკითხავენ, მოიწვიეთ რა მეცნიერთა გარკვეული ჯგუფი და ერთად პირეთ სასწაულების გაკეთება შეიძლება ამ ქვეყანაში. სამი წელია ერთ ვინმეს ზარიწკი, ეხლა ამ დღეებში ერთმა მეცნიერმა აგერ ბატონი ჯუმბერია და ვიცი ეხლა დამეთანხმება, რომ ბატონმა ჯუმბერმა ბევრი თქვით შეხედა რომ იყო ბატონ ჯუმბერო ვიჩიმოთ, იმიტომ რომ ოფიციალურად გვაქვს წერილი ნიტანები ოფიციალურად თავრობაში და ვეუბნებით რომ
აი ასეთ რამეს გაძლებთ და მოგვეცით პასუხი თქო ეხლა ვირჩიეს რომ სასამართლოში შეიტანეთო რომ დაირღვა რომ პასუხი არ მოგცეს 100000 კაცის ხელმოწერით არის შესული აი ამ წილში რა წერია ესე იგი 100000 კაცის ხელმოწერით არის შესული რა წერია ხალხის წერილი ხელისუფლებისა და ხალხის გასაგონად ამას რო წაიკითხავთ Facebook-ზე ტრიალებს ეს გაუცხდებით როგორი რამეები წერია ხალხის მეცნიერება ჩამოვაყალიბეს ხალხის წინააღმდეგზე დაბნობით ეს წერილი 3 წლის წინ 100000 კაცის ხელმოწერით გადაცემულია ხელისუფლებაში 0 ესე იგი როცა ამას ვითმენთ ბატონი ეს წერილები ეს მასალები რაც გითხარით გადაეცა ბატონ ბიძინა ივანიშვილს გადაეცა ბატონ ღარიბაშვილს გადაეცა ბატონ გიორგის შემდგომ პირიკაშვილს გადაეცა ბატონ ბახტაძეს დღეს მოგრუნდ გადაეცა წინა პრემიერ-მინისტრს ყველა პრემიერმი ერთი კაცი არ აღმოჩნდა აი რომელმაც თქვას რომ ჯეს მეცნიერებო თქვენ ასესულელები იწერიათ ან რაღაცა ჭკვიანული წერია ამაში ახლა 200 მეცნიერი ასესულებია და თანაც როგორი წინააღმდეგებია გითხარით ვინ არის ეს ხალხი ასე ცხოვრება არ შეიძლება ეს არის რეალობა ამის მოთმენა არ შეიძლება ჩვენ ბატონ გურამთან აშირად ამემაზე გვაქვს რომ ბატონ გურამს აქ გუშინ ორი დღეა ესეთ რამეები დაწერა და თქვა რომ გამოუსორებელი ოპტიმისტი ვარო და ჩემზეც და აი გეუბნებით რომ ჩემთვის ისევე როგორც მისთვის აი უკეთესია მე ყოველთვის ვამბობ რომ მე მირჩენია რამდენიმე პროგრესული კაცი მიჭერდეს მხარს ვიდრე ათასები ბრმად მიკრავდეს დაშს ისევე იყო ეს ვაჟაფშაველა და ჩვენი წინაპრები და ვაჟაფშაველა ამბობდა 20 კაც შეუძლია ამ ქვეყნის შეცვლა 20 კაცო ეს გაჩულებული ხალხიცო როგორც კი სწორ რამეს დაინახო ოღონ უნდა მოიძებნოს ეს წერტილი ჩვენ იმ 21 საკითხში აი რომელზეც აი ბატონ ჯუმბერთან აი ეგერ თქვა ბატონი ამირანი ერთ-ერთი ის არის დიდი მადლობა ბატონ გურამს როგორ შეფასებებს აძლევს თქვენ აქ ხართ ჩვენ ამის გამოტანას უკვე ვიწებთ ხალხს ეუბნებით აი აგი ჩვენ ზოგად ზეპირად კი აბრაბაროთ აი როგორც ეხლა თქვი რომ 4 წელია ეს 3-4 წელია თავრობაში და ყველგან არის ხალხო გეუბნებით რომ აგერ კაცი ეს კაცი არ რომელმაც დაწერა 3 წლის წინ რომ ასეთი რამეები არსებობს კაცობრიობას შემუშავებული აქვს და ბჭო მოგისმინეთო მოგისმინეთო არც მოსმენა, არც ნახვა, არც არაფერი და ისევ დავდბოროთ, შემოვშვა. კი, იქნებ გასახსენებელი ეს ყველაფერი, მაგრამ ამასაც მოусმინდეთ. ასე ხო არ შეიძლება. ბატონო, ერთ ვიტყვით ისიც და არა, ბოლოს სიტყვა თქვენების უნდა იყოს. არა, მოკლედ ძალიან მოკლედ მე ჩარტა გავაკეთე და დღეს რასაც შევესწარე. ისიც აქ ისეთ სერიოზული ხალხი ძამდება, ხალბატონები იყვნენ კარგანზე. რო უკვე თქვენ თვითონ ხედავთ რომ ძალიან ძნელია ინტელექტუალებთან ომი, პროფესიონალებთან ომი, მასი ერთობასთან ბრძოლა ძალიან ძნელია და რომ ძანებს ბატონ თეიმურაზე შეხვდნენ განვიხილოთ. მე გეტყვი, თან თავრობის წევრები ხართ და ბევრთან მქონია მე ურთიერთობა საუბარი. იცით როგორ სამიყდება ბატონო? არადეკვატურები ხარ ჩვენ საუბარზე. ეს გამომდინარეა ძალიან ბევრი სიტუაციიდან. პირდაპირ გეცვი, ჩვენ შეჩეულები ხართ ამისთვის და რთული ამიტომაც ამოვხარ თქვენ ამ დიალოგზე და ხალხს ვიმართავ პირდაპირ ასე წედის ხელში. ეს რო ადამიანმა გაიაზროს, რაც ეხან ბატონმა თემურმა თქვა და მართლა ერთი დიდი სიამოვნება დღეს ამ კრიზისში. აი ეს საკითხია რომ იცი რომ არსებობს ასეთი გუნდი ქვეყანაში რომელიც მოწოდებულია ერთობას. ისიც რა არის? ჩვენ თანდათან აი მეთოდურად ამას ყველაფერს გადმოგიშლით წინ და თქვენ დარწმუნდებით იმაში რომ საქართველოს ყავს ძალა პროფესიონალების ყველაზე ნაკლები მევიქნები მათში ერთ შემოქმედი კაცი რომელიც ჩვენ საქმეს ვაკეთებ და თქვენ ნახავთ რა ძალა შედგება საქართველოს და თუ ამას მხარი არ დაუჭირეთ ეს არის ჩვენი ბოლო შანსი ამ ბარბაროსულ გარემოში რაში ჩვენ ცხოვრობთ აბატი ციფოს გადმოცემ დოქტორ მე არ შემიძლია რომ არ შევეხო ამ წიგს ისე და მეორე წიგსაც ახალი განზომილება აი განმეორება სწავლის გაღრმავება არის მე კიდევ უნდა შევძახო კიდე იმაზე რომ აბსოლუტურად ყველაფერი არსებობს დამუშავებული შემუშავებული ანუ არგუმენტირებული ასე რომ ვთქვა მაგრამ ეს ყველაფერი არის იმ ეროვნულობაზე დაყრდნობილი და მამულის სიყვარულზე, სახელმწიფოს სიყვარულზე.
და ქვეყნის აღმშენებლობისთვის. პირადი გამდიდრებისთვის აქ არაფერი არ არის და ამის შემდგენები ზოგიერთს თავის პირადად უჭირდა ფინანსურად, მაგრამ აი ამას აკეთებდნენ ზოგიერთია და დღესაც ის პროპაგანდისტები ამ კეთილი საქმეების რამაც უნდა პრაქტიკულად გამოიყვანოს ქვეყანა იმ მდგომარეობიდან, რაც დღეს არის, არ ვიცი რა უწოდო ამას, არიან სუფთა აბსოლუტურად არ არიან ორიენტირებული თავის საკუთარი წარმატებისთვის. თორე ბატონ თემურის შეგაც უთქვია, რომ მასაც შეუძლია, ჩვენ შეგვიძლია, ეს ქვეყანა ძალიან პატარაა და ყველას ვიცნობთ და ჩავთვალოთ, რომ ქართველობაში თითქმის საბიძაშვილო არის ქართველობა, იმდენი სიახლოვე და ისეთი პატარები ვარ. ყველა შეგვიძლია, კაი ბილის კამი მოვძებთ და თბილი ადგილი ბუხარდან რო იქიან, აღარ დავასახელებ. მეგობრები გვყავს და ახლობლები, ერთ სფეროშიც, მეორეშიც, მთავრობაშიც, ოპოზიციაშიც, ყველა ერთია ჩვენი ხალხიდან. ზუსტად მიმართავთ, აი ეს ყველაფერი იმიტომ არის, რომ მიმართავთ სულ ყველა იმ საზოგადოებას, რომელიც აი ესე გაცალკევებული არის და ზოგი კიდე საშინლად მტრულად არის განწყობილი სამწუხაროდ ერთიმეორის დაუნდობლობაში ატარებენ ცხოვრებას. თავაზობთ იმას, რომ აგერ არის ქვეყანა, მოუვლელია, გაპარტახების გზაზე არის, მოდით რა უშველოთ, ხო? ხო, გვინდა რომ რაღაცას დაემსგავსოს ეს ქვეყანა. ვიღაცა პატივისცემა ქონდეს, სიმძლავრე ქონდეს, ჩვენი ხალხი რო არ გარბოდეს, ხო არა ბძუთ, ხო არა ბძუს, ან თქვენ ხომ არა ბძუთ, ვინმეს ეს ქართველობა ვერ გავიგეთ, ო გვარები გაქვთ მარტო ქართული, თუ რაშია საქმე. აი მივხედოთ ქვეყანას ხალხო ერთად, ჩვენ ხო არ ვიძახით, რომ ვიღაცა უნდა გადავაბრუნოთ, ვიღაცას რაღაცა უნდა უქნათ, არაფერი მსგავსი. გავითვალისწინოთ ის, რაც მეცნიერების მიერ არის შემუშავებული და მოწოდებული და თუ უკეთესი აზრი გექნებათ, იმ უკეთეს აზრს გავყვეთ. მაგრამ შევხედოთ და ველაპარაკოთ, ეს პასუხი მაინც გავგეცით ბოლოს და ბოლოს და გვითხარით რა გინდათ ბოლოს აი ამ გზით, რომელსაც 30 წელი არსაით არ მივყევართ. სად გინდათ რომ მიიყვანოთ ეს ქვეყანა? მოდით ისევ დავადგეთ იმ გზას, რომელსაც მიყავს ტაძრამდე ხალხი. დიდი მადლობა ქაბატონ თამარ, დიდი ბოდიში მინდა მოგესალმოთ ქაბატონ ციური, ბატონ დავით, თქვენ აი მამულიშვილებს, რაც მეგონა რომ შემოგვერთებოდა კიდე უფრო მეტი და ამის გამო ძალიან დიდი მადლობა თქვენ, რომ დღეს არა მაგრამ როგორც ვთანხმდებით ბატონი ამირანის დაეთანხმა, რომ სპეციალურად უკვე ვისაუბრებთ, გამოვაცხადებთ შესაძლებელი ეს მომდევნო პარასკევისთვის, რომ რეაქცია ვნახოთ ხალხმა, ეს ბევრმა ნახოს და გავაზიაროთ, რომ ბევრმა ნახოს. გავაზიაროთ, რაღაც ხო. არა, გავაზუსტოთ. არა, ნუ მომდენო იმაში, როცა თქვენ გიქნებათ საშუალება, რომ ბატონი ამირანი გააკეთებს უკვე მოხსენებას, რომელშიც იქნება უკვე მომავალზე საუბარი და ის მოიტანს წერილის პროექტს, რომელსაც მისი თანდასწრებით მოვაწერთ ხელანი აქ ხევს, რომელიც გაეგზავნება პრემიერ-მინისტრს. აი ასეთი რაღაცა ღან ბატონ გურამთან თათვიროდით და ეხლა მე მაინც თუ რაიმე ექნება ბატონ გურამსე, მაგრამ აი ამ წიგში შეტანილი არის თამარ მეფის სიტყვა მეფეთ კურთხევის დროს. აი ვინსაც ბატონები დიდი სიამაყი თამასოც აი გითხავთ, რომ 30 35 35 წინ ადებას უნდა ვიტავდება ბოლოში. ნახეთ ეს არ ჩვენი ფორმულა გამარჯვებისო, როცა მიმართავს 19-ს ამბობს სულ და ვერ ბოლო აქვს ასეთი. ესე იგი თქვენ დიდებულო და ერისთავნო, შემიწყეთ ხელი, რომ მივსცეთ გზადაგანი სწავლას, შრომას და ნიჭს, რომელთაც ფაკუთხედათ უნდა დაედოს საერო სიყვარული. მეფემ, ჩვენმა მეფემ, რომელ საუკუნეში დააყენა სწავლა ნომერ პირველად და ჩვენ მთავრობები გვაქვს, რომლებიც ამბობენ, რომ პირველი არის ეკონომიკაო. ყველაზე დიდი ეკონომიკა, ყველაზე დიდი ქართული, ყველაზე დიდი მომავალი არის სწავლა, რომელიც უმძიმეს მდგომარეობაში ჩააყენეს ჩვენთან. სწავლა, შრომა და ნიჭი საერო სიყვარულით შეერთებული. აი თამარ მეფემ რა მითხრა და მე ამ განწყობით ვარ ბატონო გურამ, რაც თქვენ გინებოთ და დიდი მადლობა კიდევ ერთხელ, რაც თქვენ გააკეთეთ, ეს არის მამულიშვილური. სულ 20 წუთი იყო ხუთის დამირეკა და მითხრა, ეხლა უყურებო ხეობაში
ასეთ მდგომარეობაში მართლაც საოცრად კარგხავს. ასეთ მდგომარეობაში აყენებენ ცრემლებში ვარო, მითხრა და მე ვთქარი ასეთ რამეს ვიწყებ. წამოვალო და მოვიდა და მიიღო მონაწილეობა მე კიდე ფრელი მოხიბლული ვარ, რომ აი ასეთი მაგარი ხალხი თავს ამკერდონ. ბატონო, აი მაყურებლებო, მე გხოთ რომ გავაზიაროთ უპირველესი, იმიტომ რომ ჩვენ შევთანხმდით, რომ ქალბატონები, ბატონი ამირანი, აი პროფესიონალები, ვინც იყვნენ ამ თემასთან დაკავშირებით, ეს ცალკე ამოიჭრება კიდე და ძაცადება. იმიტომ რომ ქრონომეტრაჟი ასატანი იყოს სასმენად და თქვენთვისაც თქვენ ხედავთ როგორი უშუალო და სამუშაო ეთერი გვარ, გავდივართ, ჩემოვდივართ, მოძრაობთ. ეს ჩეულებრივი რამე, ჩვენ ყოველგვარ ამ კომპენსურობებს და ძალიან ისეთ შეფუთულებებს თავს ვანებებთ, იმიტომ რომ ეს ბრძოლა ჩვენ შემოგებლებს და კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ვერაფერი იმ პოტენციალს, რაც დევს აი ჩვენ საზოგადოებაში განათლების პროფესიონალი ადამიანების გული მომიგდა, ძალიან ქალბატონმა ნინო თქვა, რომ აი იმაში ენერგეტიკაში რაღაც დარგებში ტექნიკურ დარგებში სპეციალისტები აღარ აქვს, როდესაც ჩვენ ვიყავით, რა გითხრათ, ეს ყოფილის იმ იმპერიაში რომ ცხოვრობდით, აქედან ვიყავდით და სადღაც ციმბირში და დასაგარგავში მუშაობდნენ ქართველი ინჟინრები, ქალები, ფერები, გასაბარო დუღდა ტექნიკური დარგები ჩვენში იყო, რა ვიცი, ასეთ მაღალ დონეზე ცოტა ქვეყანას ჰქონდა და გზები ჩვენ გაგყავდა, ჩვენთან ნაშენებით გაშხლეთ, ჩვენ გვაგანას თვითონ უვლიდით და აგებ ბატონ თემურია მაგალითი, რომ მოსკოვს პარნახობდი და ეუბნებოდით, არა იყო ამაზე ნათქვამი, ან მოსკოვიდან წამოსული აუცილებელი დირექტივა გზაში მახინჯდებოდა და გადმოქართულდებოდა ხო, არის ხო ასე? ასე იყო და ჩვენ ქართველები და დღესაა ღვთისპირიდან გადავარდნილი მთავრობის ხელში, რომელიც ვის დავალებას ასრულებს, ვის ბაზებს გვიყენებს აქ ამ ჰესები და ასე შემდეგ, კაცმანიც მინდა რომ დაგემშვიდობოთ, დავაზიაროთ ჩვენი თხოვნა, ეს იქნება ანუ ჩვენ ბრძოლა დავიწყეთ, ბრძოლა არ დამთავრდება სანამ საქართველოს ქართველებს არ დაუბრუნდება. დიდი მადლობა ბატონო გურამ, დიდი მადლობა.